სამშვიდობისა, საქმიანად ვიწყებთ დილას ტელეპიროზე BMG გუნდის წევრებთან ერთად დღეს 14 თებერვალია 7 საათი და 26 წუთი შესრულდა ამ დროისათვის. ეკონომიკის მინისტრი საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის შეფასებით კმაყოფილია. ნათია თურნავა ამბობს, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის შეფასება დადებითია. პრაქტიკულად 2019 წელს ეკონომიკური ზრდა ბევრად აჭარბებს სავალუტო ფონდის პირვანდელ პროგნოზს. სავალუტო ფონდის თავდაპირველი პროგნოზი 4,6% იყო, ხოლო რეალური ეკონომიკური ზრდა 5,2% აღნიშნავს თურნავა. მინისტრის განცხადებითვე მაღალი ეკონომიკური ზრდის გარდა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ხაზგასმით აღნიშნა ის დიდი გამოწვევა, რომელიც საგარეო სავაჭრო ბალანსის გაუმჯობესებას ეხება. ქართული პროდუქციის ექსპორტი იზრდება 2020 წლის იანვარში 2019 წლის იანვართან შედარებით ზრდა 10%-იანია. საქსტატის მონაცემებით 2020 წლის იანვარში ქვეყანაში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 2019 წლის იმავე პერიოდთან შედარებით 5,7%-ით მეტი იყო. თლიანი ვაჭრობიდან იმპორტი კი 3,9%-ით მეტია. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2020 წლის იანვარში 357 მილიონი 100,000 დოლარი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 40,9% შეადგინა. კობა გონეტაძე აგროსექტორის წარმომადგენლებს შეხვდა გუშინ ეროვნულ ბანკში. ბანკის პრეზიდენტს სოფლის მეურნეობის სფეროში ფინანსური რესურსების სტომასთან დაკავშირებით პრობლემები გააცნეს შეხვედრაზე მისულმა სტუმრებმა. საკუთარი ხედვები მათ პრეზიდენტმაც გაუზიარა და გააცნო ის ნაბიჯები, რაც საფინანსო სექტორისათვის აგრარული დარგის გასავითარებლად და ხელშესაწყობად ითქმება. სოფლის მეურნეობის დაკრედიტების მხრივ ბოლო დროს მიკროსაფინანსო სექტორი განსაკუთრებით აქტიურია. სხვადასხვა შეთავაზებების ფონზე მთლიანი სექტორისათვის ახლა გარდამავალი პერიოდია. რეგულაციებმა ბაზარზე საუკეთესოები უნდა გამოარჩიოს და გადაარჩიოს. რა ხდება დღეს მიკროსაფინანსოების ბაზარზე და რა სამიზნე აქვთ მის დამფუძნებლებს, თათია ჯაფიჩაძე მიმოიხილავს საქმიანი დილის ეთერში თემას და სტუდიაში ლაშა ნიკოლაიშვილს რიკო კრედიტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს უმასპინძლებთ. საფინანსო სექტორთან ერთად დღეს თათია განათლებასაც არ დატოვებს უყურადღებოდ. განათლების სამინისტრო მიმდინარე წელს ახალი სკოლის მოდელს აფართოვებს. პროექტი ჯამურად 300-მდე სკოლას მოიცავს, სადაც 96,000 მოსწავლე და 8,000 მასწავლებელი ჩაერთვება. ამ დროისათვის პროექტის ფარგლებში სკოლებისათვის 3,474 ლეპტოპი, 522 პროექტორი და 77 დამტენი კარადა არის გადაცემული. ახალი სკოლის მოდელის დანერგვა სამინისტრომ გასულ წელს დაიწყო. მაისში 165 სკოლის 3,400 მოსწავლე და 3,096 მასწავლებელი იყო მასში ჩართული. რა პრობლემები გამოიკვეთა ამ პროექტის მიმდინარეობისას და როგორ გეგმავს უწყობა მის დახვეწას სამინისტროს გეგმებზე? მინისტრის მოადგილესთან ეკატერინე გებუაძესთან გეგმავთ საუბარს. ბოლო კვლევებით თაფლში ანტიბიოტიკების ნარჩენები 54%-დან 8%-მდე შემცირდა. ასეთია ორგანიზაცია Mercy Corps-ის დასკვნა, რომლის მიხედვითაც კერძო სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ რიგის ლაბორატორიაში გაგზავნილი 99 ნიმუშიდან აკრძალული ანტიბიოტიკების ნარჩენები მხოლოდ 8%-ში იყო. გაუმჯობესებული შედეგები საექსპორტო ბაზრებსაც თანდათან დაეთყო თაფლის სტანდარტები და ბიზნესისათვის აუცილებელი პირობა. მათი დაცვა იქნება დღეს ბექა ბაციკაძის და მისი სტუმრების მთავარი სასაუბრო თემა საქმიანი დილის მიწურულს. სტუდიაში ირინა ლორთქიფანიძე, საქართველოს მეფუტკრეთა გაერთიანების თავმჯდომარის და ანა გემაზაშვილს, სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის უნებლობის დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილეს უმასპინძლებთ. საერთაშორისო ბაზრებზე ქართული პროდუქტის გატანისათვის აუცილებელ პირობებზე, ბიუროკრატიაზე და მათი გვერდისავლით უფრო მოქნილი გზების სარგებლიანობაზე დილით ადრე მოგვიყვებიან გიორგი ბოჭორიშვილი, ბოქსი ჯორჯიას კომერციული დირექტორი და ამავე კომპანიის დამფუძნებელი მიხეილ მურცხვალაძე. შტატებში კომპანიის რეგისტრაციის საკუთარი წარმომადგენლობის ყოლის და სხვა ბევრი სირთულის გარეშე შეერთებული შტატების ბაზარზე პროდუქტის გაყიდვის უზრუნველყოფაზე პასუხისმგებლობას სწორედ ეს კომპანია გისრულობს. როგორ ამას ცოტა ხანში გაიგებთ. ვისაუბრებთ სხვა ქვეყნების გადმოსახედიდან საქართველოს სახეზე და აღქმაზე, რას ვუყვებით ჩვენზე ინვესტორებს, პარტნიორებს, კოლეგებსა თუ მტრებს იმ შეფასებებით, რომელთაც ქვეყანაში არსებული საინვესტიციო პოლიტიკური თუ სამართლებრივი გარემო ფასდება. ზვიად ჭუმბურიძე, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივანი შემოგვიერთდება სტუდიაში და ვისაუბრებთ რეიტინგზე, რომელიც 2 წლის წინ 2 ნაბიჯით გაგვიუმჯობესდა, გაგვიხარდა და სულ ახლახანს კიდევ 2 საფეხურით ჩამოვქვეითით. ევჩამის ყოველწლიურ კვლევასთან ერთად სასაუბრო ძალიან ბევრი თემა იქნება.
დილა მშვიდობის მოგესალმებით ყველას. ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ საქმიანი დილას. დღეს 14 თებერვალია და BMG ქოქავს საქმიან ეთერებს. ტელევიზორზე ყველას ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. წარმატებები გქონოდეთ. სოფლიოში კი მდიდარი ადამიანების რაოდენობა 2019 წელს არის 10%-ით გაზრდილი. მინდა გითხრათ და მან საერთო ჯამში 2.700.000 ადამიანი შეადგინა. კვლევას ტრადიციულად Well6 ატარებს და ამ ადამიანების ქონების ღირებულებაც 10%-ით არის გაზრდილი და ჯამში გადააჭარბა ჩემო ბატონო 26 ტრილიონს ფლატ 600 მილიარდით. ასეა გამოქვეყნებული მონაცემებით მდიდარი ადამიანების რაოდენობით ლიდერი შეერთებული შტატები, ჩინეთი, იაპონია, გერმანია და საფრანგეთია და კომპანიაში, ანუ Well6-ში აცხადებენ, რომ სოფლიოში მდიდარი ადამიანების სტატისტიკის ზრდა მსხვილი ბანკების მიერ ფულად საკრედიტო პოლიტიკის გადახედვამ განაპირობა, მათ გარკვეული ბიძგიც მისცა ინვესტორებს საიმისოთ, რომ უფრო აგრესიულად და მეტი ენთუზიაზმით ემოქმედათ. საინტერესოა ცალკე და სხვა ქვეყნებისგან დამოუკიდებლად ჩატარებული კვლევა საქართველოზე რა შედეგებს დადებდა, მაგრამ ვიდე ქართულ გამოწვევებში გადავახვევდით, ჯიუტად მსოფლიო ამბების კოლაჟით ვიწყებთ ტრადიციულად ეთერს და ბოლო 2 წლის განმავლობაში WhatsApp-ის მომხმარებელთა რიცხვი 9 მილიარდით არის გაზრდილი, თავად კომპანიის მიერ გავრცელებული ინფორმაციით ამ დროისთვის WhatsApp-ის აუდიტორია 2 მილიარდს აჭარბებს, 2018 წელს ეს მაჩვენებელი 1.5 მილიარდს შეადგენდა. WhatsApp-ი, რომელიც 11 წლის წინ შეიქმნა, 2014 წელს იგი კომპანია Facebook-მა, იცით ეს ამბავი, არნახულ იმ დროისთვის 19 მილიარდ დოლარად შეიძინა. საქართველოში საკმაოდ პოპულარულია ეს ქსელი და გამორჩეული გულშემატკივრები ყავთ, რომელიც smartphone-ებში, ასე ვთქვათ, სხვადასხვა დაინტერესების შემთხვევაში სხვადასხვა არხებს თუ თემებს მიყვებიან და აქაც გინდა არ გინდა ერთ-ერთი მთავარი თემა კორონავირუსია. ესპანეთში ბარსელონაში დაგეგმილი მობილური ინდუსტრიის საერთაშორისო გამოფენა Mobile World Congress-ი გადაიდო. იგი 24-27 თებერვალს იყო ჩანიშნული და ადგილობრივი მედიის ცნობით გამოფენის ჩაშლის მიზეზად სწორედ კორონავირუსის გავრცელების საფრთხე სახელდება. გამოცემა აღნიშნავს, რომ გადაწყვეტილება ღონისძიების გაუქმების შესახებ გამოფენის ორგანიზატორმა ასოციაციამ მიიღო, რომელიც მობილური ოპერატორების ინტერესებს წარმოადგენს. მანამდე ცნობილი გახდა, რომ თლად ფორმულა 1-ის ჩინეთის გრან-პრი, ანუ კორონავირუსული ამ ინფექციის შესაძლო გავრცელების გამო გადაიდო. ამის შესახებ ფორმულა 1-ის ოფიციალური ვებგვერდი იუწყება. და ღონისძიების ჩატარების ახალი თარიღი ამ ეტაპზე უცნობია. ჩინეთის ფორმულა 1-ის ეტაპი უნდა გამართულიყო 17-19 აპრილს და 11 თებერვალს კი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ უკვე კორონავირუსის ოფიციალური დასახელება მიანიჭა და დღეიდან კორონავირუსს ოფიციალურად COVID-19 ჰქვია. ესე განაცხადა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა. მე მგონი აქ აღშფოთებელი არაფერი არ არის. საქართველოს არ შედის კორონავირუსის საფრთხეების მქონე ქვეყნებს შორის და მეტიც იგი სრულად არის იმ ჩამონათვალში, რომელიც კორონავირუსის მიმართ გარკვეული იმუნიტეტიც აქვს გამომუშავებული და ამ შემთხვევაში რაიმე ტიპის საფრთხე არც ჩანს და ვერც იქნება მიღმა იმისა, რომ ოფიციალური პირები ადასტურებენ, რომ ნებისმიერი გამოწვევისთვის კორონავირუსთან ინსტიტუციურად ქართული ჯანდაცვის სისტემა მზად არის. ოშტყოში ჯერ ვართ იმ ზონაში, სადაც საფრთხეები ნაკლებია, მაგრამ ჩვენთან უფრო პრობლემური ინტერნეტ ვირუსები არის, რომლებიც გონების დაავადებას ცდილობენ. სრულ ინფორმაციის გავრცელების პრობლემის წინაშე მარტოები მაინც არ ვართ. Facebook-მა 78 ანგარიშის 29 ჯგუფის და 11 საჯარო გვერდისგან შემდგარი ქსელი გააუქმა, რომელიც სავარაუდოდ რუსეთის დაზვერვასთან იყო დაკავშირებული და უკრაინის და მისი მეზობელი ქვეყნების შიდა საქმეებში ჩარევის მიზნით შეიქმნა. ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით თავად სოციალური ქსელის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნდა. ანგარიშები აქვეყნებდნენ ინფორმაციას უკრაინის ახალი ამბების, ყირიმში არსებული მდგომარეობის და სირიაში რუსეთის სამხედრო ოპერაციების შესახებ. ზოგი გვერდის მფლობელი თავს უკრაინის მოქალაქეთად ასახებდა ზოგი ჟურნალისტად, იმისათვის რომ უკრაინულ პოლიტიკოსებთან და სხვა საჯარო ფიგურებთან მარტივად დაემყარებინათ კონტაქტი
კონტაქტი და კავშირი. შემდეგ ემოქმედეთ ისე, როგორც მოქმედებდნენ, ანუ რეალობასთან აცდენილი ინფორმაციები მოეხვიათ საზოგადოებისათვის თავს. Facebook-მა აღნიშნა, რომ არ უნდა სოციალური ქსელის ადამიანებით манипуლირებისათვის გამოსაყენებელი საშუალებები გაფართოვდეს, ამიტომ ისინი ამ მიმართულებით მუშაობას გააგრძელებენ. სხვათა შორის, ნამდვილ კორონავირუსთან დაკავშირებით და ძალიან მობილიზებული იყო სოციალური ქსელი კომპანიის პოლიტიკის მიხედვით, რომელზეც Facebook-ის ადმინისტრაციამ რამდენიმე დღის წინ ისაუბრა, სოციალური ქსელიდან წაიშლება ყველა ისეთი პოსტი, რომლებიც ამ ვირუსის შესახებ შეთქმულების თეორიებს უკავშირდება, ან უბრალოდ ყალბ ინფორმაციას შეიცავენ. პირველ რიგში წაიშლება პოსტები, რომლებიც მკურნალობაზე ან საყოველთაოდ აღიარებული უსაფრთხოების ზომების მიღებაზე უარით თქმისკენ მოუწოდებს, ან კორონავირუსის მკურნალობის არასათანადო მეთოდების შესახებ ინფორმაციას შეიცავს. ანალოგიური პოსტები წაიშლება სოციალურ ქსელ Instagram-იდანაც აღნიშნავს Facebook-ი და ბოლო დღეებში სოციალურ ქსელებში სხვათა შორის იმატა პოსტებმა, რომლებშიც საუბარია კორონავირუსი დაავადებულთა რეალური რიცხვის დამალვასა და ვირუსის მასობრივი განადგურების იარაღის სახით შექმნაზე. სხვათა შორის ძალიან საინტერესო იქნებოდა ენის ბარიერა არ არსებობდეს და Facebook-ის ხელმძღვანელობა შეეხედა ქართულ სხვადასხვა ჯგუფებში, სადაც ამ ვირუსთან დაკავშირებით კი არა, სხვა ვირუსებთან დაკავშირებითაც ისეთები იწერება. სხვა ვირუსებზე ზოგადად რაც გვჭირს ჯვარი ეწერო საქაურობას ეს COVID-19 ყველა დაიფაროს ეს ქვეყანაც მათ შორის, თუმცა მზად უნდა ვიყოთ ნებისმიერი ტიპის ვირუსებისთვის. პერიოდულად გაცილებით მძიმე ვირუსები გვჭირს, ვიდრე წარმოგვიდგენია და ეს ასახულია ჩვენს ყოველდღიურობაზე. ამაზე სხვა დროს და მოგვიანებით მაგ ვირუსს მოჭარბებული ხელისუფლებისგან მიღებული შედეგები ქვია ამნეზიაზე და მისგან გამომდინარე დიაგნოზებზე ბევრჯერ გვისაუბრია. ეხლა მიჩვენია უცხოეთზე გავაგრძელო საუბარი, თან იმის გათვალისწინებით, რომ ჩინეთის ბაზარი კვლავ ერთ-ერთი უმსხვილესი თემა კი რჩება კორონავირუსიდან გამომდინარე, მაგრამ მას არ შეუშლია ხელი იგივე Amazon-ის დამაარსებლისა და გენერალური დირექტორის ჯეფ ბეზოს გადაელაგებინა თავისი პირადი ცხოვრება, რომელშიც ფაქტია ბევრი სიახლე ხდება, მას შემდეგ რაც მეუღლესაც დაშორდა. ჯეფ ბეზოსმა კალიფორნიაში საკმაოდ დიდრული ვილა შეიძინა, იგი ხსნის ყველანაირ რეკორდს გაყიდულ სახლებს შორის კალიფორნიაში, მან სახლი 165 მილიონ დოლარად შეიძინა და Business Insider-ი წერს, რომ ბეზოსმა სახლი დევიდ გეფენისგან შეიძინა, ის ცნობილი ამერიკელი ბიზნესმენია. იგი 1990 წლიდან დღემდე ფლობდა სახლს გეფენი და აღსანიშნავია, რომ შორს 30 წლის წინ მან ეს სახლი 30 წლის წინ 47.5 მილიონ დოლარად იყიდა. ცნობილი ფაქტია, რომ დიდრული სახლი საერთო ფართი 1200 კვადრატული მეტრია. მასში ცალკე აღებული ორი დამოუკიდებელი სახლია, ტენისის კორტი, საცურავო აუზით და გოლფის მოედანი. ამასთანავე სახლს უზარმაზარი ავტოფარეხი და საკუთარი ბენზინგასამართი სადგურიც აქვს. ამბობენ გალფის ბენზინს ასხავს და გამოცემა Forbes-ის მიხედვით კი ჯეფ ბეზოსი მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანია და ამჟამად მისი ქონება 131 მილიარდ 300 მილიონ დოლარად არის შეფასებული. ბეზოსთან და მის ხარჯებთან ეხლა რა მოსატანია, მაგრამ აქვე კიდე ერთ ამბავს მოგიყვებით. Disneyland-მა წარადგინა ბილეთების მრავალდონიანი საფასო სისტემა, რომლის მიხედვითაც ერთდღიანი ბილეთების ფასი პირველად ისტორიაში $200 გადააჭარბებს. 5-დღიანი სისტემა ვიზიტორთა მოთხოვნების მიხედვით არის შექმნილი. კერძოდ, ახალი საფასო სისტემის თანახმად, ერთდღიანი ბილეთები $104-დან იწყება და 209-ს აღწევს. სხვადასხვა დღეების მიხედვით, კერძოდ, რაც უფრო გადავსებული იქნება Disneyland-ი, მით უფრო ძვირი ეღირება ბილეთი, ხოლო შედარებით თავისუფალ დღეებში ფასიც დაბალი იქნება. ხო, თუ წარმოიდგინეთ და გარდა ერთდღიანი ბილეთების ფასის ზრდისა გაიზრდება წლიური აბონემენტის ფასით. კერძოდ, პაკეტების მიხედვით ფასები იმერყევს, მაგალითად, ყველაზე იაფი Select ფასი იქნება. ის $400-დან $399-დან $419-მდეა. Premier ფასი, რომელთაც მაგალითად ფლორიდის Walt Disney World-ში და ასევე Disneyland-ის ულიმიტო წვდომა ექნება $2000-დან $2200 აღწევს და კალიფორნიაში მდებარე Disneyland-ი კი ეს არის Walt Disney კომპანიის გასართობი პარკი, იგი 1955 წელს გაიხსნა გასული საუკუნის და მას შემდეგ იგი ისეთი
საკმაოდ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პარკი არის საიმისოდ, რომ ერთ-ერთი ყველაზე აქტიური არის მონახულების კუთხით. დისნეილენდში ვიზიტის მსურველებს ასევე სხვა ქვეყნებში შეუძლიათ საფრანგეთში, ჰონგ-კონგში, შანხაიში, ტოკიოში და Forbes-ის მონაცემებით არც მეტი და ნაკლები 2019 წელს დისნეილენდის შემოსავლებმა 26 მილიარდ 200 მილიონი დოლარი შეადგინა და იდეაში ახლა დისნეილენდში ეს ყველაფერი საფასო პოლიტიკა და ეს ფასების ახალი ვარიანტი იმისთვის თქვი რომ კვალიფიკაციის ამაღლების კურსებზე იქ მივლენილია BMG-ის ტექნიკური დირექტორი დავით ქართველიშვილი, რომელიც საქართველოშივე შემჩნეულია ეს სხვადასხვა მაღალფასიანი სეგმენტისადმი ტრფობაში და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ახალი საფასო პოლიტიკა, რაც დისნეილენდმა შეიმუშავა, აუცილებლად მოინახულებს სამეზობლოში დისნეილენდის ამ არაჩვეულებრივ ალაგს და მე გაუზიარებს ჩვენს ყველას არაჩვეულებრივ იოს, რომელიც მე გადაირევა, ჩაიყვანს და მე ერთად ისრია. ხოთაშ დისნეილენდის პრობლემები შეიქმნა შემოსავლების ნაწილში კორონავირუსიდან გამომდინარე ჩინეთში, ამაზე ვისაუბრეთ ეს რამდენიმე დღეს, იმიტომ რომ მოუწიათ ფაქტობრივად ამ გასართობი ცენტრის დახურვა, თუმცა არც ამ ბრენდს და არც მის შემოსავლებს საფრთხე დარწმუნებული ვარ, რომ ჯამში არ დაემუქრება. ბრენდინგი არის ის, რაც შენს პროდუქტს ჩვეულებრივი საქონლისგან ნამდვილ ბრენდად აქცევს. ამ ყველაფერში საერთაშორისო კომპანიები მილიარდობით დოლარს ხარჯავენ და გონებაში სხვადასხვა მომსახურებისა თუ ნივთზე ფიქრისა სწორედ ის ბრენდები გახსენდებათ, რომლებიც საკუთარ დავალებას თავს კარგად ართმევენ. რომელი ბრენდები ფასებს ყველაზე მეტად, რატომ ლიდერობენ ტექნოლოგიური კომპანიები და როგორია მათი შედეგები. ნინი ლონგურაშვილმა, მარიამ ადამიანმა, მანუკა ჯოხაძემ და ლევან თაღიაშვილმა გაარკვიეს და ნახოთ მათ მიერ მომზადებული სიუჟეტი. მოგესალმებით. მართალია, ბოლო რამდენიმე წელია iOS-ის ერთგული მომხმარებელი ვარ, მაგრამ ამ ეტაპზე თქვენთან მის კონკურენტზე მიწევს საუბარი. მსოფლიოს ერთ-ერთი ტექნოლოგიური ბრენდის Samsung-ის ღირებულებამ 2020 წელს 94 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. სმარტფონების ერთ-ერთი ლიდერი კომპანია გაჩერებას არ აპირებს და დროა დავასრულოთ Samsung-ზე საუბარი, რადგან ახლა Apple-ის დრო არის კომპანიის, რომლის ისტორია 1976 წლიდან იწყება და დღემდე აქტუალურია, რადგან ის მუდმივად ზრუნავს განვითარებაზე, ზრდაზე, ქმნის ახალ ტექნოლოგიებს, ხოლო არსებულს აუმჯობესებს, არაკლი არც იდეები და არც კრეატივი, შესაბამისად მისი ღირებულება 140 მილიარდ დოლარს უტოლდება, თუმცა გარდა Apple-ისა ასევე სიაში მოხვდა ჩინური ბანკი ICBC-ც, რომლის ბრენდის ღირებულებაც 80 მილიარდ დოლარს უტოლდება. spans the island with 9 sub-branches. ჩინეთის ინდუსტრიული და კომერციული ბანკი უკვე დიდი ხანია, რაც მსოფლიოს ყველაზე დიდი ბანკების ჩამონათვალში ლიდერობს. ბოლო მონაცემებით ბრენდის ღირებულება 80 მილიარდი ამერიკული დოლარია. ჩინეთის ინდუსტრიული და კომერციული ბანკი 1984 წელს დაფუძნდა და დღეისთვის 460,000 თანამშრომელს აერთიანებს. მთავარი ოფისი კი პეკინში მდებარეობს და უდიდეს ნაწილს ჩინეთის მთავრობა ფლობს. შეიძლება ითქვას, რომ მეც იმ ადამიანების რიცხვში შევდივარ, ვისთვისაც ბრენდი Huawei ყოველდღიურობის მნიშვნელოვანი ატრიბუტია. ამ ბრენდის ღირებულება 65 მილიარდი ამერიკული დოლარია და დამეთანხმებით, რომ ეს ბრენდი ნამდვილად ერთ-ერთი სწრაფად მზარდია მთელს მსოფლიოში. თუმცა, როცა ყოველდღიურობაზე ვსაუბრობთ, არ უნდა დაგვავიწყდეს სოციალური ქსელი Facebook-ი, რომლის ბრენდის ღირებულება 79 მილიარდი ამერიკული დოლარია. ეს კი ის სოციალური ქსელია, რომელმაც შეძლო და მთელი მსოფლიო ერთმანეთთან დააკავშირა. ჩემთვის პირადად როგორც ჟურნალისტისთვის გაცილებით უფრო პრიორიტეტულია Microsoft-ის პროდუქტები, როგორც არის მაგალითად Word-ი ან Excel-ი, რომელსაც ყოველდღიურ ცხოვრებაში გაცილებით უფრო ხშირად ვიყენებ. სხვათა შორის Microsoft-ის ბრენდის ღირებულება არის 117 მილიარდი დოლარი, განსხვავებით Google-ისგან, რომელიც 160 მილიარდ დოლარად ფასობს. ეს არის მსოფლიოში ყველაზე ცნობილი ვებგვერდი, რომელსაც ყოველთვიურად 70 მილიარდი ვიზიტი აქვს. ეს გვაძლევს შესაძლებლობას მოვიძიოთ ინფორმაცია ნებისმიერ ადამიანსა თუ კომპანიაზე, როგორც არის მაგალითად ჩინური სადაზღვევო კომპანია Pingani. 115 stories. Pingani ჩინური უმსხვილესი სადაზღვევო კომპანიაა, რომელიც ბაზარზე 1998 წელს გამოჩნდა და დღეს 260 მილიონი მომხმარებელი ჰყავს. მისი ბრენდი 79 მილიარდი დოლარი ღირს, ხოლო თავად კომპანია დაახლოებით 155 მილიარდ დოლარად არის შეფასებული.
ჩინეთიდან არა, მაგრამ ამერიკიდან ამანათი ნამდვილად ჩამოვიდა და ეს მოახერხა მსოფლიოში ერთ-ერთმა ყველაზე ძვირადღირებულმა და ლიდერმა კომპანია Amazon-მა. ნუ ისე გამოვიდა, რომ ინტერნეტ გაყიდვების გიგანტის წარმატებას ვერც ბეზოსის და მისი მეუღლის დაშორებამ შეუშალა ხელი. 2020 წელს Amazon-ის როგორც ბრენდის ღირებულებამ 220 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა და ამ მაჩვენებლით მან პირველობა არავის დაუთმო. საქსატის განახლებული მონაცემების მიხედვით 2020 წლის იანვარში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 882 მილიონი 400.000 დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 5.7%-ით მეტია. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გავრცელებული პრეს-რელიზის მიხედვით ფონდის საქართველოს ეკონომიკური ზრდის შესანარჩუნებლად და ინფლაციის 3%-იანი მიზნობრივ მაჩვენებელზე 2020 წლის ბოლოსთვის შესამცირებლად გონივრული ეკონომიკური პოლიტიკის გაგრძელებისაკენ მოუწოდებს. კიევის მე-6 სააპელაციო ადმინისტრაციულმა სასამართლომ საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის მიერ დაფუძნებული კომპანიისათვის რისოელ ხერსონის პორტის მართვის უფლების გადაცემა განაახლა. გადაწყვეტილება სასამართლომ მიიღო მას შემდეგ, რაც თებერვლის დასაწყისში სასამართლომ რამდენიმე დღით პორტის გადაცემა შეაჩერა. Mercy Corps-ი საქართველოს ინფორმაციით სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ რიგის ლაბორატორიაში გაგზავნილი 99 ნიმუშიდან აკრძალული ანტიბიოტიკების ნარჩენები მხოლოდ 8%-ში აღმოჩნდა, მაშინ როცა შარშანდელ მონაცემებში ეს შედეგი 54%-ს აღწევდა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილი სილია ბეგიაშვილის ინფორმაციით მაღალმთიანი დასახლებების 87 სოფლის 207 ოჯახს მზის პანელები დაუმონტაჟდა, რომლის საშუალებითაც ისინი არა მხოლოდ ნატურის ანთებას, არამედ საყოფაცხოვრებო ტექნიკის გამოყენებასაც შეძლებენ. საავიაციო უნივერსიტეტი თელავის სააეროდრომ მიმინოს საფარის გაფართოებას და განახლებას გეგმავს. BMG-ის კახეთის გუბერნატორმა ირაკლი ქადაგიშვილმა უთხრა, რომ 5 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელებაა სუმცირე დაგეგმილი, მათ შორის საავიაციო უსაფრთხოების ყველა ნორმის გათვალისწინებით. Microsoft-სა და პროექტის წევრ ქართულად თანამშრომლობა შედგა და TBC-ის კომუნიკაციების ლიდერის ინფორმაციით საწყის ეტაპზე ქართული ენის ინგლისურთან, ხოლო შემდეგ ბრაზილიურთან, რუსულთან, ჩინურთან და სხვა ენებთან ინტეგრაცია მოხდება. ცნობილი ბრიტანელი მხატვრის დევიდ ჰეკონის ნახატი შხეფი ლონდონის სოტბის აუქციონზე 23 მილიონი 100.000 ფუნტად გაიყიდა. ნახატის საწყისი ღირებულება 20 მილიონი ბრიტანული სტერლინგი იყო. თურქეთის ერთ-ერთმა ცნობილმა ავიაკომპანიამ, რომელიც საქართველოშიც დაფრინავდა ერთ დროს, Atlas Global-მა მეორედ შეწყვიტა რეისების შესრულება ბოლო რამდენიმე თვეში. კომპანიამ პირველი ფრენები 26 ნოემბერში აჩერა. 26 ნოემბრიდან 21 დეკემბრის ჩათვლით კომპანიის ფრენები შეჩერებული ჰქონდა ასევე ლონდონის, ბაღდადის, თელ-ავივისა და ამსტერდამის მიმართულებით. კიდევ ერთი დილა მშვიდობისა. ცნობილი კამპანია წერე ქართულად ხომ გახსოვთ, ქართულის დანარჩენი მსოფლიოსთვის სწავლების პროცესიც გემახსოვრებათ. ხო და ახლამდე მოგიყვეთ ამბავი იმაზე, როგორ ასწავლა ამ პროექტმა Microsoft-ს ქართული და იქამდე ქართველებს ქართულად წერა. თავიდანვე ვაღიარებ, რომ ცოტა დაგვაგვიანდა ამ მიღწევების თქვენთვის მოყოლა. თლად ყოველდღიურ რეჟიმში, როგორც ჩანს, ვერ გავაკონტროლეთ Microsoft-ის ვებგვერდი, ყველა სიახლე და ისე გამოვიდა, რომ ახლა გვაქვს თქვენთვის გასაზიარებელი ამბავი. მოკლედ, გვიან რომ სჯობს ისეთი შემთხვევა არის. გახსოვთ ალბათ ჯერ კიდევ ახლო წარსულში, როცა ხშირად ერთმა
ერთმანეთთან კომუნიკაციისას უმეტესობა საქართველოშიც ტელეფონის მოხმარებისას ლათინურ შრიფტს იყენებდა. იმასაც ვერ იტყვი, რომ მაინც და მაინც ყველა ინგლისურად წერდა ერთმანეთს, უბრალოდ ლათინურ შრიფტს ვიყენებდით და ქართულ სიტყვებს ვიყენებდით. დღეს ვითარება შეცვლილი არის. წერე ქართულად ეს მოწოდება საჭირო აღარც არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში, ყველამ ვიცით, რომ ასე მოქცევა ძალიან ცუდია და ეს საქართველოში TBC-ს დამსახურება. ასე აფასებს კომპანია Microsoft-ი ამ პროცესს, TBC ბანკის პროექტს წერე ქართულად, რომელიც 2015 წლიდან ხორციელდება და მიზნად ქართული დამწერლობის პოპულარიზაციას ისახავს, კონკრეტულად კი ელექტრონულ მოწყობილობებში ქართული ანბანის პოპულარიზაციას, ახალი ფონტების შექმნას, ქართულ-ინგლისური ლექსიკონების გამდიდრებას და ასე შემდეგ ამ პროექტს მიაწერენ. საქმე იმაშია, რომ Microsoft-მა არა მხოლოდ დადებითად შეაფასა ეს პროექტი, არამედ 2 წლის წინ TBC ბანკს ამ კონკრეტულ პროექტთან თანამშრომლობის ინიციატივითაც მიმართა. BMG-სთან საუბრისას TBC-ის კომუნიკაციების ლიდერი ტატო ნორეკიძე იხსენებს, რომ 5 წლის განმავლობაში პროექტი წერე ქართულის დამსახურებით წერის კულტურა 77%-ით შეიცვალა. თუმცა მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ისეთ ორგანიზაციებთან, როგორც Microsoft-ია თანამშრომლობა და ქართულიანის მსოფლიო მასშტაბით პოპულარიზაცია იქცა. როგორც ტატო ნორეკიძე გვიყვება და წესით ადვილად გასახსენებელი ამბების სტარტი და სათავეები, როცა საქართველოს Microsoft-ის წამოწყებაში ჩაერთო, რამდენიმე წლის წინ კომპანიამ თავისი სათარგმნო პლატფორმის გაკეთება დაიწყო. და 2 წლის წინ შემდგარი კავშირის შემდეგ უკვე ქართულმა მხარემ მსოფლიო გიგანტისაგან შეთავაზება მიიღო, რომ ეთარგმნათ 100,000 წინადადება ინგლისურად. TBC ბანკს აქვს ჩვენი ელექტრონული წიგნების სახლის საბა, სადაც წიგნები გვაქვს ჩატვირთული. გადავწყვიტეთ, რომ ეს პლატფორმაც გამოგეყენებინა. გავაკეთეთ საიტი ქართულად.g და ქართული ნაწარმოებებიდან ამოვიღეთ წინადადებები. მსურველი, როდესაც შედიოდა საიტზე, ამოუგდებდა ერთ წინადადებას, რომელიც ინგლისურად უნდა ეთარგმნა. თან წამახალისებელი პრიზებიც ჰქონდა 10 გადათარგმნილი წინადადების შემდეგ უკვე ჩუქნიდით მაისურს, წერე ქართულად, სიმბოლიკი და ასე შემდეგ, ამბობს ნორაკიძე ამ პროექტზე საუბრისას BMG-სთან. პროექტმა მასშტაბები გაზარდა. ყველას მიეცა საშუალება, რომ ამ საქმეში თავისი წვლილი შეეტანა და ჯამში 40,000 ადამიანმა მიიღო მის განხორციელებაში მონაწილეობა და შედეგიც დადგა. Microsoft-ს 6 თვის წინ საქართველოსთან უკვე ჰქონდა 100,000 წინადადება. პირველი იქნება ის, რომ გააკეთებს ქართულად მოაზროვნე ხელოვნურ ინტელექტს და შემდეგ ეს ინტეგრირდება კომპიუტერულ პროგრამაში, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგალითად, როდესაც Skype-ით დაელაპარაკებით ვიღაცას ამერიკაში ქართულად, ეს პლატფორმა სინქრონულად თარგმნის ინგლისურად თქვენს ნათქვამს და ანალოგიურად თქვენს ქართულად მოისმენთ პასუხს. რთული სათქმელია, რამდენი ხანი დასჭირდება ამას, ვინაიდან ყველაფერი საქმის რთულეზეა დამოკიდებული. ქართული ენა არ არის მარტივი, ამ ყველაფრის გათვალისწინებით ძალიან დიდი სამუშაოები იქნება შესასრულებელი. პირველი ეტაპისათვის იყო 100,000 სიტყვა, ხოლო მეორე მოაზროვნე ინტელექტის შექმნის შემდეგ ამ ყველაფრის ლოგიკური გასწორება იქნება შემდეგი ეტაპი. ხელოვნურ ინტელექტს შეცდომებზე სამუშაოდ ფილოლოგების ჩართვა დაგჭირდება და შესაბამისად ბრუნვებსა და ფორმებში გასწორდება ყველაფერი, ამბობს TBC-ის კომუნიკაციების ლიდერი. იქვე აღნიშნავს, რომ საწყის ეტაპზე ქართული ენის ინგლისურთან, ხოლო შემდეგ უკვე ბრაზილიურთან, რუსულთან, ჩინურთან და სხვა ენებთან ინტეგრაცია მოხდება. ანუ იგივე სქემა განმეორდება, თუ კი ჩინელს, რუს და მაგალითად ბრაზილიურ ენაზე მოსაუბრე ადამიანს დაელაპარაკებით. წერე ქართულად მაინც გონია, რომ ერთი შეხედვით ძალიან მარტივი გზავნილი, ძალიან მაგარი პროექტი იყო და გაგრძელება კიდევ დარწმუნებული ვარ, რომ მასშტაბური ექნება. წარმატები ყველას, ვინც უმნიშვნელო წვლილი მაინც შეიტანა ამ საქმეში და თუნდაც ერთი წინადადება მაინც თარგმნა. ქართული რეალობიდან ახლა მთლად გლობალურ სამყაროს და გლობალური პრობლემისაკენ უნდა გადავინაცვლოთ. Greenpeace-მა გამოაქვეყნა ყოველწლიური ანგარიში, რომლის თანახმადაც ჰაერის დაბინძურების შედეგად მსოფლიო ეკონომიკა დღეურად $8 მილიარდ კარგავს. ეს კი წლიურად არის $2,900 მილიარდი. ამ ანგარიშის მიხედვით დანაკარგები აღწევს მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტის 3,3%. ყველაზე მაღალი წლიური დანაკარგი, რომელიც საწვავის წვის შედეგად ჰაერის დაბინძურებაზე მოდის, ჩინეთის ეკონომიკას მაგალითად $900 მილიარდი დაზარალებს. შეერთებული შტატების შემთხვევაში ზარალი არის 600 მილიარდიანი. ინდოეთის შემთხვევაში 150 მილიარდი დოლარით განისაზღვრება ზარალი. ამის შემდეგ გერმანია მოდის 140 მილიარდი დოლარით და იაპონია 130 მილიარდი დოლარის დანაკარგით. ექსპერტებმა, როგორც ამ კვლევაშია ნათქვამი, გაარკვიეს, რომ ნახშირის, ნავთობის და გაზის წვისგან გამოწვეულმა ჯანმრთელობის პრობლემებმა წლიურად 4,5 მილიონი ადამიანის გარდაცვალების მიზეზი განაპირობა.
80,000 ბავშვი კი დაბინძურებული ჰაერის გამო ისე კვდება, რომ 5 წლამდე ვერ აღწევს. მსოფლიოს მონაცემების თუ ჩავხედავთ 5 წლამდე ასაკს ვერ აღწევს წლიურად დაახლოებით 1,700,000 ბავშვი და ამის მიზეზი გარემოს დაბინძურებაა დასახელებული. ამ ანგარიშის თანახმად ბავშვების 93%-ს დაახლოებით საუბარი არის 1,800,000,000 ბავშვზე. ყოველ დღეს სუნთქვისას დაბინძურებული ჰაერი აქვს გარშემო და 2016 წელს ქვედა სასუნთქი გზების ინფექციის გამო გარდაცვლილთა რაოდენობა იყო 60,000 და მათი ასაკი 15 წლამდე ასაკის ბავშვებით განისაზღვრებოდა. ამავე ანგარიშის მიხედვით 2019 წელს მსოფლიო მოსახლეობის დაახლოებით 91% ცხოვრობდა ისეთ ადგილებში, სადაც ჰაერის დაბინძურება აღემატება დაშვებულ ნორმებს, რომელიც დადგენილი არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ. მათივე განმარტებით წლიურად ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული ავადმყოფობის გამო 1,800,000,000 ადამიანი იღებს ბიულეტინს, რაც იწვევს ეკონომიკაში დაახლოებით 101 მილიარდი დოლარის დანაკარგს. Greenpeace-ის ექსპერტების აზრით, ჰაერის დაბინძურების პრობლემის გადაჭრა შესაძლებელია ენერგიის განახლება წყაროებზე გადასვლით და დიზელისა და ბენზინის საწვავზე მომუშავე ავტომობილებზე უარის თქმით. ასევე აუცილებელია მნიშვნელოვნად შეიცვალოს ქვანახშირისა და ნავთობის ინფრასტრუქტურა და ის გადავიდეს განახლებად ენერგიაზე. Oxford Economics-ის ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ სასათბურე აირების გასროლის არ შემცირების შემთხვევაში დედამიწაზე ტემპერატურა 2050 წლისათვის კიდევ 2 გრადუსით გაიზრდება, რაც თავის მხრივ გამოიწვევს მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 2,7% შემცირებას. არც ისე დიდი წილია დარჩენილი სხვათა შორის მსოფლიოში, თუ გავიხსენებთ მონაცემს, რომელშიც აღნიშნული არის, რომ 2019 წელს 90% მთელი მოსახლეობისა იყო დაბინძურებულ გარემოში, სადაც შეიძლება ვთქვათ, რომ იმ 10%-ში იყო ჰაერი სუფთა და კარგი სიტუაცია. საქართველოს ამ 10%-ში არის თუ არა ასე დაზუსტებით ამ კვლევის მიხედვით ძალიან რთული სათქმელია, რომ რაიმე ფორმით მივაკუთვნებთ, მაგრამ ფაქტია, რომ სხვადასხვა კვლევების თანახმად ამ 10%-ს ეს და არ უნდა განვეკუთვნებოდეთ და ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც დანარჩენი მსოფლიოსთვის არის, საქართველოსაც მნიშვნელოვანია. თუმცა ყველაფერს სჭირდება, რა თქმა უნდა, თანმიმდევრული მიდგომა. მათ შორის ისეთი გადაწყვეტილებებით, რომელთან დაკავშირებითაც ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე და ბიზნეს სიახლეების ნაწილშიც, რომლის დროც უკვე საქმიანი დილის ეთერში დადგა და მოდით გადავხედოთ BMG-ს ამბების კოლაჟს. მიწის ნაკვეთების ნაწილი, რომელზეც APM ტერმინალზე ახალი ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობისათვის ნებართვებს ითხოვს, სახელმწიფოს საკუთრებაშია. საქართველოსა და აზერბაიჯანის რკინიგზებს შორის ოქმი გაფორმდა და ეფექტიანი ურთიერთთანამშრომლობის საომავლო გეგმები დაისახა. კომპანიის შეფასებით საქართველოს სარკინიგზო დერეფანი თურქმენული ნავთობპროდუქტების გადაზიდვისაც კონკურენტუნარიანი გახდა. საქართველოში აღრეცხული კიბერდანაშაული 42%-ით არის გაზრდილი. იანვარში ექსპორტი 10%-ით 262 მილიონ დოლარამდე გაიზარდა. საქსტატმა 2020 წლის იანვრის საგარეო ვაჭრობის სამსახური მონაცემები განაახლა და ამ დოკუმენტის მიხედვით წლის პირველ თვეში ქვეყანაში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 882 მილიონ 400,000 დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით არის 5.7%-ით მეტი. აქედან ექსპორტი 262 მილიონ 600,000 დოლარი იყო, ხოლო იმპორტი 619 მილიონ 700,000 დოლარი, ანუ 3.9%-ით მეტი. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2020 წლის იანვარში 347 მილიონ 100,000 დოლარი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 40.9% შეადგინა. ეს საქსტატის ანგარიშია ნათქვამი და მონაცემები მხოლოდ წინასწარ მარჩვენებლებს მოიცავს, შესაბამისად ჯერ უცნობია თუ რომელი საქონლის ექსპორტის ზრდამ განაპირობა, მაგალითად ექსპორტის მოცულობის 10%-იანი მატება. პენსიის ინდექსაციასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი პარლამენტს საგაზაფხულო სესიაზე წარედგინება. ეს პარლამენტის 2020 წლის საგაზაფხულო სესიისათვის გათვალისწინებული საქართველოს მთავრობის კანონშემოქმედებითი საქმიანობის მოკლებადიან გეგმაში აღნიშნული. ინფორმაციით, რომელსაც ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე ადასტურებს, გასული წლის დეკემბერში მან აღნიშნავდა, რომ პენსიის ინდექსაციის ამოქმედება 2021 წლიდან იგეგმებოდა და შესაბამისად წელს ეს საკითხი საკანონმდებლო ორგანოში აქტიურად განსახილველი იქნება.
საპენსიო სააგენტოს მთავარი საინვესტიციო ოფიცრის ვინაობა მაქსიმუმ 1 თვეში გახდება ცნობილი. BMG-ის საპენსიო სააგენტოში უთხრეს, რომ სააგენტოს მთავარი საინვესტიციო ოფიცრის პოსტზე რამდენიმე კანდიდატურა უკვე შერჩეულია. მთავარი საინვესტიციო ოფიცრის შერჩევა საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს უფლება მოვალეობაში შედის. ჩვენი ინფორმაციით, საინვესტიციო საბჭოს მიერ უკვე შერჩეულია რამდენიმე კანდიდატი, რომლებთანაც მოლაპარაკება მიმდინარეობს და 3-დან 4 კვირამდე ვადაში განცხადება მისი ვინაობა და შესაბამისად მოხდება მისი დანიშვნის შესახებ ინფორმაციის გავრცელება. რაც შეეხება საპენსიო სააგენტოს დირექტორს, მის პოსტზე სულ 120 განაცხადი იყო ვაკანსიისას შესული. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით, კანდიდატთა დოკუმენტაცია სამეთვალყურო საბჭოში გადაგზავნილია, რომელშიც შედის ეკონომიკის, ფინანსთა და ჯანდაცვის მინისტრები და საინვესტიციო საბჭოს თავმჯდომარე ოლივერ რუსო. პროცედურების თანახმად საბჭომ უნდა შეარჩიოს და დანიშნოს საპენსიო სააგენტოს დირექტორი. კანონის თანახმად კი სააგენტოს დირექტორი 5 წლის ვადით ინიშნება. სააგენტოს დირექტორის ხელფასი 10-დან 15,000 ლარამდე იქნება განსაზღვრული. მთავრობა საქართველოს პოსტას საპრივატიზაციოდ ამზადებს. BMG-ის ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროში უთხრეს, რომ უკვე დასრულებულია პოსტის აუდიტი, რომელიც რამდენიმე თვის განმავლობაში გრძელდებოდა. აუდიტის დასკვნა ამ ეტაპზე საჯარო არ არის. შესაბამისად უცნობია, რა ფასად შეფასდა აუდიტორული კომპანიის მხრიდან საქართველოს პოსტა. მთავრობა, რომ საქართველოს პოსტის პრივატიზებას გეგმავდა, ეს ეკონომიკის უკვე ყოფილმა მინისტრმა 2018 წლის ნოემბერში გიორგი ქობულიამ ბლუმბერგთან ინტერვიუში თქვა. პირველად 2017 წლის ანგარიშგების მიხედვით კი პოსტის აქტივები 72,861,000 ლარს შეადგენს. შესაბამისად კომპანიის გასაყიდი ფასი შესაძლოა დაახლოებით ამ რიცხვის ფარგლებში იყოს. დავით ბეჟუაშვილის კომპანიას უკრაინის სასამართლომ ხერსონის პორტის მართვის უფლება მიანიჭა. გადაწყვეტილება სასამართლომ მას შემდეგ მიიღო, რაც თებერვლის დასაწყისში სასამართლომ რამდენიმე დღით ამ პორტის გადაცემა შეაჩერა. 2020 წლის იანვარში უკრაინის ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ხერსონის პორტის მართვის უფლების საერთაშორისო ტენდერის გამარჯვებულად ქართულ-შვეიცარიული კომპანია რისოლ ხერსონი გამოავრიდა. კომპანია ქართველი ბიზნესმენის დავით ბეჟუაშვილის მიერ არის დაფუძნებული და ის GIG-ის ჯგუფთან არის აფილირებული. უკრაინის მთავრობის წევრთა განცხადებით საერთაშორისო ტენდერის საკონკურსო პროცესი სამართლიან და გამჭვირვალედ ჩატარდა. შერჩევის მთავარი პრინციპი კი გამარჯვებული ინვესტორის რეპუტაცია, მათი მხრიდან წარმოდგენილი საუკეთესო საინვესტიციო წინადადებები და ბიზნეს გამოცდილება. საქართველოში მძღოლთა კომპეტენტურობის სასამაღლებელი ცენტრი აშენდება. ეს საგზაო უსაფრთხოების ეროვნული სტრატეგიის 2020 წლის სამოქმედო გეგმის ნაწილია. ამ ცენტრზე პასუხისმგებელი უწყება სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტო იქნება და ბიუჯეტი 14 მილიონი ლარით განისაზღვრება. რაც შეეხება სტრატეგიას, ის 5 ძირითად მიმართულებას მოიცავს, მათ შორის ავტოსატრანსპორტო საშუალებების ტექნიკური მდგომარეობის ხარისხი, საგზაო მოძრაობის მონაწილეების უსაფრთხოების დონე, საგზაო მოძრაობის წესების აღსრულების ეფექტურობასთან ერთად. ავტოსაგზაო შემთხვევების თავიდან აცილების მიზნით საქართველოს მასშტაბით არსებულ გზებზე ეგრეთ წოდებული შავი წერტილები განისაზღვრება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ პარლამენტში წარადგინა კანონპროექტი, რომლის თანახმადაც საგზაო სატრანსპორტო შემთხვევის ზუსტი ამსახველი ადგილები განისაზღვრება. წარმოდგენილი პროექტით შავ წერტილად განისაზღვრება საავტომობილო გზის არაუმეტეს 300 მეტრიანი მონაკვეთი, რომლის ფარგლებშიც 3 კალენდარული წლის განმავლობაში დაფიქსირებული ადამიანის დაღუპვით დასრულებული არანაკლებ 4 საგზაო სატრანსპორტო შემთხვევა, ან და ადამიანის ჯანმრთელობის მძიმე დაზიანებით ან და დაღუპვით დასრულებული საგზაო სატრანსპორტო შემთხვევა, რომელთა რიცხვი ჯამურად არანაკლებ 10 შეადგენს. საავიაციო უნივერსიტეტი თელავის აეროდრომ მიმინოს საფარის გაფართოებას და განახლებას გეგმავს. BMG-ის კახეთის გუბერნატორმა ირაკლი ქადაგიშვილმა უთხრა, რომ დაგეგმილია მინიმუმ 5 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელება, მათ შორის საავიაციო უსაფრთხოების ყველა ნორმის გათვალისწინებით. მისი ინფორმაციით, გარდა სასწავლო ფრენებისა, აეროპორტის სხვა ფრენებისათვისაც მომზადდება. ქადაგიშვილი ამბობს, რომ საფარის გადიდება და სრულად შეცვალა დაგეგმილი, რაც 20 ადგილიანი თვითმფრინავების ფრენის შესაძლებლობას გააჩენს. მისი ინფორმაციით, ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ჩართულია ამ პროექტში, ვინაიდან მოსაწესრიგებელია საკომუნიკაციო წყალარინების სისტემები, რომ აეროდრომის ფუნქციონირებას არანაირი საფრთხე არ შეექმნას. გუბერნატორის ინფორმაციით, ამ შემთხვევაში ინვესტირებას უკვე მუნიციპალიტეტი განახორციელებს.
თურქეთის ერთ-ერთმა ცნობილმა ავიაკომპანიამ Atlas Global-მა მეორედ შეწყვიტა რეისების შესრულება ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. კომპანიამ პირველად ფრენები 26 ნოემბერში აჩერა, 26 ნოემბრიდან 21 დეკემბრის ჩათვლით ფრენები შეჩერებული იყო ლონდონის, ბაღდადის, თელ-ავივისა და ამსტერდამის მიმართულებით. DHA-ის ცნობით, კომპანიის მაღალჩინოსნებმა ყველა თანამშრომელი სტამბოლის მთავარ ოფისში დაიბარეს. საორდოდ ავიაკომპანია თავს გაკოტრებულად გამოაცხადებს. Atlas Global, რომელიც ადრე Atlas Jet-ის სახელით ოპერირებდა 2001 წელს არის დაარსებული. კომპანია ამჟამად 18 თვითმფრინავს ფლობს, ხოლო კომპანიის სათავო ოფისი სტამბოლშია. შეგახსენებთ, რომ Atlas Global საქართველოს მიმართულებითაც ასრულებდა რეისებს, თუმცა გასულ წელს აღდგენილი ფრენების მიუხედავად მან რამდენიმე თვის წინ ფრენების შეჩერების გადაწყვეტილება მიიღო. ავიამშენებელი კორპორაციის Airbus-ის წმინდა ზარალმა 2019 წელს $1.360 მილიონი ევრო შეადგინა. ეს იმ ფონზე, როდესაც 2018 წელს წმინდა მოგება €3 მილიარდ უტოლდებოდა. Airbus-ის 2019 წლის ფინანსური ანგარიშის თანახმად კონსოლიდირებულმა შემოსავალმა €70.9 მილიარდი შეადგინა და ეს 11%-ით მეტია 2018 წლის მაჩვენებელთან შედარებით. Airbus-ის აღმასრულებელი დირექტორის განცხადებით, ზარალის ერთ-ერთი მიზეზი საუდის არაბეთში იარაღის ექსპორტის აკრძალვასთან არის დაკავშირებული, რის შედეგადაც Airbus-მა ვერ შეძლო სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავების A400M-ის გაყიდვა და ამით €1.2 მილიონი დაკარგა. ზარალის მიზეზი გახდა ასევე კორუფციულ გარიგებებთან დაკავშირებით გამოძიების შეწყვეტა, რაც კომპანიას €3.6 მილიონი დაუჯდა. 2019 წელს Airbus-ის შეკვეთებმა 768 ლაინერი შეადგინა. 2018 წელს ეს მაჩვენებელი 747 თვითმფრინავი იყო. 2019 წლის ბოლოს შეკვეთების პორტფელმა კი 7482 კომერციული თვითმფრინავი დააჯამა. ვერტმფრენების ბაზარზე Airbus ჰელიკოპტერს 2019 წელს 310 მყარი შეკვეთა ჰქონდა. რაც შეეხება Airbus-ის სამხედრო კოსმოსურ განყოფილებას, Airbus Defence and Space-მა 2019 წელს €8.9 მილიარდი შეკვეთა მიიღო. 2020 წელს კი Airbus-მა ბაზარს სულ 880 კომერციული თვითმფრინავი მიაწოდა. სარგებელიც ბევრი იყო, ზრდა გაფართოებაც კიდევ უფრო დიდ მასშტაბებს უყურებს კომპანიისა, რომელიც თბილისიდან სულ რამდენიმე კილომეტრში. მარტის ბოლოსთვის უკვე მესამე მეფრინველეობის ფერმას აამოქმედებს. კომპანია ჩირინას რიგით მესამე ფერმას სახელით სარტიჩალა 3 ახალ ბინადრებს 25 მარტისთვის ელოდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მისი წარმოება წლიურად უკვე მარტის შემდეგ 25000 ტონას მიაღწევს და ფაქტობრივად საქართველოში ფრინველის ხორცის თითქმის ნახევრის დაფარვა შეეძლებათ. ევროპული სტანდარტით შექმნილ ფერმებს მესამე EBRD-ის თანამონაწილეობით განხორციელებულ პროექტთან ერთად სულ მალე სამაცივრო მეურნეობა და წარმოებაც წამოეწევა. გეგმები რევაზ ვაშაკიძეს მართლაც რომ ძალიან ბევრი აქვს, თუმცა მათზე კიდევ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ახლა მასთან ინტერვიუს ის ნაწილი უნდა შემოგთავაზოთ, როცა ბატონმა რეზომ მესამე ფერმის გახსნამდე დრო BMG-ისთვის გამოყო და მშენებარე თუ დასრულებული პროექტები ადგილზე დაგვათვალიერებინა. ამიერკავკასიაში ყველაზე თანამედროვე და მასშტაბური მეფრინველეობის კომპლექსი კომპანია ჩირინას საკუთრებაშია. კომპანიის დამფუძნებელი BMG-სთან 10 წლიანი საინვესტიციო მუშაობის შედეგებს აჯამებს. დეტალურად გაწერილი საინვესტიციო გეგმის ბოლო 35 მილიონიანი პროექტი სულ რამდენიმე კვირაში დასრულდება და არსებულ სამრეწველო კლასტერს სარტიჭალაში რიგით მესამე მეფრინველეობის ფერმა შეემატება. ჯამურად 1000-მდე დასაქმებული, საქმიანად ამოქოქილი სარტიჭალა და რამდენიმე ათეულ ჰექტარზე გადაჭიმული სრულად უნარჩენო მეურნეობა. ჩირინას და ბიუბიუს გეგმებზე მისი დამფუძნებელი რევაზ ვაშაკიძე საუბრობს. ჩვენ სადავართ ხარ ჩვენმა სოფელ სარტიჭალის ტერიტორიაზე. ეს არის ჩვენთვის მესამე კომპლექსი. ეს მესამე კომპლექსი ითვალისწინებს ჩვენი წარმოების ძირითადი ნაწილის გაზრდის დამთავრებას. ანუ ჩვენ ამ კომპლექსს რომელსაც გავუშვებთ 24 მარტს ფაქტიურად ჩვენ თვიურად შეგვიძლია ვაწარმოოთ 1800-2000 ტონა ქათმის ხორცი. ეხლა ჩვენ ეს კომპლექსი შედგება 14 საფრინველისგან, რომელიც შენობა ჩვენ დავიწყეთ მარტის ბოლოს. წელს უკვე საშენებული არის და წელს უკვე გავუშვებთ ამ კომპლექსს. ეს კომპლექსის ინვესტიცია ჯამში დაჯდა დაახლოებით 35 მილიონი ლარი. როგორც საერთო საფინანსო ინსტიტუტებიც იყვნენ აქ ჩართული. ეს იყო
EBRD იყო ჩართული არის ამ კომპლექსის მშენებლობაში, რომელიც ჩვენ 20 მარტს დავპატიჟებთ გახსნის დროს და ეს კომპლექსი გეტყვით, რომ ჯამში ჩვენაც გვაქვს აშენებული, ალბათ ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი კომპლექსი არის. ეს სისტემა ძალიან ეფექტური არის, გამომდინარე ფერმების სტრუქტურიდან, თავისებურებიდან და გეტყვით, რომ აი სერვის რუმში, რომელიც ლოკალიზებული არის, დაახლოებით 2 ფერმას ემსახურება ერთი ქალბატონი ან ერთი მამაკაცი. სულ რამდენი ადგილობრივია? ჩვენთან დასაქმდება დამატებით 60 ადამიანი და ძირითადად ეს ადგილობრივი მოსახლეობიდან უყვან თანამშრომლებს. მოდით დავათვალიეროთ ფერმა, რომელიც ფაქტობრივად ყველა ერთი და იგივე სტილზეა აგებული. ხო, ეს ფერმები ხა ჩვენ თავისუფლად შევდივართ, იმიტომ რომ ციძლები არ არის. გამზადებული არის სიგრძე, გითხარით 160 მეტრო სიგრძის არის. ეს 12 არის სიგანე და ძალიან კომპაქტური არის და ჩვენ ეკონომიურები იმ თვალსაზრისით, რომ აქ ნაკლებ ენერგიას ვხარჯავთ ამის გათბობაზე და ნაკლებ ენერგიას გაცივებაზე. თითო ფერმაში რამდენი ფრინველია? 50,000. გეტყვით, რომ საშუალო წონა, ცოცხალი წონა აღწევს 2 კილო და 200 გრამს და ესე იგი ფაქტობრივად ჩვენ რო გამოხვავს ფრინველის ცოცხალი წონა 100 ტონას და ხორცი დაახლოებით არის 70 ტონა. ამ ტერიტორიაზე ჯამში სულ რამდენი ობიექტი ექნება ამ ჩინეს, იმიტომ რომ ეს არის კომპლექსი, რომელიც არა მხოლოდ წარმოებაზე არის. აი შორს ხედავთ ოფის, შემდეგ აქ არის წყლის სადგური, აი რომელიც წყლის სადგური, რომელიც ღებულობთ ნიადაგიდან ჩვენ ღებულობთ წყალს, მე იმას ვასუფთავებთ დემიneralizაციას და უკვე ქათმებს ვაძლევთ. აქ არის აი სერვის რუმები დამატებით, ეს რომელსაც ისრაელულ კომპანიასთან არაფერი საერთო არ აქვს. აქ არის მთელი კომპლექსი, ტრანსფორმატორი, გენერატორი, სტაბილიზატორი, ეს აუცილებელი არის ფრინველისათვის, იმიტომ რომ თუ დენი გამოვირთათ 15 წუთს ჩვენ ვერ მივაწოდეთ ელექტროენერგია, შეიძლება ის 50,000 ქათამი დაიღუპოს. იგუდგება უბრალოდ. ჩვენ ფაქტურად დიდი რაოდენობის იმას ვაწარმოებთ ხორცს და ჩვენ ნარჩენი საერთოდ არ გვაქვს. დანარჩენი ობიექტების დავათვალიეროთ მაშინ. სად მოვიდეთ ბატონო? ეხლა ჩვენ გითხარით რომ მარტის 24-ში ხსნით უკვე სარსჭალა 3-ს და ვიწყებთ დაახლოებით თვეში ხორცის წარმოებას 1800 ტონას. და ჩვენ არ გქონდა სამაცირო მეურნეობა ხორცის შესანახად, იმიტომ რომ ყოველთვის გაყიდვები ასე იდეალურად არ მიდის და საჭირო არის რაღაცა პროდუქტის შენახვა და საწყობი რო იყოს და აი ეს რასაც თქვენ უყურებთ ეს არის საწყობი რომელსაც ჩვენ ვაშენებთ უკვე ამ შემთხვევაში არის ჰოლანდიური კომპანია გვიშენებს -20 გრადუსზე 1500 ტონაზე და ფაქტურად ასე უხეშად რო თქვა ჩვენ გვექნება სასაწყობი მეურნეობა სადაც შეგვიძლია პროდუქცია შევინახოთ. რამდენი ხანი შეიძლება პროდუქციის გაჩერება სამოცივე? ჩვენი ნორმები, ჩვენი ქათამის დაახლოებით 1 წელი. აი ამ ტერიტორიაზე ჯამშის, რომელიც 3 ჰექტარზე არის, უნდა აშენდეს კიდევ გადამამუშავებელი საწარმოც აქვე. ეს როდისთვის არის გეგმაში და რა ჭირდება ამისთვის კომპანიას? ეს ჩვენ გეტყვით, რომ ჩვენ უკვე შეტანილი გვაქვს პროექტი, რომ ნებართვა მივიღოთ მშენებლობაზე, ჩვენ როგორც მივიღეთ ნებართვა მშენებლობაზე, დავიწყებთ ხორცგადამშვილის საწარმოს მშენებლობას. დაიწყო სოციების წარმოება. და პროექტი არის იგივე ისრაელის კომპანია, რომელიც პროექტი გაგვიკეთა. აშენებას ჰოლანდიური კომპანია განახორციელებს და რაც შეეხება უშუალო ტექნოლოგია იქნება გერმანული. რა ვადებს უყურებს ბატონო თქვენი გათვლებით წარმოების დაწყება? ანუ მაშინ ეგაც ნებართვას მიიღებთ და უკვე ჩვენ დაახლოებით 1 წელში. დაახლოებით რა მოცულობის პროდუქტს ყიდულობთ აქედან და საერთო წარმოების რა წილი არის თქვენი თუ იცით? ზეთის მხრივ ჩვენ ვიცით
ჩვენ დაახლოებით თვეში ვყიდულობთ 150 ტონას და თვიური წარმოება დაახლოებით არის 200-250 ტონა. ფაქტიურად კომპანია რასაც აწარმოებს 10%-ად ყიდის უკვე. ესე ამ მხრივ წარმატებული არის. ნედლეულს ადგილობრივებისგან იღებენ? ნედლეულის მიღებაც? ნედლეულის ძირითადი მიზანი არის, რომ ადგილობრივიდან მივიღოთ, მაგრამ სადღეის როდესაც ეს წელს გაეშვა, ადგილობრივი წარმოებული არ იყო მზად და მე დაგწმობ, შემდეგ წლებში რაღაც დაიწყება აქტიურად მზესუნზირის მოყვანა და რაც ის ყიდულობენ, რაც სოფლიო ფასში არის ეს ვიღა, იგივე ყიდულობენ. ეს არის რეალურად ის პროდუქტი, რომელსაც მე შეიძლება. ეს არის ხო და აი კაცხია დაახლოებით აი ამ დონეზე. ჩვენ ყავს მანქანა რაღაც 25 ტონიანი და მოდის და მიაქვს. გემოვნური თვისებებით ჩვენი კაცები რატომ არიან გემრიელი, იმიტომ რომ ძირითადად სიმინძე იკვებებიან და ეხლა ჩვენ სადაც ვიმყოფებით, ეს დაახლოებით არის სასაწყობო მეურნეობა 40,000 ტონა სიმინდის და ხორბლის შესანახი. ეს ეყოფა სამივე ფერმის ამუშავების შემდეგ? ეს ეყოფა სამივე ფერმის და ერთ-ერთი ნაწილი ჩვენ რაც დავუმატეთ 2 წლის წინათ, ეს არის აი ეს დიდი სილოსები, რომელსაც თქვენ ხედავთ. და ეს ეყოფა გეტყვით, ხა ჩვენი იდეოლოგია და ის არის, რომ ჩვენ ძირითადად ვიხმაროთ საქართველოში მოყვანილი სიმინდი და ხორბალი. მიუხედავად ამისა, აი მაგალითად ჩვენ სართიჭალში წელს შევიძინეთ 6,000-ზე მეტი სიმინდი. ეს იყო დიდი რაოდენობა. მაგრამ ჩვენ გვაქვს გეგმაში არ მარტო სართიჭალში სხვა რეგიონებშიც რომ მოყვანილი იყოს ეს სიმინდი, ჩვენ შევიძენთ სიმინდს და ხორბალს. ეს სასაწყობო მეურნეობა დაიტევს დამატებით კიდევ თქვენი თქვათ სამი ფერმის გარდა სხვა მოცულობებსაც? არა. მხოლოდ ჩირინასთვის არის გათვლილი და სრულადაც? ეს მხოლოდ ჩირინასთვის არის გათვლილი. მე გეტყვით ეს სპეციალურად ჩვენ გავაკეთეთ რატომ? იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა სხვა კომპანიებს კონკურენცია შევუქმნათ. იმიტომ ჩვენ რო გავხდეთ ვაჭრობა დავიწყოთ ხორბლის ან სიმინდის, ჩვენ არ გვინდა ეს. წარმატებებით ჩირინას ჩვენ ინტერვიუს კიდევ ერთ ნაწილს შემოგთავაზებთ ცოტა მოგვიანებით, თუმცა ჯერ სტუმრიანობა გველოდება საქმიანი დილის ეთერში იმისთვის, რომ გაყიდოთ ამერიკაში საქონელი ან ივაჭროთ ისეთ მსხვილ ონლაინ პლატფორმებზე, როგორც არის მაგალითად Amazon, eBay და ასე შემდეგ, აღარ გჭირდებათ შტატებში კომპანიის რეგისტრაცია, საკუთარი წარმომადგენლობა, საწყობის შექმნა და ხალხის დაქირავება. ამ ყველაფრის უზრუნველყოფაზე პასუხისმგებლობას ბოქსი ჯორჯია კისრულობს. ვისთვის არის ეს შეთავაზება და რას გულისხმობს ეს კომპანია ამ შეთავაზებაში? ამაზე მოგვიყვებიან თავად მისი წარმომადგენლები გიორგი ბოჭორიშვილი და მიხეილ მურცხვალაძე გაგვარკვევენ საქმის დეტალებში რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ ისინი უკვე სტუდიაში იქნებიან. საქართველო პატარა ეკონომიკის მცირე ბაზრის და შეზღუდული რესურსების ქვეყანაა, თუმცა არა შეზღუდული საზღვრებით. წარმატებული ბიზნეს ისტორიების და მაგალითების შექმნისთვის კომპანიებისათვის საერთაშორისო ბაზრებზე გასვლა და გამსხვრება მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა და ამავე დროს გამოწვევაც. მარტივი არაფერია, მით უმეტეს არც უცხო ქვეყნის ბაზარზე შესვლა და თავის დამკვიდრება, თუმცა ყველაფერი შესაძლებელია, მით უმეტეს მაშინ, როცა სწორად ხარ ინფორმირებული. ამისთვის კი არსებობს BMG და საინტერესო კომპანიები, ისეთი მაგალითად როგორიც ბოქსეთ საქართველოა, რომლის დამფუძნებლებიც პროდუქციის 500 მილიარდიან ონლაინ ბაზარზე გასვლაში დაგეხმარებიან. როგორ? ამას ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან. გიორგი ბოჭორიშვილი, ბოქსი ჯორჯიას კომერციული დირექტორი და მიხეილ მურცხვალაძე, ბოქსი ჯორჯიას დამფუძნებელი შემოგვიერთდნენ. მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ამ თავარ კითხვაზე მინდა რომ დავიწყოთ პასუხით, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის გაკეთება, რა რესურსის გამოყენებაზე არის საუბარი და როგორ შეიძლება იმ ძალიან დიდი ბიუროკრატიის გადახტომა, რომელიც სხვადასხვა ბაზარზე შესვლას გულისხმობს. უკვე ძალიან მარტივად დღესდღეობით არსებობს მაგის საშუალებები. ჩვენ ვეხმარებით მეწარმეებს, მსხვილ მცირე საშუალო დონის მეწარმეებს, რომ შეიტანონ თავიანთი პროდუქცია ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ მათ ყველანაირ კონსულტაციას გავუწევთ ამ გზაზე თუ როგორ გააკეთონ ეს ყველაფერი, რა საბუთები მოამზადონ. რეალურად ეს საკმაოდ მარტივად ხდება. ჩვენი მხრიდან ვეხმარებით, რომ მივიღოთ მათი პროდუქცია, დავასაწყობოთ ჩვენ საწყობში და გავუწიოთ fulfillment სერვისი. რას ნიშნავს ეს? ანუ საბოლოო მომხმარებლამდე მიტანის სერვისი. თუ ჩვენ ჩავიტანთ მაგალითად რაღაცა რაოდენობით პროდუქციას, ეს ჩატანის ღირებულებას ამცირებს საკმაოდ.
შესაბამისად ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ შემდეგ ეს უკვე დავაცალკევოთ და გავგზავნოთ გაყიდვის შესაბამისად თითოეულ საბოლოო მომხმარებელს. რა სჭირდება კომპანიას ამისათვის, რას უნდა აკმაყოფილებდეს და თქვენ რა პლატფორმებზე აწვდით მომხმარებელს? მე წეგან ანონსის ვახსენე, რომ ეს არის ისეთი საერთაშორისო საცალო გაყიდვების პლატფორმები, როგორც არის მაგალითად Amazon, eBay და ასე შემდეგ, რომელსაც საქართველოში აქტიურად ვიყენებ და იყენებენ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. პირველ რიგში მე წარმისჭირდება, რომ დარეგისტრდეს ამ რომელიმე პლატფორმაზე, ეს იქნება Amazon, eBay, etc თუ რომელიმე სხვა და ჩვენ კიდე გვაქვს იმის უნიკალური საშუალება, რომ ჩვენი პროგრამული უზრუნველყოფით დავერთდეთ მათ პირად კაბინეტებზე, ასე ვთქვათ, ამ პლატფორმებზე. ეს იმას ნიშნავს, რომ როგორც კი ადამიანი რაღაცას გაყიდის თავისი პლატფორმიდან, ჩვენ სისტემაში ავტომატურ რეჟიმში მივიღებთ იმ მოთხოვნას, რომ გაიყიდა პროდუქცია და ესე იგი გასაგზავნია რომელიმე კონკრეტულ მომხმარებელთან ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამის ავტომატიზაცია მოვახდინეთ ჩვენი პროგრამული უზრუნველყოფის საშუალებით. და ნუ პრინციპში მათი ჩარევა აქ უკვე აღარანაირი აღარ არის საჭირო. უბრალოდ ჩვენ ვაძლევთ მათ წვდომას თავიანთ პირად კაბინეტზე და ისინი აკონტროლებენ თავიანთ მარკეტებს. რა უპირატესობა აქვს თქვენი კომპანიის დახმარებით ამ სერვისის, თქვათ, მიღებას, ამ პლატფორმებზე ყოფნას და თუ თავადაც შეუძლიათ დარეგისტრირება, თავადაც შეუძლიათ ნებისმიერ კომპანიას დარეგისტრირდეს, რატომ უნდა გამოიყენოს ის რესურსი, რომელზეც თქვენ სთავაზობთ? კი ბატონო, მოგესალმებით, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ გეტყვით, ესე იგი, ჩვენი სერვისის გამოყენებით ჯამში საბოლოო მყიდველი ყველაზე სწრაფად და ყველაზე იაფად მიიღებს პროდუქტს. რადგანაც ეს პროდუქცია უკვე იქნება საწყობში დასაწყობებული ამერიკის აშშ-ის ტერიტორიაზე, ჩვენ იმავე დღეს მოვახდენთ გადაგზავნას, რა თუ 12 საათამდე შემოვა თქვა სპეციალური ორდერი, კურიერის საშუალებით უკვე გადავაგზავნით იმავე დღეს ან მაქსიმუმ მეორე დღეს. შესაბამისად მიწოდების ვადები თქვა 2 დღიდან დაახლოებით 5-6 დღემდე შეიძლება გავიდეს გააჩნია რომელი შტატი თუ კიდევ შტატამდე არ მივიღოთ. აქედან გამომდინარე ონლაინ მყიდველისთვის ყველაზე მთავარი ფაქტორი არის სწრაფად მიღება საქონლის და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა იაფად ხო იქ ყველაფერი მოჩანს ძალიან მარტივად და ანუ ეს გვაძლევს ამ უპირატესობას რომ საბოლოო მყიდველამდე იმისთვის ყველაზე სწრაფად და ყველაზე იაფად მიიღოს ეს საქონელი რაც ყველაზე მოდი ავსულოთ პროცესი ბიზნეს გადაცემაში ვართ საქმიანი ადამიანები გვიყურებენ ძირითადად და მე მიხარია რომ ისინი მრავლდებიან რის მაგალითზე ვთქვათ ცოტა უხერხული გამოვა ეხლა კოკა-კოლა რო შევატრიალოთ ამერიკის ბაზარზე მაგრამ ეს ყავით არის და ამის მაგალითზე ვთქვათ რა წარმოვიდგინოთ კოკა-კოლა დარეგისტრირდა და ის დარეგისტრირებული იყო ყველა იმ საერთაშორისო პლატფორმაზე მაგრამ მოისმინა საქმიანი დილა მიხეილის გიორგის საუბარი ჩვენთან და გადაწყვიტა რომ ეს ყველაფერი უნდა აღმოჩნდეს შეერთებული შტატების ბაზარზე. რა ხდება შემდგომ? აი, მთელი პროცესი თავიდან ბოლომდე გიორგი მინდა რომ აღიწეროს. კი ბატონო, მას შემდეგ რაც უკვე შესაბამის საბუთებს, რადგან კოკა-კოლა არის სასმელი FDA-გოვიდან დაჭირდება თქვა რაღაც გარკვეული სერტიფიკატები, რაც ჩვენ გონია რომ ეს არის რაღაც სირთულე, მაგრამ რეალურად არაფერი არ არის, რადგანაც ეს პროდუქტი და დამზადებისას ითვალისწინებს ყველა იმ სტანდარტის დაცვაც, რაც არის საჭირო. შესაბამისად, ამ საბუთების მიღება, ამ ეტაპების გავლა, რა თქმა უნდა, ეს იქნება რაღაც გარკვეულწილად ეგრეთ წოდებული paperwork-ი თუ რაც იქნება, მაგრამ მოკლედ ეს გავიარეთ. შემდგომში მოხდება, რომ ეს აღნიშნული კონკრეტულად პროდუქცია უნდა გადავაგზავნოთ და მოვახვედროთ ჩვენ საწყობში, უნდა მივიღოთ ყველა ის უბრალოდ ავწონდა და ყველაზე ეფექტური საშუალება, რაც იქნება ტრანსპორტირებისას. ამ შემთხვევაში ხა რა თქმა უნდა ეს დიდი მოცულობა იქნება. ნუ სხვა სპეციალური გადაზიდვის სერვისს გამოვიყენებთ, მოკლედ ეს პროდუქცია მოხდება საწყობში. ამავდროულად უკვე გამყიდველმა უნდა გამოიყენოს ყველა ის პლატფორმა ელექტრონული, რომელზეც ის ფიქრობს, რომ გაიყიდება წარმატებით და დაიწყოს თავისი საქმიანობა, რომ ამ პლატფორმებზე განათავსოს პროდუქცია, განათავსოს ამ პროდუქციის აღწერილობა და ასე შემდეგ. მყიდველი კი როცა მოძებნის მისთვის საჭირო პროდუქციას და ამ შემთხვევაში თქვა ამ კონკრეტულად ამ კოკა-კოლას და დააჭერს ყიდვის ღილაკს შესაბამისად უკვე ჩვენ ავტომატურ რეჟიმში მივიღებთ ამ ორდერს და პირდაპირ ამერიკიდან გადავუგზავნეთ ყიდვას სადაც უკვე გვაქვს რა თქმა უნდა ეს უკვე ჩვენ უკვე დიდი დრო მოგებული გვაქვს რადგანაც ეს პროდუქტი უკვე რეალურად ამერიკაშია მაგრამ საბოლოო მყიდველისთვის მნიშვნელოვანი არის რომ ის ამ პროდუქტს მიიღებს ძალიან მალე და ძალიან იაფად ეხლა მეორე ვარიანტი ვიღოთ რა თქმა უნდა რომ ეს პროდუქტი შეიძლება რომ საქართველოსდანაც გავყიდოთ ხო ესე სათითაოდ უბრალოდ ჩათვალეთ რომ ვადა მიწოდების იქნება 3 კვირიდან 6 კვირამდე ან უფრო მეტი იქნება დაკარგვის ალბათობა
და ერთი ნივთის გაგზავნის ღირებულება იქნება ძალიან ძვირი და ის მყიდველი უკვე ამას აღარ იყიდეს, იმიტომ რომ თქვენახევრის მერე რომ მიიღოს ეს პროდუქტი, იმისთვის ეს უბრალოდ აღარ იქნება აქტუალური. ამიტომ ეს ჩვენ ამ ნაბიჯების გადადგმით რეალურად ხდებით კონკურენტუნარიანი ამ უზარმაზარ ბაზარზე. 500 მილიარდი ბაზარი არის, რომელიც კიდე იზრდება და იზრდება. ამიტომ რაც უფრო ადრე დავიკავებთ ნიშას ნებისმიერი საქონლის მიმართულებით, ჩვენ ვიქნებით წინა. ჯერ კიდე არ არის გვიანი ონლაინ პლატფორმებზე ინტეგრირება და ვაჭრობა. მე კოკაკოლა არ მიხსენებია შემთხვევით. ამ შემთხვევაში უფრო მეტად ვახსენე ის ბიზნესის სიდიდის გამო. ვიდრე თქვენთან საუბარი დაიწყებოდა, ასევე კიდევ ერთი მსხვილი კომპანიის ჩირინას შესახებ მიდიოდა სიუჟეტი, რომელიც ანამ გაამზადა. რამდენად დაანგრევადია ის პარადიგმა, რომ აი ესეთი პლატფორმები იქნება მხოლოდ მცირე ან საშუალო ბიზნესისთვის, რადგან მე მიმაჩნია, რომ ბოქსეტის მსგავსი თემები პირველ რიგში არის საშუალება მათ შორის მსხვილი ბიზნესისთვისაც გამოსაყენებლად, ვისაც რეალურად აქვს ამბიცია. ამბიცია რა, სურვილი რომ მიიღოს მეტი შემოსავლები, გაცილებით სტაბილური ბაზრებიდან, ვიდრე ტრადიციული ბაზრებია ჩვენი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე. აი თქვენ როგორ ეთანხმებით, რომ ბოქსეტი ეხმარება აი ამ ტიპის პარადიგმის დაანგრევას, რომ ეს არ არის მაგალითად მარტო ხელნაკეთი ნივთებისთვის, ან რაღაცა ლიმიტირებული 3-5 რაოდენობით დამზადებული, რაც აუცილებლად გამოიყენებენ, მაგრამ სხვილმა ბიზნესმა რამდენად უნდა გამოიყენოს აღნიშნული. და შეუძლია, მე როგორც ვთქვი, ხო? პრობლემა. მსხვილ ბიზნეს გაცრავად მსხვილ ბიზნესმა აუცილებლად უნდა გამოიყენოს, იმიტომ რომ მათ აქვთ უფრო მეტი შესაძლებლობები და საშუალებები კიდევ უფრო გახდნენ დიდები. შესაბამისად ეს ბაზრის ესეთი უნიკალური შესაძლებლობები ამერიკის ბაზრის აუცილებლად უნდა გამოიყენონ. მცირე ბიზნესი აქ არ არის აუცილებლად ეს არის რაიმე სახეობებში არის შეზღუდვები, ანუ შეიძლება რომ მაგალითად ხორცს პროდუქტებზე იყოს განსხვავებული ალბათ რეგულაციები და შესაძლოა იქ paperwork-ი წეგან გიორგიც რო ახსენებდა, იყოს ტიპიურად განსხვავებული შიდა რეგულაციების ალბათ და სხვადასხვა დეტალების გამო. რა თქმა უნდა. კი. თუმცაღაც არის ყველა მიმართულებით, ანუ აქამდე მე როგორც ვიცი საქართველოსთან არ შეიძლებოდა ხორცს პროდუქტების და ინსპექტორის გატანა, მაგრამ ერთ-ერთი ქართული კომპანია უკვე არსებობს, რომელიც შევიდა ამერიკულ ბაზარზე რაღაც გარკვეული მიმართულებით კვების. შესაბამისად, ხო ხდებით ყველა მითი იმსხვრევა. მოდი კიდე მეცაც ვიტყვით, რომ შეიძლება რაღაცა პროდუქცია თქვათ იყოს ქართული იდეის, მაგრამ დამზადეს სხვაგან და შევიტანოთ ამერიკაში გავყიდოთ. ეს სისტემები შენ ყველანაირად ხელს გიშლის, რომ ინვესტორები იხსნება ბევრი. იმოქმედო ბუმი არის დღეს საქართველოზე, ხო ქვეყანაში, რაც ტურიზმის მატება ავტომატურად იწევს ქვეყანაზე რეიტინგის ამაღლებას და აი ეს ბევრი ფაქტორი, ხო, მოქმედებს დადებითად. ეხლა 10-15 წლის წინ საქართველოზე ძალიან ნაკლები ინფორმაცია იყო. დღევანდელმა საინფორმაციო ტექნოლოგიებმა იმ დადებითმა ემოციებმა, რაც აქედან ხალხს მიყვება და კიდე რამდენი გაცილებით მეტის პოტენციალი გვაქვს, ეს ყველაფერი დადებითად მოქმედებს და შესაბამისად მოთხოვნას გაცდება ჩვენ პროდუქტებზე, რომ უბრალოდ უნდა მივაწოდოთ ის შესაბამისი ფორმით და ხარჯებით და ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ იმ კომპანიების გადმოსახედიდან რა შესაძლებლობები და რესურსები უჩნდებათ მათ, ვინც თქვენ დაგიკავშირდება და თქვენი დახმარებით ამ პლატფორმას გამოიყენებენ და რეალურად ამ ბაზარზე გავლენ, მაგრამ თქვენთვის რატომ იყო ეს ბიზნესი საინტერესო, რატომ გადაწყვეტეთ ამ ფორმაში ჩართულიყავით? თქვენ ბიზნესზე მინდა რომ ახლა ვისაუბროთ, რა არის საინტერესო ნაწილი როგორც ბიზნესის ბოქსეტისა? ჩვენ დიდი ხანია ზოგადად ამანათების დამუშავების ბიზნესით ვარ დაკავებული, უკვე 6 წელია ჩვენი ძირითადი საქმიანობა დღესდღეობით უკრაინაშია. საქართველოს ჩვენ ამის შესახებ ახლა დიდი ხანია ვიცით, რომ არის ეგეთი დიდი შესაძლებლობები Amazon სელერებისთვის, eBay-ზე და ასე შემდეგ საქონლის გასაყიდად. ჩვენ თვითონაც გვიცდია. უბრალოდ დავინახეთ პრობლემა საქართველოში და ვეცადეთ ეს პრობლემა გადაგვეწყდა. პრობლემა მდგომარეობდა. ამერიკის ბაზარი, იმიტომ რეალურად ეს პლატფორმები მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეიძლება იყოს იმის შესაძლებლობა, რომ გაყიდო პროდუქტი და შესაძლებელია მსგავსი, თქვათ, საწყობები იყოს სხვადასხვა ადგილას, მათ შორის საქართველოს განიხილებოდა იგივე რეგიონში, თქვათ, ერთ-ერთ ჰაბად, სადაც შეიძლება რომ ეს საწყობი განთავსებულიყო უშუალოდ Amazon-ის მხრიდან, მაგრამ კომპანიებსაც აქვთ რესურსი, რომ რეალურად აითვისონ ასეთი შესაძლებლობები და არა მხოლოდ ქართული კომპანიებისთვის იყო შეთავაზება, არამედ თუნდაც იგივე უკრაინული სამეზობლო კიდევ უფრო ახლო მეზობლების ქვეყნებისგან და ასე შემდეგ. თქვენ რატომ აირჩიეთ პირველი ამერიკა, სადაც ამ მიწოდებისთვის თქვათ ერთგვარ ჰაბს შექმნით?
ჩვენთვის ეს ისტორიულად ჩამოყალიბდა, რომ ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ წარმომადგენლობა ამერიკაში, გვაქვს საწყობი და fulfillment ცენტრი ასე ვთქვათ. ამაზე დავაფუძნეთ რეალურად ეს ინფრასტრუქტურა გაგვაჩნია პირველ რიგში. მეორე რიგში, რა თქმა უნდა, ამერიკა ყველაზე დიდი მომხმარებელია ონლაინ ბაზრის ასე ვთქვათ. 10-ჯერ დიდი დაახლოებით ვიდრე ევროპა მთლიანად. ანუ დაახლოებით 500 მილიარდის ბაზარია და მაგის შემდეგი პირველი არის მეორე ადგილზე უბრალოდ ჩინეთი, რომელიც დაახლოებით ნახევარი მისი და დანარჩენი მსოფლიო კიდევ უფრო ნაკლები. შესაბამისად, აქ არის ყველაზე მეტად განვითარებული ეს სერვისი და ჩავთვალეთ, რომ კარგი აზრი იქნებოდა, რომ ამერიკაში ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ულიმიტო შესაძლებლობა არის, რო დავადაროთ გაყიდვების პოტენციალი. ოკეი, გეგმები ბოქსეტის რა ფორმით ხდება? ერთია რომ ეხლა მივაწოდეთ ინფორმაცია, ამას გავაგრძელებთ. მეორეა, რამდენად აქტიურია ქართული ბიზნესი. ეხლა ჩვენი საუბრის ბოლოსკენ ამის დატესტვა მინდა. რამდენად სარგებლობენ და რა ფორმით ხდება ამ შესაძლებლობის გაცნობა, ვთქვათ, მედიის გარდა. ერთია რომ 2-3 кейსი საკმარისია გახმაურდეს და მე ვიცი მე უკვე ნებისმიერ ბიზნესში ეს ხდება. რეალობა რა არის, გიორგი, ალბათ თქვენ გითხარით. რეალობა არის, რომ ჩვენ უკვე ყავს რამდენიმე კლიენტი და აქტიურად ვაპირებთ ჩვეულებრივად გამოვიყენოთ ყველა ის მეთოდი, რომ ხალხს დავანახოთ ამ სერვისით სარგებლობის უპირატესობა. რა თქმა უნდა, ჩვენ პირდაპირ ახლა ვიქნებით დაფუძნებული რამდენიმე ჩვენ ყოფილ კლიენტზე, რომელსაც მომავალში თავიანთი ენით მოვაყოლებთ ეს ეტაპები როგორ გაიარეს და აი უკვე ამის შემდგომში რამდენიმე მიმართულებით კიდე გვექნება ჩვენ ესე ვთქვათ უკვე ინფორმაციის მიღება და უკვე ამის საფუძველზე მოუწოდებთ რომ სხვებმაც უნდა მიიღონ მონაწილეობა ამაში. იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი საინტერესო მიმართულება და ამაში შევეჯიბროთ ერთმანეთს. აი ჩემგან ეს იქნება მოწოდება რომ ვაჯობოთ. უკრაინა და საქართველო რო შეადარო, ცოტა აი რა სხვაობები შეიძლება დავინახოთ. საქართველოს რა ტიპის შესაძლებლობები აქვს, რა თქვა ჯერ უკრაინას არ გამოუყენებია. მიუხედავად ქვეყნებს შორის დრამატული სხვაობისა, ფაზრების მოცულობიდან და მოხმარებიდან გამომდინარე, მაინც რა პოტენციალი გვაქვს. ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს. მე რაღაც პატარა შედარებას მოვიყვან, არის ესეთი პლატფორმა Etsy, სადაც სხვადასხვა ხელნაკეთი ნივთები იყიდება, ძალიან საინტერესო პლატფორმა. უკრაინა დღესდღეობით მე-6 ადგილას არის მსოფლიოში გაყიდვებით ამ პლატფორმაზე, Etsy-ზე. ეს არის ძალიან საინტერესო ინფორმაცია და ამაზე დაფუძნებით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოსაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. უკრაინაში ცოტა ადრე დაიწყო უბრალოდ ამის შესახებ ცნობადობის გაზრდა და ბევრმა ხალხმა გაიგო პატარ-პატარა მცირე მეწარმეებიდან დაწყებული საშუალო მსხვილებიც ასევე ძალიან დაინტერესდნენ და დაიწყეს ძალიან აქტიურად თავიანთი პროდუქციის გატანა. შესაბამისად მე სულ მაგას ვიზახი, რომ რეგიონში გვაქვს ძალიან კარგი მაგალითი, რომელიც უნდა გამოვიყენოთ ჩვენც, იმიტომ რომ დიდი შესაძლებლობები არსებობს საქართველოში, ბევრმა უბრალოდ ამის შესახებ არ იცის. ჩვენ კიდევ ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ ეს ცნობადობა ავამაღლოთ ამის შესახებ. ცოტა ხნის წინ მქონდა ძალიან კარგი ვორქშოპი, რომელიც იყო ორგანიზებული საქართველოს ბანკის მიერ და ამ ვორქშოპზე მივიღეთ მონაწილეობა. ძალიან ბევრი დაინტერესებული მეწარმე მოვიდა და ძალიან დიდი ინტერესი გამოხატეს. ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა და ჩვენთანაც ჩვენც ახლა ვართ მათთან ბევრთან უკვე დიალოგში და კონტაქტში, რათა გავაგრძელოთ ურთიერთობები და მუშაობა. ამიტომაც, რა ვიცი, შესაძლებლობები ძალიან დიდი არსებობს საქართველოში და მე მგონი ეს უნდა გამოვიყენოთ ყველამ ერთად. გამოვიყენებთ კიდე ეს, გიორგი, დავამატებ. დავამატებ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი ჩართულობა კიდე იმაში იქნება, რომ ჩვენ შევეცდებით, რომ ხალხს შევუწყოთ უბრალოდ დავეხმაროთ კონსულტაციაში და ის თქვათ ელემენტარული ნოუ-ჰაუები უთხრათ, რაც ამ მიმართულებით გამოადგებათ რა, ამიტომ ძალიან მარტივი არის აი ანგარიშის გახსნა, ანუ თითოეულ ამ პლატფორმაზე დარეგისტრირება, ანუ თავი რომ სწორი ფორმით მივაწოდოთ და ამ მიმართულებითაც ჩვენ ვიქნებით ეფექტურები, რომ ვინცაც არა აქვს თქვათ შეხება და დაკავებულია თავისი საქმით, რაღაცნაირად შუამავლის რგოლი ვითამაშოთ, რომ წარმოებული პროდუქცია ჯამში მოხდეს ამერიკაში და გაიყიდოს და ყველა ეს თითოეული რგოლი იყოს კმაყოფილი. ჯამში დარწმუნებული ვარ დაახლოებით დღის განმავლობაში რა ინტერესი იქნება ბოქსერ ჯორჯიასთან დაკავშირებით. როგორც სხვა თემებთან მიმართებაში, აუცილებლად გააგრძელეთ ეს პირადი მიმოწერები BMG-სთან და ჩვენ აუცილებლად ჩავსვათ და მოგაწვდით პირად მიმოწერაშიც ბოქსერ ჯორჯიას რეკვიზიტებს, რომლის კომერციული დირექტორი გიორგი ბოჭორიშვილი
და მიხეილ მურცხოვლაძე, კომპანიის მმართველი პარტნიორი და დამფუძნებელი, გსტუმრობდნენ დღევანდელ ეთერში. სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე მათთან საუბარს იხილავთ ვიდეო ვერსიას და მოგვიანებით უკვე ცხადია ტექსტი და სიახლეც ნიუსის სახით გავრცელდება. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა სტუმრობისათვის. წარმატებებს გისურვებთ. რა თქმა უნდა, უფრო მეტი კომპანიის აქტიურობას ვისურვებდი ამავე დროს. ჩვენ კი კიდევ ძალიან საინტერესო თემაზე ვაპირებთ საუბარს, როგორ გარდაქმნის განათლებას ხელოვნური ინტელექტი, რა ტიპის მაგალითები არსებობს მსოფლიოში ამ მიმართულებით და როგორია განათლების სისტემის მომავალი. ამ თემაზე მარიამ ადამიანს ევრონიუსის მასალაზე დაყრდნობით მოამზადა სიუჟეტი და ყველა დასმულ კითხვას გასცა პასუხი. ხელოვნური ინტელექტი დღევანდელ სამყაროში და მისი გავლენა ჩვენს ცხოვრებაზე. ნახოთ დეტალები. ხელოვნური ინტელექტი ყველაზე ინოვაციური და რევოლუციური სფეროა თანამედროვე სამყაროში, რომელიც გვთავაზობს უსაზღვრო შესაძლებლობებს, ახალ პერსპექტივებსა და გამარტივებულ ყოველდღიურობას. ექსპერტები ფიქრობენ, რომ ადამიანების ცხოვრებას ის იმაზე მეტად შეცვლის, ვიდრე ეს ცეცხლის ან თუნდაც ელექტროენერგიის გამოგონებამ შეძლო. ამას მცირედ, თუმცა ვგრძნობთ დღეს ჩვენ ყოველდღიურობაზე და საქმიანობაზეც. განსაკუთრებით კი მისი როლი საგანმანათლებლო მიმართულებით იკვეთება, თუმცა ყველაზე ეფექტიანად ეს ორი სფერო ისლანდიაში ერთ-ერთმა ადგილობრივმა კომპანიამ გააერთიანა და შექმნა ტექნოლოგია, რომელიც ბავშვებს ეხმარება ენების, გრამატიკის სწავლაში და ასევე კითხვის უნარების გაუმჯობესებაში. გარდა ამისა, დეველოპერების თქმით, პლატფორმა თამაშითა და ბავშვის ხმის იდენტიფიცირებით აწვდის მათ ყველა იმ ინფორმაციას, რაც სჭირდებათ ასაკობრივი კატეგორიის მიხედვით. კომპანიამ დიდი დაინტერესება გამოიწვია მსოფლიოს უმსხვილესი კორპორაციების, მათ შორის Microsoft-ის მხრიდან და მის გაუმჯობესებაზე უკვე დაწყებულია ერთობლივი მუშაობაც. პლატფორმა ხელმისაწვდომია რამდენიმე ენაზე, რაც დაეხმარა მათ გლობალურ ბაზარზე გაფართოებაში და ამიტომაც კომპანიას 27 კომერციული ლიცენზია აქვს დღევანდელი მდგომარეობით. თუმცა თავიდან მხოლოდ იდეის დონეზე ჰქონდათ პროექტი და არანაირი ფინანსური რესურსი არ გააჩნდათ. მაგრამ მაინც შეძლეს და მოიძიეს ინვესტორები, დააინტერესეს და საბოლოოდ 1,5 მილიონ ევროს ოდენობის დაფინანსებაც მოიპოვეს. ასე შეასხეს ხორცი იდეას და გადააქციეს ბიზნეს მოდელად, რომელიც ამბობენ, რომ თამაშის წესებს ცვლის გლობალურ ბაზარზე განათლების მიმართულებით. რეალურად განათლების სფეროში ხელოვნური ინტელექტის გამოყენების მთავარი პერსპექტივები პერსონალიზებულ, ინტერაქტიულ და დიფერენცირებულ სწავლებას უკავშირდება, რომლის სარგებლობაზე რამდენიმე ათეული წელია განათლების მკვლევარები საუბრობენ. და რომლის პერსპექტიული განხორციელება ძალიან რთულია ტიპურ საკლასო ოთახში, სადაც ერთი მასწავლებელი საშუალოდ 20 მოსწავლეს ასწავლის. ცხადია, მაღალი ხარისხის განათლებას ყოველთვის დასჭირდება ადამიანის ჩარევა, მაგრამ ხელოვნური ინტელექტის განვითარება ყვირდება განათლების სფეროს გაუმჯობესებას სხვადასხვა მიმართულებით. არავინ იცის სრულად ჩაანაცვლებს თუ არა ოდესმე ხელოვნური ინტელექტი ადამიანს მასწავლებელს, მაგრამ ცხადია, რომ განათლების სისტემები არსებითად იცვლება. ხელოვნური ინტელექტის განვითარებასთან ერთად და აუცილებელია ყველა იმ გამოწვევისა და რისკის გათვალისწინება, რომელიც თან ახლავს ამ პროცესს უსაზღვრო შესაძლებლობებთან ერთად. წერილების, ტვიტების თუ განცხადებების ფონზე ქვეყანაში ბიზნეს გარემოს შეფასება და დაფასება კიდევ უფრო დიდ გამოწვევად იქცა. იუჩამის ყოველწლიურ კვლევაში საუკეთესო ევროპული ქვეყნები ბიზნესისათვის საქართველოს 70 ქულით მე-18 ადგილზე გადაინაცვლა. სად ვართ, ატომ ვართ და საით მივდივართ. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივანი ზვია ჭუმბურძე გვერდება საქმიანი დილის სტუდიაში რამდენიმე წუთში.
ანაკლის განვითარების კონსორციუმი არბიტრაჟს სავარაუდოდ მარტში მიმართავს. ამის შესახებ კონსორციუმის აღმასრულებელმა დირექტორმა ლევან ახვლედიანმა განაცხადა. ის ამბობს, რომ არასწორია გავრცელებული ინფორმაცია. იმასთან დაკავშირებით თითქოს კონსორციუმი არბიტრაჟში წასვლას არ აპირებს. ახვლედიანის განცხადებით, კომპანია მთავრობის მიერ დაკისრებულ პირგასამტეხოს გადახდას არ აპირებს. ტენდერში გამარჯვებული კომპანია დაქსა და აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს შორის ოცნების ქალაქში კორპუსების მშენებლობაზე ხელშეკრულება გაფორმდა, რომლის ღირებულება 18,745,999 ლარია. სამშენებლო სამუშაოების შესრულებისვა და 2021 წლის 13 ივლისის ჩათვლით პერიოდი, ანუ ამ დროისათვის მშენებლობა დასრულებული უნდა იყოს. საქსტატმა 2020 წლის იანვრის საგარეო ვაჭრობის ამსახველი მონაცემები გამოაქვეყნა. უარყოფით სავაჭრო ბალანსმა მონაცემების თანახმად იანვარში 317,100,000 დოლარი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 45.5% შეადგინა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გონეტაძემ აგრომეწარმეობის განვითარების ხელშეწყობის მიზნით სექტორის წარმომადგენლებს ეროვნულ ბანკში უმასპინძლა და მათ პრობლემებს გაეცნო. ყაზბეგის გამზირის 27 ნომერში და მის მიმდებარედ არსებული სკვერის რეაბილიტაცია დაიწყო. პროექტი საბურთალოს რაიონის გამგეობასა და პრაღას შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში ხორციელდება. სამუშაოებს საბურთალოს გამგეობის დაკვეთით კომპანია Green Service Prius-ი ასრულებს, რომელიც ადგილობრივი ბიუჯეტიდან 400,595 ლარით ფინანსდება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისია ადასტურებს, რომ ჩვენ მიერ გატარებული პოლიტიკა უზრუნველყოფს მაღალ ეკონომიკურ ზრდას და ეკონომიკის მდგრადობას. ეს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ნიკოლოზ გაგუამ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის შეფასების კომენტირებისას თქვა. მან აღნიშნა, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიამ ცალსახად გაუსვა ხაზი გასულ წელს მიღწეულ პროგრესს, რომელიც გამოირჩევა არა მარტო მაღალი ეკონომიკური ზრდით, არამედ სხვა ფისკალური პარამეტრების გადაჭარბების შესრულების მიმართულებით. მისი თქმით, არსებობს ყველა საფუძველი იმისა, რომ აპრილში საერთაშორისო სავალუტო ფონდის შემფასებელი მისიის ვიზიტით წარმატებული იქნება. ძალიან მნიშვნელოვანი ფისკალური მიმართულებით მიღწევები, ჩვენ საგადასახადო და შემოსავლების კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი გადაჭარბებები ჰქონდა, ძალიან კარგი ხარჯვის პრაქტიკა იყო, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ კაპიტალური ხარჯები ინარჩუნებს მაღალ დონეზე, შესაბამისად ხარს უჭერს ეკონომიკურ ზრდას და ასევე თანმიმდევრულობა და თანაბარ ზომიერება წლის განმავლობაში წლის განმავლობაში ჩამული ხარჯების აღნიშნული იქნა როგორც პოზიტიურ ფაქტორად. ანაკლის განვითარების კონსორციუმში აცხადებენ, რომ მას შემდეგ, რაც მთავრობა მათ ხელშეკრულება გაუწყვიტა, შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურებისგან კონსტრუქციული დიალოგისთვის მზაობა არ ჩანს, რაც საარბიტრაჟო დავის თავიდან არიდების რესურსს არ ტოვებს. კონსორციუმის ხელმძღვანელი APM ტერმინალსის გეგმებსაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ საქართველოს ორი ღრმაწყლოვანი პორტი არ სჭირდება. კონკრეტულად რა სახის განაცხადი წარადგინა APM ტერმინალს ფოთმა ეკონომიკის სამინისტროში, ამის შესახებ განმარტება სამინისტროს სამშენებლო და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს უფროსმა გააკეთა. დავით გიგინეიშვილის ინფორმაციით, ინვესტორი ამ დროისათვის ფოთში ზღვის სანაპირო ზოლში რამდენიმე ათეული ჰექტარი მიწის ნაკვეთის სამშენებლოდ გამოყენების შესაძლებლობის დადგენას ითხოვს, ანუ რამდენად გამოდგება მიწა სამშენებლო სამუშაოებისათვის. ზედამხედველობის სააგენტოს უფროსი აღნიშნავს, რომ ეს განაცხადი არ გულისხმობს APM ტერმინალსის მხრიდან საინვესტიციო გეგმების წარდგენას ან იმის განმარტებას, იქ ღრმაწყლოვანი ინფრასტრუქტურის მშენებლობას გეგმავს თუ არა. ასევე ვიკითხეთ, რა ვადები იქნება საჭირო განაცხადის განხილვისათვის. ხომ არის შემოსული მიწის ნაკვეთის სამშენებლო გამოყენების პირობების დადგენასთვის. კანონმდებლობის შესაბამისად გვაქვს ჩვენ 30 სამუშაო დღე ამის განხილვისთვის. ეს 30 სამუშაო დღეში ჩვენ უნდა გადავაგზავნოთ სხვა ადმინისტრაციულ ორგანოებში, მათ შორის გარემოს დაცვის სამინისტროში, მათ შორის ინფრასტრუქტურის სამინისტროში, მათ შორის ქონების ეროვნულ სააგენტოში, მუნიციპალიტეტში, ფოთში და ასე შემდეგ. მათი პასუხების საფუძველზე და ამგვარი დოკუმენტაციის საფუძველზე იქნება გადაწყვეტილება მიღებული. იმ უწყებებისაგან, რომელიც დავით გიგინეიშვილმა ჩამოთვალა, როდის მიიღებს ჯერ ზედამხედველობის სააგენტო პასუხს და შემდეგ როდის დაუბრუნდება ეს ინვესტორს უცნობი რჩება. ასეთი პროცედურები APM-მა გასულ წელსაც გაიარა, თუმცა მათია თურნავას უწყებამ ფოთის პორტის ინვესტორზე ზედამხედველობის სააგენტოს მიერ გაცემული დოკუმენტი გააუქმა, რადგან დარღვევები იპოვა სააგენტოს უფროსი გრიგოლ კაკაურიძე კი თანამდებობიდან გაუშვეს. გიგინეიშვილმა დააზუსტა, რომ მაშინ ქონების ეროვნული სააგენტოსგან შესაბამისი დასკვნა არ არსებობდა, რაც დარღვევად შეფასდა.
როგორ დასრულდება ეს მეორე მცდელობა, ამას ერთად ნახავთ. ამ ყველაფერს ცხადი ანაკლის განვითარების კონსორციუმი აკვირდება, რომლის ხელმძღვანელიც ფიქრობს, რომ ორი ღრმაწყლოვანი პორტი საქართველოს არ სჭირდება. APM-თან ხელშეკრულების გაფორმების შემთხვევაში კი პორტის იდეა წარსულს ჩაბარდება. თუ მთავრობა APM ტერმინალ ფოთზე გასცემს ნებართვას, ამით შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ანაკლის პორტის პერსპექტივა დასამარებული იქნება. თუ გადავხედავთ ბოლო რამოდენიმე წელს, APM ტერმინალი ყოველთვის აცხადებდა ვითომ რამის გაკეთება უნდა, მაგრამ არასოდეს არაფერს არ აკეთებდა. მხოლოდ აქტიურობდნენ იმისათვის, რომ ხელი შეეშალათ ანაკლიისთვის. აქედან გამომდინარე, ჩემი დასკვნა არის, რომ არსებობს რისკი, თუ ანაკლია დასამარდება და ფოთის პორტს მიეცემა ნებართვა, ეს არ ნიშნავს, რომ გარანტირებულად მთავრობას ან საქართველოს ექნება გარანტია, რომ ექნება ღრმაწყლოვანი პორტი. ამ ფონზე ანაკლის განვითარების კონსორციუმი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ისინი დავისთვის ემზადებიან. არბიტრაჟს კონსორციუმი მარტის მეორე ნახევარში მიმართავს. უშედეგოდ დასრულდა ეს პროცესები, მაშინ აუცილებლად მიმართავთ 2 თვის თავზე, ალბათ მარტის მეორე ნახევარში, უკვე არბიტრაჟო დავას მოთხოვნით, რომ დაიწყოს არბიტრაჟი. მოთხოვნებსაც შეეხება ჩვენი მხრიდან ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში იქნება ერთი მოთხოვნა, რომ საერთოდ იყოს აღდგენილი ხელშეკრულება, იმიტომ რომ ვთვლით, რომ ეს არის ყველაზე სწორი გზა და იოლი გზა ამ პროექტის სწორედ წარმატებით განხორციელებისთვის, მაგრამ თუ ამას არ დააკმაყოფილებს მთავრობა, რა თქმა უნდა, მერე გვექნება უკვე ფინანსური მოთხოვნები. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2019 წლის განმავლობაში კიბერდანაშაულის რაოდენობა გავარმაგებულია. კრიმინალის სტატისტიკის თანახმად პირველ 7 თვეში ამ ტიპის დანაშაულს სულ 1806 შემთხვევა გამოვლინდა. 2018 წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს ის 42.43%-ით აღემატება. ამ ტიპის დანაშაულის ზრდასთან ერთად შემცირებულია გახსნის მაჩვენებლებიც. 2019 წელს დანაშაულის გახსნის პროცენტი იყო 5.53%, ანუ კიბერდანაშაულის 94% დაახლოებით გაუხსნელი დარჩა. ეროვნული ბანკის მონაცემებით საქართველოში სულ 46 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია საქმიანობს, მათი აქტივების ჯამური ღირებულება კონსოლიდირებული ანგარიშის მიხედვით $1.4 მილიონ შეადგენს. მიკროსაფინანსო ბაზრის ძირითადმა მოთამაშეებმა თავიანთი ფინანსური ანგარიშები უკვე გამოაქვეყნეს. დოკუმენტის თანახმად, როგორც აქტივების, ისე წმინდა მოგების მაჩვენებლის მიხედვით პირველ ადგილზე რიკო ექსპრესია, რომლის აქტივებიც $390 მილიონ, წმინდა მოგება კი $38 მილიონ 900,000 შეადგენს. რაც შეეხება კომერციული ბანკების უმეტესობის მოგებას, ის მაღალი ფიქსირდება. ყველაზე დიდი ზარალით მიკროსაფინანსო ორგანიზაცია For Finance-ია წარმოდგენილი. BUS-ის ზარალმა გასულ წელს $6 მილიონ 100,000 შეადგინა. For Finance-ისთვის ზარალის ძირითადი მიზეზი საკრედიტო ბაზარზე შეცვლილი თამაშის პირობები გახდა, რომლის შედეგადაც ბაზრიდან ონლაინ სესხის მსგავსი სერვისები მნიშვნელოვნად შემცირდა. არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციით მაღალი რანგის სათათბირო ორგანო შეიქმნა და მინისტრის მოადგილეებით დაკომპლექტეს საბჭოს საქმიანობაში მონაწილეობას საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლებების წარმომადგენლები, საერთაშორისო ორგანიზაციები და დაინტერესებული მუნიციპალური ორგანოები მიიღებენ. ღია მართულობის პროცესს 2013-19 წლებში საქართველოს იუსტიციის სამინისტრო უძღვებოდა. მას შემდეგ მთავრობის ადმინისტრაცია. ღია მართულობის ახალი საკოორდინაციო მოდელზე ადმინისტრაცია ღია მართულობის პარტნიორობის საერთაშორისო სამდივნოსთან ითანამშრომლა. პრემიერ-მინისტრის დაანონსებულ კიდევ ერთ ახალ სტრუქტურაზე, რომელმაც კურორტების უკეთესი მართვა უნდა უზრუნველყოფს, შესაბამისი კანონპროექტი დამუშავების ეტაპზეა. მთავრობის ინიციატივით და რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ მომზადებული პროექტით სრულება რამდენიმე კანონში უნდა შევიდეს და მთავრობამ ერთ თვეში უნდა განსაზღვროს, სად შეიძლება კურორტების სამართავის იპების დაფუძნება და ამის შემდეგ უკვე მუნიციპალიტეტები მიიღებენ გადაწყვეტილებას, სჭირდება თუ არა ახალი იურიდიული პირები. მუნიციპალიტეტებს უფლება ექნებათ შექმნან შესაბამისი სიპები 2030 წლამდე, რის შემდეგაც ასეთი მოდელის მოქმედების საჭიროება გადაიხედება. თავად ამ სიპების მთავარი მიზანი კურორტების უკეთესად მართვაა, თუმცა კანონპროექტიდან ჩანს, რომ მათი ძირითადი ფუნქცია იქნება იმ მუნიციპალური სერვისების თუ მომსახურების გაწევა, რაც მუნიციპალიტეტებს ისედაც უნდა ჰქონდეთ. მაგრამ რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროში მიაჩნიათ, რომ მუნიციპალიტეტები დროულად ვერ რეაგირებენ კურორტებზე შექმნილ პრობლემებზე სხვადასხვა მიზეზების გამო და ამიტომ ამ სიპის შექმნა გახდა საჭირო. დღეს ბორჯომის მუნიციპალიტეტისთვის დაბა ბაკურიანი არის ძალიან ბევრ დასახლებებს შორის ერთ-ერთი დასახლება, რომელსაც ბორჯომის არსებული რესურსის ფარგლებში, რა თქმა უნდა, სათანადო შესაბამის უბრალოდ ყურადღება ეთმობა. მაგალითად, ადიან დასუფთავების მანქანები და გააქვთ ნარჩენები, კეთდება ინფრასტრუქტურა, ადის ზედამხედველობის სამსახური და თავისუფლება მოსლებას ახორციელებს, მაგრამ
კიდევ ერთხელ იმ ფონზე, როდესაც ბორჯომის მუნიციპალიტეტში გვაქვს ძალიან ბევრი სოფელი და დასახლება, თავად ბორჯომის მუნიციპალიტეტში შემავალი ქალაქი ბორჯომის ჩათვლით შესაძლებელია იმ ფონზე, რომ ბაკურიანი არის ძალიან მნიშვნელოვანი, სათანადო ყურადღება ვერ ეთმობა ამ რესურსების ფარგლებში. კოორდინაციის მიმართულებით უფრო მეტად დახვეწისაგან მოუწოდებს მთავრობას გალტენ დაგარტის უფროსი ანალიტიკოსი კახა სამყურაშვილი, მით უმეტეს იქიდან გამომდინარე, რომ ტურიზმი ბოლო წლებში ეკონომიკის მნიშვნელოვანი დარგი გახდა. ის საჭიროებს უფრო მეტ თანმიმდევრულ პოლიტიკას და განვითარების სტრატეგიას, მათ შორის იმ ღონისძიებებიდან გამომდინარე, რომლის მასპინძელიც საქართველოა. კურორტებს სჭირდება განსაკუთრებულად ეს კოორდინირებული მენეჯმენტი, გრძელვადიანი სტრატეგიები, მე ვნახულობდი სხვა ალპური კურორტების განვითარების გეგმებს და აი ყველას აქვს რაღაც გრძელვადიანი სტრატეგია, როგორ უნდა განვითარდეს კურორტი და ვფიქრობ, რომ ეს კოორდინაცია განსაკუთრებით მთის კურორტების შემთხვევაში, სადაც აი ბევრი სხვადასხვა მიმართულება არის, მთის მოწესრიგება არის, ინფრასტრუქტურული პრობლემები, რაც სახეზე იყო ცოტა ხნის წინ, ვფიქრობ, რომ აი ამას უფრო ერთი ფანჯრის პრინციპით თუ მომსახურება შესაბამისი უწყებები ძალიან კარგი იქნება. ბევრ გამოწვევაში ძალიან შესაძლოა დიდ პრობლემებშიც და სრულიად სხვადასხვა ეტაპზე არსებულ ტურბულენტში გამართული ბიზნესი, რომელიც ბევრ ევროპულ ქვეყანაში შეშურდებოდა, კომპანია ჩინამ ბოლო 10 წელში ააშენა და აამუშავა. წინ კიდევ ბევრი საინტერესო პროექტი აქვს. რევას ვაშაკიძესთან ინტერვიუს კიდევ ერთი ნაწილი უნდა შემოგთავაზოთ საქმიანი დილის მაყურებლებს ბიზნესმენთან, რომლის მიერ შექმნილმა ნულიდან დაწყებულმა კომპლექსმაც დღეს 100%-ით უნარჩვენო წარმოებაზე მუშაობს. ეს კომპლექსი არა მხოლოდ კონკრეტული ბიზნესის მომგებიანობისათვის გათვალა, ყველა დეტალი და ქვეყნის ეკონომიკაში შეიტანა მნიშვნელოვანი წვლილი, არამედ სრულად შეცვალა ამ ფერმის მიმდებარედ ეკონომიკური აქტივობის სტილიც, ტემპიც და გარემოც. რევაზ ვაშაკიძე დომინოს ეფექტით დასათაურებულ ისტორიას ჩირინას შესახებ Forbes უზიარებს. წლების წინ პირველი დაგორებული ქვით და გაწერილი საინვესტიციო გეგმით მიღწეული შედეგები, რომელმაც უმსხვილესი მეფრინველეობის წარმოება შექმნა და ადგილობრივი ბაზრის გარდა მეზობელი ქვეყნების ქათმის ხორცით მომარაგება დაიწყო. რევაზ ვაშაკიძე ადგილობრივი წარმოების ეფექტზე და თანამედროვე აგროწარმოებით მიღებულ შედეგებზე BMG-სთან ინტერვიუს აგრძელებს. ჩვენ ეს რომ დავიწყეთ ამ სფეროში ინდუსტრია შეგვექნით ერთი მიზნის გამო, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს იმას, რომ კონდეს ნედლი ქათამი. იმიტომ მე დაახლოებით რომ ჩამოდიოდი საქართველოში, უყურებდი ძირითადად იყიდებოდა გაყინული ქათამი და ყველა მარტო ერთ-ერთი იყო ბატონი ნოზაძის ქათამი, ისიც არ იყო საკმაო რაოდენობით და ისიც ჩემი მეუღლე რო ყიდულობდა მაცივარში აღდებდა ამ ქათამს და მე გამოყინავდა ისიც. და ნებისმიერი ცივილიზებული ქვეყანა, როგორც საიდანაც ჩვენ მოვაწერეთ ხელი და საიდანაც ჩვენ მივიდივართ, იქ ეს ინდუსტრია მუშაობს ისე, რომ ყველამ ჭამოს ნედლი ქათამი. იმიტომ ეს გეტყვით, რომ ქათმის ინდუსტრია ეს მარტო ის არ არის, რომ ქათამი კლავს და მიდის იმაში. იქ არის დიდი, რაც გითხარით, იგივე ხორბლის წარმოება, სიმინდის წარმოება, აი ზეთის წარმოება, რომელიც ახლა გაიხსნა საქართველოში და ზეთს ყויה წარმოებენ. ბევრი ხალხი ამით არის დაკავებული. დღევანდელ დღეს ჩვენი წარმოება, როდესაც გაიშვება სათიჭალა 3 დამიშოვანი პარამეტრი არის 25000 ტონა ხორცის წარმოება იქნება წლიური. ეხლა ეს ასე ჟღერს 25000 ტონა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ის არის, რომ ჩვენ არ მარტო სათიჭალაში, გვერდით სოფლებში ბევრმა დაიწყო სიმინდის მოყვანა, ხორბლის მოყვანა, და მაგ სფეროში და ჩემი ასეთი მიახლობილი დათვით დაახლოებით 70-80 კაცი არის დასაქმებული და მაგათ წელს მარტო სათიჭალის სოფლიდან ჩვენ შევიძინეთ 6000 ტონაზე მეტი სიმინდი. ეს ძალიან დიდი მოცულობა არის, ვეგეტყვით, რომ საშუალო მოსავლიანობა ამ რეგიონში არის დაახლოებით 10-12 ჰექტარი სიმინდი 1 ჰექტარზე. ძალიან მაღალი მაჩვენებლები არის და გეტყვით, რომ გარდა იმისა, ამ მაჩვენებლების ფაქტურად ჩვენ უახლოვდებით ამერიკაში, რაც ხდება სიმინდის წარმოშში, მათ მაჩვენებლებს.
ეს არიან ის ადამიანები, ვინც ამ ფერმების მუშაობამ დაასაქმა, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც უშუალოდ თქვენთან მუშაობენ. სულ რამდენი არის ეს? ჩვენთან უშუალოდ ფერმებში დასაქმებული არის 400 ადამიანზე მეტი. მე არ ვთვლი დისტრიბუციას, სადაც დაახლოებით დამატებით არის 250 კაცი და არ ვთვლი კიდევ ხალხს, რომელიც ლოგისტიკით არის კიდევ დაკავებული. ჯამში ასე რომ შევაჯამოთ ასე პირდაპირ თუ არა პირდაპირად მარტო დაახლოებით 1000 ადამიანი არის დაკავებული ჩვენთან. გეტყვით რომ ჩვენთან ხელფასი საშუალოზე მაღალია ამ რეგიონში და ამით გამომდინარე ჩვენ ბევრი მსრული ხავს ჩვენთან დასაქმებული. ჩირნას მომხიბვლელობა შორიდან როდესაც ამ ბიზნესს აკვირდები არის უნარჩენო წარმოების ერთ-ერთი კომპონენტი. თქვენ ფაქტობრივად პირველი ეტაპიდან ბოლომდე და მის გარშემო რაც ხდება, ყველაფრისგან აკეთებთ სხვადასხვა დანიშნულების პროდუქტს. მათ შორის ეს არის გადამუშავება ნარჩენის. აი ამ მხრივ მას შემდეგ რაც სამივე ფერმა ამოქმედება, როდესაც თქვენ თქვათ ქონდათ ერთი ფერმის შემთხვევაში ფქვილის წარმოება. რამდენად იქნება ბაზრისთვის საინტერესო ასეთი მოცულობის, თქვათ, გადამუშავებული ფქვილი და ეს გავრცელდება თუ არა ყველა შემთხვევაში. მე გეტყვით რომ მოხმარება ჩვენ რასაც ვღებულობთ პროდუქციას და რასაც მივიღებ საქართველოში იქნება გარანტირებულად, იმიტომ რომ ბევრი ფერმერი საშუალო ცოტა დიდი ზომის ამ პროდუქტს ხმარობს. და ბევრი საძამო კომბიკორნის საძამო ამასაც ხმარობ და ჩვენ არ ველით დიდი მას რომ არ იქნება მოხმარება, მაგრამ მეორე მხარე მინდა გითხრათ ჩვენ პროდუქტ რასაც ვაწარმოებთ არა მარტო ეს შეეხება ნარჩენებს, ყოველ არის საერთაშორისო კატეგორიის და ჩვენ შეგვიძლია მათი გაყიდვა საზღვარგარეთაც, იგივე ძვლის კბილის ან სისხლის კბილის ან ყველაფრის. თქვენ დაიწყეთ ნაკელის გადამუშავებაც, რომელიც გარდა კონკრეტული კომპანიებისა შესაძლებელი იქნება, რომ საცალო მოხმარებითაც იყოს ასევე მაღაზიებში წარმოდგენილი. ამ მხრივ რა ინტერესი აქვს კომპანიას და რა სამომავლო? მე გეტყვით ახლა საქმე რაში არის? საერთოდ ნაკლის გადამუშავების ცოტა თბილისი არის საქართველოს დედაქალაქი და ბოლო წლებში და დიდი ყურადღება ექცევა გამწვანებას. და საერთოდ გამწვანებისთვის აუცილებელი არის ბუნებრივი სასუქი. მას ბუნებრივი სასუქს მიეკუთვნება ის კომპოსტი, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ. სადეისოდ ჩვენ არ გაგვიყიდია ქალაქის არცეთ მეურნეობის, მაგრამ მომავალში ეს აუცილებლად მოხდება. მე ვიცი ბევრი ქალაქი, რომელსაც აქვს გამწვანებით დაკავებული, ყოველთვის ყიდულობენ ამ პროდუქტს. რაც შეეხება ეს ერთი დიდი მომხმარებელი იქნება. მეორე მომხმარება რაც შეეხება ეს არის ვისაც მოყავს სიმინდი, ხორბალი, ვისაც მოყავს ყურძენი. მაგალითად გეტყვით რომ ტექნოლოგია რომელსაც ჩვენ ავიღეთ დიდად ისრაელიდან ჩამოვიდანეთ, ყველაზე დიდი მომხმარებელი ისრაელში ამ კომპოსტის არის მევენახეობა. სადეისოდ საქართველოს მევენახეობის წარმოება არ სარგებლობს ამით. და ამიტომ ჩემი დათვლით, ჩემი ძალიან პერსპექტიული არის და ისინი ყველა დაიწყებს მოხმარებას და რაც მთავარი არის ეს ოჯახისათვის, აი ვისაც ყვავილები აქვს, ვისაც პატარა მეურნეობა აქვს და რაღაც უნდა გამწვანება გასულდება, ეს კომპოსტი არის საუკეთესო. ჩვენ სპეციალურად ბროშურა გამოვეცით ამასთან დაკავშირებით, ვინ შეიძლება და როგორ მოიხმარს. ამიტომ ეს ამ მიმართულებით მე გეტყვით რომ ჩვენ ახლა მინიმალური ფასები გვაქვს და როდესაც მოხმარება გაიზრდება და მოთხოვნა გაჩნდება, მე დარწმუნებულად შეიძლება იმას საკმაოდ მოგება. საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია, რომელსაც ხორცის წარმოების სრული ციკლი აქვს მოცული. ჩირინას განსაკუთრებულობა 2018 წელს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმაც აღნიშნა, როდესაც კომპანია Blue Ribbon-ის სპეციალური პროგრამის სტატუსით გამოარჩია. იმავე წელს იყო კიდევ ერთი მსოფლიო მნიშვნელობის ბრენდის, Forbes-ის აღიარება, წლის მეწარმის და ანტრეპრენიორის უმაღლესი ჯილდოთი. რევაზ ვაშეკიძე და მისი ჩირინა მიღწევებს ავანსად იღებენ, მეტი მოტივაციისათვის. და ჩვენ საქმიან მაყურებელს ბიზნესის უახლეს გეგმებს უზიარებენ. ისევ მინდა რომ დაუბრუნდე ქათმის წარმოებას. საცალო გაყიდვების მიმართულებით, როდესაც ასეთი მასშტაბით იზრდება თქვენი წარმატება. ბაზრის სტრატეგია, ბაზარზე თქვენი მოქმედების სტრატეგია რა იქნება ბატონო? ბაზარზე გეტყვით ჩვენ
გამოწვევები გვაქვს ბევრი. პირველი გამოწვევა ის არის, რომ ბევრი აი მაღაზია, რომელიც ადრე გასტრონომი და ხა მინიმარკეტი ეწოდებათ, არ არის მათი ხორცის გაყიდვა არის შეუძლებელი. სტანდარტების შეუსაბამობის პრობლემები. სტანდარტების შეუსაბამება. ჩვენ არ გვინდა ჩვენ უბრალოდ ჩავაბაროთ ნედლი ხორცი მაღაზიას და მე მინ არ შეინახოს ან არ იმას ქნას და კარგ პირობებში და რაღაცა შესაბამისად პასუხისგებელი ჩვენ თვლით რომ ჩვენ ვართ მაინც ამ პროდუქციაზე. რაც შეეხება დიდ ორგანიზაციებს, იქაც იგივე მსგავსი პრობლემები არის. და მე დარწმუნებული წლების განმავლობაში მოთხოვნა გაჩნდება საერთოდ ნედლ ხორცზე, ეს არ მარტო ქათამზე, დროხაზე და ეს ღორის ხორცზე და ამის საშუალება იქნება უბრალოდ ჩვენ ვითანამშრომლოთ დიდ სუპერმარკეტებთან და დიდ მარკეტებთან, ეს კარგი არის. ეს დღეს ასე არ ხდება, ჩვენ ძირითადად ნედლ ხორცს ვყიდით ჯიხურებში. ამიტომ მე მინდა მიმართო ქალაქის მერს, თბილისის და სხვა ქალაქების მერებს, რომ ხელი შეუწყონ ქათმის რეალიზაციას ჯიხურებში. იმიტომ ფაქტიურად ეს არის სოციალური პროდუქტი და ამ ჯიხურებისში გაყიდვა, სადაც ჩვენ ყველა პირობებს არის სისუფთავე და ყველაფერი იყოს, საშუალებას მოგცემს ეს ქართული პროექტი ბოლომდე მეყვანილი იყოს და წარმატებით. დღეს რა ეტაპზეა ის მოლაპარაკებები, რომელიც ბიუ-ბიუ ჯიხურებთან დაკავშირებით მერის მხრიდან იყო? იმ პროცესში ვართ, ერთი ჩვენაც შეთანხმება მივახციეთ, რომ დიზაინი შეეცვლება ჩვენ ჯიხურებს, ჩვენ წავედით ამაზე, იმიტომ ქალაქის იმას თავობას იერსახეს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა, ჩვენ წავედით და ჩვენ შევცვლით ამას. დაახლოებით რა დაგიჯდებათ ეს სრულება? თითო ჯიხური ალბათ დაახლოებით 6-7 $1000. ჩვენ უნდა შევუკვეთოთ თურქეთში, აქ იქიდან ჩამოვიდანოთ, მე გავბრენდოთ და მას შემდეგ რაც სამაცივე მეურნეობა აშენდება, თქვენ უკვე განსხვავებული მოთამაშე იქნებით ქართულ ბაზარზე. აი ამ ნაწილზეც მინდა რომ დავაზუსტოთ, როცა სამომავლო საცალო გაყიდვების მიმართულებით სტრატეგიაზე გეკითხებით. აი ამ ხრივ ჩირინას გამოწვევა და გეგმა როგორი არის? მიზანი არის ჩვენი პროდუქცია, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, თითქოს გავყიდოთ საქართველოში. და არ მარტო საქართველოში გავყიდოთ, მთელ ჩვენ ტერიტორიაზე, ეს დაწყებული ბათუმიდან თელავამდე დამთავრებული. ჩვენ ამის საშუალება გვაქვს, ჩვენ შეძენილი გვაქვს ტრანსპორტი და თუ საჭირო დავამატებთ, რომ მომხმარებელმა დილით მიიღოს ახალი ხორცი. ჩვენ გადავალთ იმაზე, რა ქვია, ღამის დაყრდნებზე, რომ დილით მაღაზიაში იყოს. ეს ხორცი, ეს ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება, მე რაც გითხარით, ჩვენ ხორცის გადამუშავების საწარმოს ვაშენებ და იქ იქნება ძირითადად ქათმისგან დამზადებული სოსისები, ძეხვები და სხვა პროდუქტები. და მესამე, რასაც ჩვენ ვამუშავებთ, ეს არის რესტორნების ქსელის გაკეთება გვინდა, სადაც გაიყიდება ქათმის პროდუქტები ძირითადად. მხოლოდ? მხოლოდ. თბილისში დავიწყებთ, ალბათ თუ წელს გავხსნით უკვე ერთ-ორ რესტორანს და მე დავიწყებთ. შეიძლება შედარება გავაკეთოთ. KFC-ის მაგალითით აპირებს თუ რა არა, გეტყვით ხა, პირველი ის არის KFC ერთადად არის იმაში, რაც ქვია, ZZ და კბილში და ჩვენ გვინდათ უფრო ისეთი იყოს ჯანსაღი პროდუქტის უფრო ჯანსაღი პროდუქტი იყოს ერთი და უფრო ისეთი იყოს რომელიც განასხვავებს სხვისგან. ანუ ჩემი ძითა რატომ არ ახსნით დღემდე მე ვერ გავიცი პასუხი რატომ უნდა მივიდე მეორეჯერ იმ რესტორანში. და როდესაც ვიპოვით რაღაცა იმას რომელიც რატომ მომხმარებელი უნდა მივიდეს ერთ და იგივე რესტორანში, მაშინ ხარ გავხსნით. წარმატებები კიდევ ბევრი საინტერესო გეგმა და პროექტი აქვს ბატონ რეზოვაშეკიძეს და დარწმუნებული ვარ რომ მათ შესახებაც აუცილებლად მოგიყვებით უახლოეს მომავალში. 2020 წელს ბიზნესისთვის საუკეთესო ევროპის ქვეყნებს შორის საქართველოს პოზიცია გაუარესდა. კვლევა ევროპულმა პალატამ გამოაქვეყნა. 2019 წელს ანალოგიურ კვლევაში საქართველოს მე-16 ადგილი ეკავა, 2020-ში 70 ქულით მე-18-ზე ვართ. კვლევაში ქვეყნები 5 კატეგორიად არის დაყოფილი და საქართველოს მეორე კატეგორიაში ხვდება. ევროპული პალატა ინდექს 2 მონაცემების მიხედვით ადგენს. ეს არის მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების რეიტინგი და საერთაშორისო გამჭვირვალობის კორუფციის აღქმის ინდექსი.
სიაში ქვეყნები მათი ბიზნეს გარემოდან გამომდინარე ხვდებიან და აღირიცხებიან, ცხადია, ქულები რანჟირება 0-დან 100-ის ჩათვლით ხდება. კვლევის მიხედვით საუკეთესო მაჩვენებელი კვლავ დანიას აქვს და მას შემდეგ უკვე სკანდინავიის კიდევ ორი ქვეყანა მოყვება, თორსტები შვედეთი, ნორვეგია და რა თქმა უნდა იქვე არის ფინეთი, შვეიცარია. 2020 წელს გაუმჯობესების ყველაზე კარგი მაჩვენებელი. აი აქ ნამდვილად კარგი მაჩვენებელი აჩვენეს სომხებმა და ყაზახებმა. ეს ორი ქვეყანა ავანგარდში იყო, საფრანგეთმა, ჩრდილოეთ მაკედონიამ და ალბანეთმა კი ამ შემთხვევაში ამ რანჟირებაში უკან დაიხიეს. სიაში ყველაზე ცუდი მონაცემით იუჩემი აღრიცხავს 46 ადგილზე მყოფ უკრაინას. 2 წლის წინ საქართველომ 2 საფეხურით გაიუმჯობესა ამ რეიტინგში პოზიცია. წელს 2 საფეხურით ჩამოვხვედით. რა მოხდა ბოლო 3 წელში, რაც ნიშნავს ასეთ რეიტინგში რეგრესი განვრჩელოთ იმისა, რომელ საფეხურზე ხვდებით შემდეგ. თემაზე საუბარს უკვე სანდრო ჭუმბურიძესთან, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალურ მდივანთან ვაგრძელებთ. მოგესალმებით ბატონო სანდრო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ყოველთვის ისე სანდროსთან დაკავშირებით. ზვია ჭუმბურიძე, სანდრო ჭუმბურიძე და ვერავრეულ ვართ ამ პირად და საქმიან ურთიერთობებში, მაგრამ ეს ეთერში გრძელდება. დილა მშვიდობის მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა ყოველთვის რომ ხართ ჩვენს ეთერში. ასეთ რეიტინგებში პრინციპში ეს 2 ადგილი შეიძლება არ იყოს გადამწყვეტ და განსაზღვრელი, როდესაც ჩვენ საინვესტიციო გარემოზე საუბრობთ, მაგრამ კითხვა ასეთი ფორმით მინდა პირველი დავსვა. პროგრესის ტენდენცია და რეგრესის ტენდენცია. რა გახდა და რა გზავნილი არის ამ გაუარესებული მაჩვენებლისა და რა გზავნილი არის პარტნიორებისთვის, ინვესტორებისთვის, როდესაც უკუსვლა ფიქსირდება, თუნდაც იმ რეიტინგში, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ. პირველ რიგში, რეიტინგების ვთქვათ ესე სიაში მონაცვლეობა, თუნდაც 2 ადგილით, ეს რაღაც ისეთი კატასტროფული მაჩვენებელი ნამდვილად არ არის, მაგრამ შეგვიძლია რომ უფრო მეტი გავაკეთოთ, უფრო მეტი ვაჩვენოთ ამ შემთხვევაში ჩვენ ევროპელ და ვთქვათ უცხოელ პარტნიორებს. და რა თქმა უნდა სასიამოვნო არ არის, მაგრამ კიდევ ვიზახი, შესაძლებელია გაცილებით უფრო ეფექტურად იმუშაოს ამ შემთხვევაში ბიზნეს გარემოს წარდგენამ, ჩვენი ქვეყნის წარდგენამ საზღვარგარეთ და რეალურად ეს საჭიროა. რა არის მე რომ მკითხოთ, პირველი მაჩვენებელი ამისა, იქ სხვადასხვა კრიტერიუმით ფასდება, თქვენ ჩემზე კარგად იცით ზუსტად აი ეს რეიტინგული სია, მაგრამ მაინც ვიტყოდი რომ ეს არის რეფორმები. რეფორმები, რომელიც აუცილებელია და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ტიპის ეკონომიკის მქონე ქვეყნისთვის, ასე რომ შეიძლება ეხა ეს 2 ადგილით ამ შემთხვევაში უკან დახევა დრამატული არ იყოს, მაგრამ მაინც აუცილებელია და ერთი რამ კიდე რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ მე ძალიან კარგად ვიცი როგორ უყურებენ ამას ევროპელი, ამერიკელი, უცხოელი პარტნიორები, რეიტინგები არის მართლაც გამსაზღვრელი. ეხა აქვე კითხვა ისმის, ის რეიტინგი რამდენად აისახება მოსახლეობაზე და როგორი ეფექტი აქვს. რა თქმა უნდა, შეიძლება ესეთი სწრაფი ეფექტი ამას არ კონდეს, თუნდაც შეიძლება გახდე მეხუთე სიაში პირობითად რეიტინგით, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან საყურადღებო, ამიტომ მთავრობამ უნდა მიაქციოს ყურადღება ყველანაირი ამ შემთხვევაში მიმართულებით, განსაკუთრებით რეფორმებით. ეს არის ერთ-ერთი გადამრჩენი ქვეყნის რეფორმების გატარება აი ამ სფეროში, რასაც ვეძახით ბიზნეს და მე ვფიქრობ, რომ რეფორმებს შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ვითარებიდან, დღევანდელი რეალური არსებობიდან ქვეყნის გამოყვანა. ზოგადად რეიტინგებს თუ გადავხედოთ, რომელსაც განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ ხოლმე საქართველოს, მაგალითად გაკოტრების კანონი, რომელსაც სახელიც კი შეეცვალა, პრინციპში ხელისუფლების მხრიდანაც იყო ნათქვამი და ჩვენც ბევრჯერ აგვეღნიშნავს იქამდე, რომ აი ამ კანონის ცვლილება იქნებოდა ნამდვილად ის ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც ჩვენ იგივე ბიზნეს კეთების რეიტინგის ნაწილში გაგვიმჯობესებდა პოზიციებს და ასე შემდეგ. სასამართლოს კონკრეტულად ამ მიმართულებით ამ კანონის გარდა რისი თქვათ ესე თუნდაც ფურცელზე მოწესრიგება გვჭირდება სასწრაფოდ და გარდაუვლად იმისათვის რომ რეიტინგებში პოზიციები იყოს უკეთესი და რა აისახება ამ შემთხვევაში საუკეთესო შედეგად. იცით რა, მოდით ესე შევხედოთ, გაკოტრების კანონი, რა თქმა უნდა, ეს კანონები უნდა იყოს დახვეწილი. მე როგორც უყურებ ახლა რეალურად ეს პოზიტიურად იმოქმედებს შემდგომში ბიზნესის განვითარებაზე, მაგრამ უნდა ვეცადოთ, აი ეს არის თელი ფილოსოფია ბიზნეს განვითარების, რომ გაკოტრებამდე არ უნდა მიიყვანო ამ შემთხვევაში, უნდა ეცადოს ამ შემთხვევაში ქვეყანა, რომ გაკონტრებამდე არ უნდა მივიდეს ბიზნეს კომპანიები. ეს პროცესი უნდა იყოს ყველანაირად დაცული, იმიტომ რომ ვინაიდან მართალია კანონი შეიძლება კონდეს, მაგრამ არ
უნდა იყოს ეს პროცესი რაღაც ერთგვარად დამამძიმებელი ბიზნესისთვის და რაც მთავარია, პირველ რიგში სასამართლო უნდა იყოს რეფორმირებული. თავი და თავი ყველაფრის განვითარების, მათ შორის ამ შემთხვევაში იგივე გაკოტრების თემის და სხვადასხვა თემების განვითარების არის სასამართლო. თუ ჩვენ სასამართლოს და რეალურად ხედავთ, რომ გიორგი პრობლემაა და დიდი პრობლემები გვაქვს, მე ვფიქრობ, რომ ერთ წელიწად ნახევარში თუ კი იქნება ნება ხელისუფლების, შეიძლება სასამართლო იყოს ამ შემთხვევაში სწორედ ის მექანიზმი, რომელიც რეიტინგსაც გაგიზრდის, ნაკლებად დაზიანდება ამ შემთხვევაში ბიზნესი და რაც მთავარია, ინვესტორს ექნება შემოსვლის ერთგვარი რისკების შემცირება და განვითარების პერსპექტივები. ხო, დღეს სამწუხაროდ ის ინსტიტუციურად და რეპუტაციულადაც დაზიანებულია. ანუ თუ კი რაიმე ტიპის ზიანი შეიძლებოდა მიიღო სასამართლოს, მანეს ყველაფერი მიიღო. ზუსტად აი ხო არ გიფიქრიათ აი ესეთი მიმართულებით ნახე, რომ ჩვენ ვაკლებთ ყურადღებას რეიტინგებს, რომელსაც თავისი უამრავი დადებითი მხარე აქვს, რეალურ ცხოვრებაში მას სრულად განსხვავებული დანიშნულება აქვს, მაგრამ ამ ყურადღების მოსაკლისება ხო არ მოგვიტანს საფრთხეს იმისას, რომ ეგრეთ წოდებულ ელიტარულ რეიტინგებში ჩვენი ელიტარული ადგილები დავთმოთ. მე ეს საფრთხე რამდენიმე თვის წინ დავინახე, ბევრი ვისაუბრე ამაზე საქმიან დილაში და რაც ბრძანეთ სტრუქტურული რეფორმებისადმი, სასამართლო რეფორმებისადმი თუ ყურადღების მიქცევა არ მოხდა, ერთ-ერთი ანამახსოვრებელია ვთქვათ იგივე გაკოტრების თემა, რომელიც წაგწევდა რაღაცაში წინ. ზოგადად საერთოდ ამას ახლა პოლიტიკური მომენტები დაემატება, რომელიც სხვა გადაცემებში ირჩევა, მაგრამ ჩვენც პოლიტიკის ნაწილი ვართ, საზოგადოება ვართ, ვერ ვიქნებით ამისგან შორს. საფრთხეს ხო არ ხედავთ, რომ ჩვენ შეიძლება ეს ადგილი გამორჩეული ჩვენთვის, მათ შორის დავკარგოთ. იცით ის, რომ ბოლო ფაქტიურად წლებია უკვე მაინც ესე ვთქვათ ავანგარდში ვართ ჩვენ ბიზნესის კეთების თვალსაზრისით, აი ამ სარეიტინგო სიაში. ეს თავისთავად კარგია, მაგრამ არის მართლაც აბსოლუტურად გეთანხმებით გიორგი, არის პროცესი, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ უკვე ეს რაღაც ერთგვარ მეორე პლანზე გადადის. და მოდით ესე ვთქვათ, გაიყოფა კი ეს ორი დიდი განზომილება, პოლიტიკა და ეკონომიკა ერთმანეთისგან. მე ადრე თქვი ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ წარმოუდგენელია ქვეყანა იყოს პოლიტიკურად არასტაბილური და ეკონომიკა განვითარდეს სტაბილურად. ეს არის იმდენად ერთმანეთის დავარქვათ დიდი ოჯახი პარტნიორობისა და ვარქვათ პოლიტიკის და ეკონომიკის, რომ თუ ჩვენ ამას დავყოფთ, რა თქმა უნდა, შედეგი ცუდი იქნება და არის ამის საშიშროება გეთანხმებით, რომ რეიტინგებში ეს თქვათ ადგილები დავკარგოთ. მაგრამ კიდევ ვიზახი, ერთადერთი გამოსავალი არის ისევ და ისევ სწრაფი, ეფექტური რეფორმები, რომელმაც უნდა შეცვალოს გარემო და ეს რეფორმები უნდა ჩაატაროს კვალიფიციურმა, პროფესიონალმა ამ შემთხვევაში უწყებების ხელმძღვანელებმა და რეფორმატორებმა. რეფორმატორებმა თუნდაც პირობითად დავარქვათ, ეხლა ბოლო წლებია ჩვენ ბოლო 2003 წლიდან რეფორმების იყო მთელი დავარქვათ, მთელი ეს პროცესი, კასკადი, მაგრამ როგორც ეთყობა ამ პოსტსაბჭოთა სივრცისთვის, აი ამ ჰომოსოვეტიკუსის სინდრომის დაძლევისთვის ეკონომიკის მიმართულებით, ეს საკმარისი ნამდვილად არ არის, გაცილებით მეტია გასაკეთებელი და მეტი ნოვაცია და შეთავაზება ბიზნესს. აი ხა მე უყურებდი ბატონ რეზოს, როდესაც თავის ბიზნესის განვითარებაზე საუბრობდა და მე ვფიქრობ ესეთი მიდგომაა საჭირო. მას როგორც ესახება ამ შემთხვევაში აი ეს ყველა კანონმდებლობა შესაბამისი საგადასახადო, სწორედ ესეთ ხალხს უნდა დაეკითხოს ხელისუფლება, დარგის სამინისტროები და უთხრას რა არის საჭირო იმისთვის, რომ გაიზარდოს ადგილობრივი, ანუ ქართველი ინვესტორების ინტერესი და სურვილი, რომ მეტი ინვესტიცია ჩაიდოს საქართველოში. აი ერთადერთი კიდე ისე ვიმეორდები, მაგრამ რეფორმები და მხოლოდ რეფორმები თუ გადაარჩენს, აი ამ ცოტა მე ესე ვიტყოდი, ცოტა არა, საკმაოდ რთულ და მყიფე ვითარებას ეკონომიკურ განზომილებაში. ბოლო პერიოდის სასიამოვნო სიახლე არის გააქტიურება კომუნიკაციის და არა მხოლოდ პროტოკოლურ დონეზე, თქვენ როგორც პროფესიონალ დიპლომატსაც მოგმართავთ, სამეზობლოს გულისხმობ რეგიონთან მიმართებაში. ჩემთვის იყო ჩავარდნა ერთგვარად, როგორც ეკონომიკურ, ასევე პოლიტიკურ კავშირებში და ეს ისახებოდა მიმდინარეობაში აზერბაიჯანთან, სომხეთთან. შედარებით ინტერაქცია იგრძნობოდა თურქეთთან, მაგრამ იქაც არ იყო. ბოლო პერიოდში აზერბაიჯანში აქტიურად ჩადიან სახელმწიფო მოხელეები და აგერ ეკონომიკის მინისტრი სულ რამდენიმე დღის წინ სტუმრობდა. უპრეცედენტო დიდი ფორუმი იგეგმება
ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით. პირადად თქვენი ჩართულობით. რა მასშტაბის ფორუმთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ მე არც აზერბაიჯანში და არც საქართველოში თუ მეხსიერება ან ღალატო შემისწორეთ ამ ტიპის სამწუხაროდ ამ ტიპის და ამ მასშტაბის ღონისძიება წინა წლებშიც არ მასწავს. გიორგი, 5 მარტს არის დაგეგმილი ქართულ-აზერბაიჯანული ფორუმი. სხვათა შორის მე გადავხედე, ვინაიდან ჩვენ მარტო ევროპულზე არა ვართ ორიენტირებული, ჩვენი საბჭოსთვის არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, ეს არის რეგიონში ურთიერთობების, ეკონომიკური ურთიერთობების განვითარება. პირდაპირ გეტყვით, ძალიან მოვისუსტებთ აქაც, იმიტომ რომ დეკლარირებულად ქაღალდზე გვაქვს ჩვენ რომ აზერბაიჯანი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, მაგრამ არ არის საკმარისი. რა თქმა უნდა, მინისტრი იყო ჩამოსული, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ეს უნდა იყოს 24 საათიან მუდმივ რეჟიმში აზერბაიჯანთან. ვინაიდან ჩვენ ყავს პარტნიორი, რომელიც პრაქტიკულად დიდი პოტენციის არის და შესაძლებელია აი ამ პოტენციის გაცილებით უფრო გაზრდა. შესაბამისად, ჩვენ ვეპატიჟებით აზერბაიჯანულ კომპანიებს, რომლებიც საქართველოში ოპერირებენ, ასევე ქართულ კომპანიებს, რომლებიც ბიზნეს აკეთებენ აზერბაიჯანში, ეს იქნება ერთგვარი დავარქვათ პირველ რიგში საინფორმაციო, მეორე რიგში B2B, ანუ პირისპირ შეხვედრა ბიზნესმენების, სადაც გამოიკვეთება ის სექტორები, სადაც გაცილებით მეტი შანსია, რომ უფრო გაიზარდოს ურთიერთობა და რაც მთავარია, ჩვენ უკვე რამოდენიმე დასტური, რამოდენიმე არა, ათეულობით კომპანიის დასტური მივიღეთ და არის დიდი ინტერესი, ჩამოდის აზერბაიჯანიდან ასევე დელეგაცია, ჩართული არის აზერბაიჯანის საელჩო, ჩვენი საელჩო აზერბაიჯანში, პრაქტიკულად ჩვენ როგორც ყოველთვის ტრადიციულად ამას ვაკეთებთ მაქსიმალური კონტაქტების გამოყენებით და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ კიდევ ვიძახი, დეკლარირება ერთია, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ აზერბაიჯანი არის ის პარტნიორი, რომელთანაც მუდმივად 24 საათის მანძილზე საჭიროა მუშაობა, ეს იქნება საგარეო უწყება, ეს იქნება ეკონომიკის სამინისტრო, ეს იქნება არასამთავრობო სექტორი, როგორც ჩვენია მაგალითად და მე ვფიქრობ, რომ 5 მარტს იქნება ძალიან საინტერესო შეხვედრა და გვინდა რომ გიორგი ვაქციოთ ეს ყოველწლიურად. მომავალ წელს სხვათა შორის გქონდა დავარქვათ ესეთი მოთელვითი კონსულტაციები ჩვენი ტიპის ასოციაციასთან, ეს არის კასპიის ევროპული კლუბი, რამაც ჩვენ უფრო მეტი წახალისება მოგვცა, რომ ვიფიქროთ, რომ ეს ყოველწლიურად ვაქციოთ და ბაქოში გაიმართოს მომავალ წელს ანალოგიური ბიზნეს შეკრება. ჩვენ აუცილებლად ვიქნებით წარმოდგენილი ამ ფორუმზე, რამდენიმე ჯგუფი ერთდროულად იმუშავებს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს 5 მარტის ფორუმზე. დიდი მადლობა მის გენერალურ მდივანს ზვიად ჭუმბურიძეს სტუმრობისთვის. ყოველთვის პატივია მისი მასპინძლობა და საინტერესო საუბარი. მასთან საუბარს სულ რამდენიმე წუთში BMG-ს ვებგვერდზე ნახავთ და გაეცნობით ასევე ძალიან ბევრი ინფორმაციებს თავად სააგენტოს ჩამონათვალში. მზადებით უკვე შემდეგი სტუმრის მასპინძლობისათვის ფინანსებზე ხელმისაწვდომის პრობლემის ფონზე, რაც მცირე და საშუალო ბიზნესი მიუთითებს, განსხვავებული განახევარებული მიკროსაფინანსოების რაოდენობა ბოლო წელიწადნახევარში საქმიანი დილის შემდეგი ბლოკის მთავარი თემა იქნება. რა გამოწვევების წინაშეა ფინანსური სექტორი, ეს მიმართულება რა პერსპექტივას ხედავენ სტაბილური და მზარდი ტენდენციის უზრუნველსაყოფად. ლაშა ნიკოლაიშვილთან ნიკო კრედიტის სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარესთან ერთად უნდა ვისაუბროთ თემაზე. საინტერესო საუბარი გვერდზე. ბოლო 1 წლიან პერიოდში მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რაოდენობა 19-ით შემცირდა. საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებით, ქვეყანაში სულ 46 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია საქმიანობს ამ დროისთვის. კომპანიების რაოდენობასთან ერთად შემცირებულია ამ სფეროს აქტივების და შემოსავლების მოცულობაც. მოგების ნაცვლად კი ეს ფირმები მრავალმილიონიან ზარალს განიცდიან ზოგ შემთხვევაში. როგორ აფასებს თავად სექტორი, ეროვნული ბანკის რეგულაციების ეფექტს და რა მოლოდინი აქვს მათ, ამაზე თათია ჭაფიჭაძე მიმუშავა და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიდება და გაგვაცნობს ამ სექტორის წარმომადგენელთა პოზიციებს. თათია დილა მშვიდობისა, მოგესალმებით და გისმენთ. დილა მშვიდობისა, დიახ, ბოლო 1 წლიან პერიოდში მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის რამდენიმე ტიპის რეგულაცია ამოქმედა. 2019 წლის 1 იანვრიდან მათ შემოსავლების დადასტურების გარეშე სესხების გაცემა იგრძალათ. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების წესის ფარგლებში ბანკებთან ერთად სესხების გაცემა მხოლოდ კრედიტის აღების სურვილის ფინანსური მდგომარეობის დეტალურად გაანალიზების შემდეგ შეუძლიათ. გარდა ამისა, დაწესებულია საკრედიტო დავალიანების ყოველთვიური გადახდის ლიმიტი, დაკრედიტების ვადები და აკრძალულია 200,000 ლარამდე
თანხის უცხოურ ვალუტაში გაცემაც. ამას მიმდინარე წლის 1 თებერვლიდან ახალი რეგულაციებიც დაემატა, რომლის თანახმადაც მიკროსაფინანსოებს და სესხის გამცემ სუბიექტებს ეკრძალებათ გაცემული სესხის უზრუნველსაყოფად მიღებული ქონების მის მიერ აღებული ნებისმიერი სახის ვალდებულების უზრუნველყოფის საგნად გამოყენება. კომერციულ ბანკებს კი ეკრძალებათ, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციის სესხის გამცემის სუბიექტისა და არასაბანკო სადებაზრდო დაწესებულება საკრედიტო კავშირისთვის გაცემული სესხის უზრუნველსაყოფის საგნად გამოიყენოს ქონება, რომელიც ამ მიკროსაფინანსო ორგანიზაციის სესხის გამცემის სუბიექტისა და საკრედიტო კავშირის მიერ მიღებულია გაცემული სესხის უზრუნველსაყოფად. რეგულაციების ეფექტი ცხადია ბაზრისთვის მარტივი ნამდვილად არ ყოფილა, შედეგად მნიშვნელოვნად შემცირდა გაცემული სესხების მოცულობა და საქმიანობთა რაოდენობა და თვითონ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რიცხვიც. ამ დროისთვის ის 19 ერთეულით შემცირებულია, თუმცა ეს არ არის საბოლოო რეზულტატი. ბაზრის მსხვილი მოთამაშეები ვარაუდობენ, რომ მათი რიცხვი მომდევნო ერთწლიან პერიოდში შესაძლოა კიდევ განახევრდეს. მაგალითად, MBC-ის გენერალური დირექტორი ფიქრობს, რომ სექტორი არაჯანსაღად ვითარდებოდა და შეზღუდვები არა მხოლოდ აუცილებელი, არამედ დაგვიანებულიც კი იყო. გია პეტრიაშვილი აცხადებს, რომ მისევები დღეს გადიან ზუსტად იგივე გზას, რასაც 30 წლის წინ ბანკებმა გაიარეს და ეს მისი ვარაუდით მდგომარეობას მხოლოდ დადებითად შეცვლის. რეგულაციის წყალობით ბაზარი გახდა ინვესტორებისთვის გამჭვირვალე, ხოლო რაც შეეხება ბანკებთან კონკურენციის ნაწილს, პეტრიაშვილი თვლის, რომ ეს არასწორი შეხედულებაა. ჩვენ საქმე გვაქვს სექტორის გაჯანსაღებასთან. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ ზოგიერთ მიკროსაფინანსოს უწევს, ასე ვთქვათ, დატოვება ბაზრის და ეს აბსოლუტურად ნორმალური მოვლენად გვეჩვენება. ამან უკვე მოიტანა თავის შედეგები, იმიტომ რომ ინვესტორთა ნდობა სექტორის მიმართ ნამდვილად გაიზარდა. ჩვენ ამას ვატყობთ ჩვენი კომპანიის მაგალითზე. ჩვენ მოვახერხეთ მაგალითად და უკვე მივიღეთ საერთაშორისო კომპანიას კოოფისგან საკმაოდ მაღალი რეიტინგი, ეს არის B+, რაც ძალიან ბევრ პერსპექტივას გვისახავს, მათ შორის თანხების მოზიდვის კუთხით, როგორც საერთაშორისო ინვესტორებისგან, ასე ადგილობრივ ბაზარზე. დაახლოებით იგივე პოზიცია აქვს მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის ხელმძღვანელსაც. ბესო შენგელია თვლის, რომ მიკროსაფინანსო სექტორის დახურვის ტენდენცია აღარ გაგრძელდება და ორგანიზაციებმა, რომლებმაც შეძლეს ადაპტირება ბაზარზე ოპერირებას, მომავალშიც აქტიურად გააგრძელებენ და მომხმარებლებს ახალ პროდუქტებსაც შესთავაზებენ. შენგელია ვარაუდობს, რომ შესაძლოა მოხდეს არსებულების გამსხვილება და შესყიდვა, თუმცა არა დახურვა. რეგულაციების მთავარი ნეგატიური შედეგი კი მისი თქმით მომგებიანობას უკავშირდება, მიუხედავად იმისა, რომ ბაზარი ინვესტორებისთვის დასტაბილურდა, მისი სტიმულირება ამ დროისთვის არ მომხდარა. გებიანობის მომენტისგან ვიჭირს, იმიტომ რომ ამ რეგულაციების ფონზე, რომელიც როგორც მოგახსენეთ, არის რაზმი ხაზი, არ მოხდა არაფერი ისეთი, რაც მოახდინა სტიმულირებას იმისა, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რომელთა მასშტაბი ბევრად ნაკლებია ვიდრე ბანკებისა, შეიძლება ეფექტურად გადახორციელებინათ მუშაობა. ასე მნიშვნელოვანია გამოყოთ ვთქვათ იგივე რესურსებზე მდგომა ლარის რესურსი იგულისხმება, რომელიც ბევრად შეზღუდულია მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის ბანკებთან შედარებით და ასევე ბევრად უფრო ძვირია. თქვა საუბარი მაგალითად თქვათ აზიის განვითარების ბანკმა გააჩნდა ეგეთი ინიციატივა, რომ ისინი იმუშავებენ კომერციულ ბანკებთან, ან 50%-ის რესურსის გარანტიას იძლევიან, ან გაცემენ გარანტიებს. რაც თავისთავად შეამცირებს რესურსის ხარჯს, იმიტომ რომ რისკი დაზღვეული იქნება. ჩვენ გუშინ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით შედარებით მცირე ზომის კომპანიებთან დაკავშირებას და მათი აზრის მოსმენასაც, მათ შორის გაკოტრების პირას მყოფ კომპანიებსაც დაუკავშირდით, თუმცა სამწუხაროდ მათმა დიდმა ნაწილმა კომენტარისგან თავი შეიკავა. სატელეფონო საუბრისას კი ცხადია, რეგულაციებს უარყოფითად აფასებდნენ და აცხადებდნენ, რომ ამან ასახვა ჰპოვა როგორც სექტორზე, ასევე მომხმარებლებზე, ვისთვისაც ზოგადად ეს საფინანსო ინსტიტუტები არსებობენ და მათ რეალურად დღეს საჭირო ფინანსებზე ხელი აღარ მიუწვდებათ. აქვე გაცნობებთ მიკროსაკრედიტო ორგანიზაციების რეიტინგს წმინდა მოგების მიხედვითაც სების მონაცემებით მათი აქტივების ჯამური ღირებულება კონსოლიდირებული ანგარიშის მიხედვით 1.4 მილიარდ დოლარს შეადგენს. დოკუმენტის მიხედვით როგორც აქტივების, ასევე წმინდა მოგების მაჩვენებლის მიხედვით პირველ ადგილზეა რიკო ექსპრესი, რომლის აქტივები 390 მილიონ ლარს, წმინდა მოგება კი 38.9 მილიონ ლარს შეადგენს, რაც კომერციული ბანკების უმეტესობის მოგებაზეც კი მაღალია. სამეულში ასევეა კრისტალი და სვის კაპიტალი. ყველაზე დიდი ზარალი კი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია For Finance იგივე Vivus აქვს. Vivus-ის ზარალმა გასულ წელს 6
1.1 მილიონი ლარი შეადგინა ზარალის ძირითადი მიზეზი საკრედიტო ბაზარზე შეცვლილი თამაშის პირობებია, რომლის შედეგადაც ბაზრიდან ონლაინ სესხის მსგავსი სერვისები მნიშვნელოვნად შემცირდა. ასევე ზარალის მიხედვით ბოლო სამეულში ვივუსთან ერთად მოხდნენ ევროკრედიტი თითქმის 5 მილიონიანი და კრიმ ფინანს ჯორჯია 3.5 მილიონი ლარიანი ზარალით. მადლობა თათიას, მას არ ვემშვიდობებით, რამდენიმე წუთში უკვე შემდეგ ბლოკში შემოგვიერთდება განათლების თემაზე სასაუბრო სტუმართან ერთად, თუმცა მინისტრის მოადგილე გვესტუმრება, თუმცა იქამდე ჩვენ უნდა ვისაუბროთ მიკროსაფინანსო სექტორის და ბაზრის დღევანდელ გამოწვევებზე. ჩვენი სტუმარი ლაშა ნიკოლაიშვილია, რიკო კრედიტის სამართალყურო საბჭოს თავმჯდომარე. მადლობა მას მოგზაურობისათვის, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. რეიტინგის გამო ნამდვილად არ არის, გაცილებით ადრე დაიგეგმა ლაშასთან ინტერვიუ რიკო ავანგარდში ამ რეიტინგების მუდმივად მე შემიძლია დადასტურებულად წინასწარ თქვა, რომ Forbes აქვს აღნიშნული რეიტინგი უკვე გაგზავნილი ერთ-ერთ საერთაშორისო აუდიტორთან, ჩვენს პარტნიორთან დასადასტურებლად საუბარია Grant Thorntonზე, ეს არის წესი, რითაც Forbes-ი აკეთებს რეიტინგებს. წინასწარი მონაცემები ზუსტად ის არის, რაც თათია ჩაფეჩაძემ გაგაცნოთ. და Forbes-ის უმალე უკვე 2019 წლის ამ შედეგებს ოფიციალურად დაადასტურებს, მას შემდეგ რაც ჩვენი პარტნიორი საერთაშორისო აუდიტორის დასკვნას მიიღებს იმ მონაცემებიდან გამომდინარე, რაც რეალურად ბაზარზე ხდება. ეს იქნება წამყვანი კომპანიების რეიტინგი მიკროსაფინანსოების, როგორ დაასრულეს მათ წელი. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით. ჩვენ შევეცადეთ, რომ ბაზრის მოთამაშეების მრავალფეროვანი აზრი მოგვესმინდა, მაგრამ თათიამაც აღნიშნა, რომ პრობლემების წინაშემდგომი თქვათ კომპანიები არ აკეთებენ კომენტარს და უარყოფითი არის მათი შეფასება. ასოციაციის მხრიდან განსხვავებული პოზიციები გვაქვს არაერთხელ მოსმენილი. თქვენი მოსაზრება მინდა, რომ პირველ რიგში დააფიქსიროთ განვლილ ერთ წელთან დაკავშირებით და იმ რეგულაციების ეფექტთან დაკავშირებით, როგორ გადაიარა კონკრეტულად თქვენმა კომპანიამ მოქმედების სექტორი ჯანსაღდება და სექტორის მხრიდან ახმა როგორი არის? რეგულაციები ძალიან მნიშვნელოვანი იყო რამოდენიმე ფაქტორის გამო. პირველი რაც არის ის მანკიერი პრაქტიკა, რომელიც იყო დანერგილი მიკროსაფინანსო ბაზარზე შეფარებული ონლაინ სესხებით, ეს იყო კატასტროფული ქვეყნისთვის, განსაკუთრებით მოსახლეობისთვის, რომელიც მოსახლეობის გაღატაკებას იწევდა და საბოლოო ეფექტი იქნებოდა ფინანსური კოლაფსი საფინანსო სისტემის. იმიტომ რომ ჩვენ და ვიცოდეთ, რომ წარსულ წლებში ეფექტური პროცენტები იყო 800%, რომელიც იყო ქვეყნის მიმართ ძალიან დიდი დანაშაული. ესეთი რამე არ უნდა ყოფილიყო. ეს არ იყო სტანდარტული ლენდინგი, ეს იყო ისეთი მოდელი, რომელიც იყო განთავსებული ვაძლევთ სესხებს ყველას. ეგ ხო დაგვიანდა მათ შორის იგივე პროცენტის თქვათ ზღვარის განსაზღვრა მარეგულირებლისგან. მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ეს ზღვარი ქვეყანაში არ უნდა მოხსნილიყო, ეს მოხდა 2008 წელს. ეს იყო ძალიან დიდი და ცუდი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მოსახლეობა აუცილებლად უნდა ყოფილიყო დაცული. და ამან მთლიანად სისტემურად მთელი სისტემა დააზიანა, როგორც მოსახლეობა დააზიანა ერთი მხრიდან, მეორე მხრიდან დააზიანა საფინანსო სექტორი და სწორად დღეს რასაც ხედავთ აი ამ კომპანიების, რომელიც თავს მიკროსაფინანსოებს უწოდებდნენ, ონლაინ სესხებზეა საუბარი, ზუსტად აი ზარალი აი აქედან მოდის. ეს არ იყო ჩვეულებრივი კლასიკური ლენდინგი. ეს იყო გათვლილი მივეცით სესხი ყველას, რეგულაცია არ აქვს, დავაქციეთ რაც შეიძლება ბევრი ხალხი და მივიღეთ ზემოგებები. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება იყო ძალიან ეფექტური და ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც აისახა უკვე საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, რომელიც არის სოფლიო ბანკი და IMF-ი. ლაშა, როგორ განასხვავოს რიგითმა მსესხებელმა, რიგითმა ობივატელმა ჩვეულებრივი კომპანია, ონლაინ კომპანია, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, ბანკი იმ ფინანსური განათლების კვალობაზე, რაც ჩვენს ქვეყანაში არის, როცა ყველას ერთ ქვაბში ხარშავს გამომდინარე იქიდან, რომ მისი მთავარი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი საქართველოში დღეს კვლავ ფინანსები რჩება. ძალიან საინტერესო შეკითხვაა, დიდი მადლობა. პირველ რიგში რა უნდა ვიცოდეთ ჩვენ? აქ არის უკვე რეგულატორის და სახელმწიფოს როლი, რომელიც დღეს რეგულატორმა შეასრულა 5-იანზე. დღეს ალბათ უკვე 10-იანია, 5-იანი აღარ არის. კონკრეტულად რეგულატორმა დააწესა ის მაქსიმალური საპროცენტო ზღვარი, რომლის ზემოთაც ეს მოდელი უკვე ვეღარ იმუშავებს. ონლაინ პროვაიდერების. აქედან გამომდინარე, ყველა მსესხებელი, რომელიც უკვე სესხს გაცემს, ამ მოდელით ვეღარ იმუშავებს. ეს ერთი.
მეორე, რაც შეეხება განსხვავებას, აი თქვენმა კოლეგამ აღნიშნა გადაცემაში, რომ შეიზღუდა და შეიძლება სესხები გაეცეს მხოლოდ შემოსავლის დადასტურებლად. ეს ნამდვილად ესე არ არის, მინდა ცოტა შევეკამათო ამ პასუხზე. გამომდინარე იქიდან, რომ ორნაირი სესხის ტიპი არის. თუ მოთხოვნა, აი ყველაზე მე ამ საკითხს ყოველთვის ვაყენებდი ხოლმე, თუ მოთხოვნა ვრცელდება აბსოლუტურად ყველაფერს. დაუშვათ თქვენ ხართ მსესხებელი. მსესხებელი და გინდათ აიღოთ ონლაინ პროვაიდერიდან, ჩვენგან ბანკიდან სესხი. და თქვენ არა გაქვთ დადასტურებული შემოსავალი. თქვენ თუ აკეთებთ უკვე სალომბარდო სესხს, რომელიც კლასიკური სალომბარდო და ეს არ შეზღუდულა ბაზარზე, აქედან გამომდინარე პრობლემა აბსოლუტურად არ წარმოადგენს, იმიტომ რომ მოთხოვნა არის მხოლოდ ის გირაო როგორც გვაქვს სიტყვაზე, მანქანა, ძვირფასეულობა, ტექნიკა და ასე შემდეგ. და ასევე მაქსიმალური კეფი პროცენტის განსხვავებულია. მაგრამ ჩვენ თუ ვიღებთ უკვე კლასიკურ სესხს, ზუსტად აი აქ იპოვეს ონლაინ პროვაიდერმა, როდესაც 2009 წელს ჩვენ ქვეყანაში შემოვიდნენ და აქციას მე მინდა თამამად თქვა. ზუსტად აი აქ იპოვეს დიდი ხვრელი, რომ მოთხოვნას ავრცელებდნენ აბსოლუტურად ყველაფერზე, იმიტომ რომ ზუსტად მე მინდა გავიმეორო, რომ შეიძლება 800 ლარიანი მაცივრი სყიდვით, რომელიც ონლაინ სესხს ავიღებდით, ხომ, დაგვეკარგა სახლი. პირადად ჩემ კომპანიაში ესეთი кейსი ჩემთან მოსული ძალიან ბევრი მინახია, როდესაც ჩვენთან მოსულა მოსახლეობა, რომელიც ონლაინ პროვაიდერებიდან იყო აი ესე დაზარალებული და შემდეგ იწყებოდა უკვე პირამიდის ეფექტი. სესხულობდით ერთიდან გადავდიოდით მეორეზე, მესამეზე, მეოთხეზე და იმათმა ზუსტად იცოდნენ, რომ ეს სესხები არასდროს არ გადაიხდებოდნენ. ეს იყო და თუნდაც აი 10 სესხიდან 2 რო გადახდილიყო, უკვე ესენი ზემოგებას იღებოდნენ. დანარჩენ მოსახლეობას მხოლოდ ვაკაბალებდით, ვაყადაღებდით და მომავალი 10-15 წლის განმავლობაში ეკონომიკურ აქტივობას და ვაშავებდით ეკონომიკას. ამ რეგულაციებმა იქონია ნამდვილად თავისი დადებითი ეფექტი. მეორეს მხრივ გამოწვევის წინაშე დააყენა სექტორი. მიკროსაფინანსო სექტორი ერთ-ერთი კომენტარი მოვისმინე, რომ გადის დღეს იმ ფაზას, რაც ბანკებმა გაიარეს 10-15 კიდე უფრო მეტი წლის წინ და რეალურად ბაზარი უახლოეს პერიოდში აჩვენებს იმ სურათს მიკროსაფინანსოებისა, სად არის სიჯანსაღე. აი რა პერიოდი არის ეს დღეს მიკროსაფინანსოებისათვის ეს და რა ვადა დარჩა თქვენიაც, აი როდის შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს ბაზარზე დარჩენის მოთამაშეები, რომლებმაც და რა შესაძლო სტიმულებზე საუბრობს პირველ რიგში მე ძალიან მივესალმებით ჩემი კოლეგების შეცვლილ ტრენდს, რომ ეს რეგულაციები კარგი იყო, იმიტომ რომ თავდაპირველად ძალიან კრიტიკული იყო ამის მიმართ მიდგომა. მე თავიდანვე ძალიან დადებითად ვიყავი ამ თემის მიმართ განვითარებული, იმიტომ რომ რა ხდებოდა? როდესაც არ ქონდა ჩვენ რეგულაცია, არ ქონდა ჩვენ კაპიტალის მოთხოვნა და ბაზარი იყო ძალიან ქაოტური, მინდა ვთქვა. მინიმალური კაპიტალი და სრულად არანაირი კაპიტალი შეგვეძლო გაგვეხსნა მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, მოგვეზიდა მოსახლეობიდან რესურსები და შემდეგ ქონოდა ის სავალალო შედეგები, რომელიც მაგალითად საფინანსო კომპანია საქართველოს ქონდა. ეს ყველაფერი პირველ რიგში მოექცა რეგულირებად ჩარჩოებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება მიკროსაფინანსოების რაოდენობის შემცირებას, ამაში მე დრამატულს და კატასტროფულს ვერაფერს ვერ ხედავ, გამომდინარე იქიდან ისედაც ძალიან ბევრია 5 მილიონიანი მოსახლეობისთვის კონკრეტულად 51 მიკროსაფინანსოს ქონა, იმიტომ რომ დღესდღეობით ამხელა ბაზარი ისედაც არ აქვს. არ არის ამხელა აქტივობა. და უმჯობესი იქნება ბაზარზე იყოს შემცირებული რიცხვის მიკროსაფინანსოები, რომლებიც იქნება რეგულირებული, მოსახლეობას უფრო დაცული იქნება და პარალელურად დიდ ფინანსურ ინსტიტუტებს უკვე კონკურენციის დროს უფრო უკეთესი პროცენტების შეთავაზების საშუალება ჰქონდა. ძალიან დიდი აჟიოტაჟი იყო ამაზე შექმნილი, ძირითადად ეს იყო აი ძალით ექსპერტების, რომლებიც ძირითადად თავის უკვე გაკოტრებულ მიკროსაფინანსოებს ლობირებენ, რომ არის ბაზარზე პროცენტები აიწევა, საშინლება მოხდება, გაკოტრდება ხალხს სესხები ვეღარ, მაგრამ ეს ნამდვილად არ მოხდარა. არც რიკოს დღესდღეობით ყველაზე დაბალი პროცენტი, არც ხუებს პროცენტები ბაზარზე არ აწეულა. ანუ რეგულაციამ არ მოგცა ჩვენ ის დრამატული შედეგები, რომელსაც პროგნოზირებდნენ. ერთი დადებითი, რაც შეიძლება ამ ყველაფერში გამოყოთ და ბევრჯერ აღვნიშნავთ ამ სტუდიაში, ეს იყო საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციების დაინტერესება ამ ბაზრით და ის სურვილი, რომ მათ უკვე
მოწესრიგებულ საკანონმდებლო ბაზაში გარკვეული თქვა თანადაფინანსებები ან ინვესტიციები გააკეთონ. ამ ხრივ თქვენი ინტერესი, თქვენი ხედვა რას უყურებს, რამდენად ელოდებით რომ კიდევ იქნება მეტი აქტიური საერთაშორისო საფინანსო კომპანია თქვა ამ ბაზრით თქვა ათვისებით დაინტერესებული. დღესდღეობით იმ გამართულ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში, რომლებიც ნორმალურად მუშაობენ, სწორი ბიზნეს მოდელები აქვთ, სწორი კაპიტალი აქვთ, რეიტინგი აქვთ, მათ დაფინანსების არანაირი პრობლემა არ გააჩნიათ. დღეს გააჩნიათ პრობლემა იმ კომპანიებს, რომლებიც ძველად ოპერირებდნენ როგორც მიკროსაფინანსოები, ჰქონდათ დაუშვათ გარკვეული NGO-ების მიმართ დაფინანსება შეღავათიანი და ჰქონდათ ონლაინ სესხების მოდელი. მათ სწორად ესეთი კომპანიები დღეს გახდნენ ზარალიანი, იმიტომ რომ იძულებული გახდნენ გადასულიყვნენ იმ სწორ მოდელზე, რომელიც უნდა ქონოდათ. დღესდღეობით დაფინანსების პრობლემა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში ნამდვილად არ არის, ეს ძალიან მარტივად ხდება. პარალელურად რეიტინგის თემას რო დაუბრუნდეთ, სარეიტინგო კომპანიები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები საკმაოდ კარგ რეიტინგს აძლევენ და ეს რა თქმა უნდა მათ დაფინანსების წყაროებს ზრდის. ორი კითხვა ჩვენი საუბრის ბოლოსკენ პრინციპში რიკოსთან არის კავშირში IT და ტექნოლოგიური კომპანიები. თქვენ როგორც კომპანიის ხელმძღვანელს როგორ მიგაჩნიათ რამდენად შედიან ნელ-ნელა ტექნოლოგიური კომპანიები კონკურენციაში ფინანსურ კომპანიებთან და თავად რა ნაბიჯებს დგავთ გაციფრულებისკენ, როგორც კომპანია Rico International. ნებისმიერი ორგანიზაცია, რაც არ უნდა დიდი იყოს და მომგებიანი, მე ვფიქრობ, რომ მათი ნომერ პირველი პრობლემა არის ადაპტირება ცვლილებასთან. ეს ნამდვილად ცვლილება არის, IT კომპანიები უკვე დღეს არიან, ხვალ ისინი აუცილებლად ჩვენი კონკურენტები გახდებიან და ჩვენ უნდა ვიყოთ ამისთვის მზად. ჩვენ აქტიურად გადავედით ონლაინ გადახდების სისტემაში, ანუ კონკრეტულად თუ კლიენტი შემოდის კომპანიაში, შეუძლია უკვე ონლაინ ბოქსებით გადაიხადოს. ეხლა მუშაობთ ავტომატურ exchange-ზე, რომელიც ეროვნულმა ძალიან კარგი კანონმდებლობა მიიღო სავალუტო ოპერაციებისთვის. ასევე გვაქვს development-ის soft-ის, რომელიც ელექტრონულ ფულად გზავნილებს შევთავაზებთ. ჯერჯერობით ვიკავებთ თავს მონიტორინგის კუთხის გამო ელექტრონულ საფუძვლებზე, მაგრამ ეს ნამდვილად მომავალია და ყველა კომპანიამ ძალიან ყურადღებით უნდა ადევნოს ამას თვალი. და ბოლოს ბაზარზე კიდევ ერთი ცვლილება რაც დაფიქსირდა, უკავშირდება კრისტალის მიერ ფინკას შეძენას, იგულისხმება მის ტრანსფორმაციას ფაქტიურად კომერციულ ბანკად. ჩემი კითხვა, ლაშა თქვენთან დაკავშირებით უკავშირდება შემდეგ. ყველა პარამეტრით თქვენი ფინანსური პორტფელი და სიჯანსაღი იძლეოდა იმის საშუალებას, რომ მრავალი წლის წინ შეგეძლოთ კომერციულ ბანკად ტრანსფორმირებულიყავით ყოველგვარი იმ ბაზისური მოთხოვნების დაკმაყოფილებით გულისხმობ, რაც ეროვნულ ბანკს ჰქონდა, შემდეგ განაახლა კანონმდებლობა, აწია სხვადასხვა მოთხოვნები და ამდაგვარი. გაქვთ თუ არა ანალოგიური გეგმაში, თუ რიკო აგრძელებს თავისი გეგმით 2020 წელს და შემდგომ წლებში და რაშია ეს გეგმა? ძალიან მოკლედ. ეს კითხვა ჩემთვის ძალიან ბევრჯერ დაუსვიათ, საერთაშორისო დაუსვიათ ძალიან ბევრ დიდ საერთაშორისო ორგანიზაციებს. მე აღარ დავასახელებ მათ სახელებს, რატომ არ ხდება რიკო ბანკი. სწორედ ჩემი პასუხის მერე ყოველთვის შემდეგ გაგებით ეკითხებოდნენ და მეუბნებოდნენ, ყოველთვის სწორი გადაწყვეტილება არის. რიკო აწესებს სტანდარტს მიკროსაფინანსო ბაზარზე. ჩვენი პოზიციები დაუშვათ კურსებით, სასხესო პროცენტებით მე მიმაჩნია ძალიან მნიშვნელოვანი არის მიკროსაფინანსო ბაზარზე იყოს ძლიერი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, რომელიც შექმნის სტანდარტს, იმ სტანდარტს, ეთიკის სტანდარტს, საპროცენტო განაკვეთების სტანდარტს და იმ მუშაობის სტანდარტს, რომელიც დღესდღეობით ბაზარზე იქნება. თუ ჩვენ ყველა მიკროსაფინანსო ორგანიზაციას გადაკეთდება შემდეგ ბანკებში, ეს სექტორი ნამდვილად შესუსტდება. ეს სექტორი ძალიან მნიშვნელოვანია, მე მინდა დავრჩე იმ ნიშაში, სადაც ძალიან ძლიერი ვარ და გამომდინარე იქიდან, რომ ასეთ დიდი მოთამაშეები, როგორც TBC ბანკია და საქართველოს ბანკი, მირჩევნია ჩემ სექტორში ვიყო ნომერი პირველი, ვიდრე ვიყო რომელიღაც ბოლოში. ლაშა ნიკოლაიშვილი, რიკო კრედიტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, მადლობა მასტუმრობისთვის. სულ რამდენიმე წუთში
ძალიან საინტერესო ინტერვიუს ნახავთ უკვე BMG-ს ვებგვერდზე და დარწმუნებული ვარ, ჩვენი სააგენტოს რედაქტორები კიდევ ბევრ სიახლეებს გამოაცხობენ თვითონ ვებგვერდიდან გამომდინარე. ლაშას მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენ კი საქმიანობის მაყურებლებს უკვე სხვა ამბებს ვთავაზობთ. განათლების სამინისტრო მიმდინარე წელს ახალი სკოლის მოდელ საფართოებს პროექტი ჯამურად 300-მდე სკოლას მოიცავს, სადაც 96,000 მოსწავლე და 8,000 მასწავლებელი ჩაერთვება. სამინისტროს გეგმებზე და ხედვებზე უფრო ცვლად ბექა ბაციკაძე, თათია ჩაფიჩაძე, ეკად გებუაძესთან განათლების მინისტრის მოადგილესთან ისაუბრებენ. ქართული პროდუქციის ექსპორტი იზრდება 2020 წლის იანვარში 2019 წლის იანვართან შედარებით ზრდა 10%-ია, საერთო ჯამში კი ექსპორტმა 262,200,000 დოლარი შეადგინა. ეკონომიკის მინისტრი საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის შეფასებით კმაყოფილია ნათია ტურნავას განცხადებით მაღალი ეკონომიკური ზრდის გარდა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ხაზგასმით აღნიშნა ის დიდი მიღწევა, რომელიც საგარეო სავაჭრო ბალანსის გაუმჯობესებას ეხება. არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციით მაღალი რანგის საათათბირო ორგანო შეიქმნა და მინისტრის მოადგილეებით დაკომპლექტდა. საბჭოს საქმიანობაში მონაწილეობას მიიღებენ საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები, საერთაშორისო ორგანიზაციები და დაინტერესებული მუნიციპალური ორგანოები. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი ამბობს, რომ ბიზნესის სხვადასხვა სექტორში არსებულ გამოწვევებს ასოციაცია რეაგირების გარეშე არ დატოვებს. მთავრობამ საგზაო უსაფრთხოების ეროვნული სტრატეგიის 2020 წლის სამოქმედო გეგმა დაამტკიცა, რომლის მიხედვითაც მძღოლთა კომპეტენტურობის ასამაღლებელი ცენტრი აშენდება, პროექტზე 14 მილიონი ლარი დაიხარჯება. კომპანია Philip Morris საქართველოს უკვე ზედიზედ მეორედ ოფიციალურად მიენიჭა 2020 წლის საუკეთესო დამსაქმებლის წოდება, რომელიც მას ადამიანური რესურსების სფეროს სერტიფიცირების გლობალური და პრესტიჟული ორგანიზაციის The Employers ინსტიტუტის მიერ გადაეცა თანამშრომლობისთვის შესანიშნავი პირობების შექმნისათვის. 13 და 14 თებერვალს PSP-მ კომპანია აჩუქეს ფარგლებს სასაჩუქრე კოსმეტიკურ ნაკრებზე მომხმარებელს მთელი საქართველოს მასშტაბით 40%-იანი ფასდაკლებას თავაზობს. სუპერმარკეტის სმარტი რეგიონულ განვითარებას განაგრძობს და ზუგდიდში აღმაშენებლის ქუჩა 89-ში მდებარე ვისოლის ავტოგასამართ სადგურზე ახალ სუპერმარკეტს ხსნის. ილამშვიდობის კოსმოს ქართული თემატიკით შექმნილი ჩანთები ჰონკონგის საერთაშორისო გამოფენაზე 10 საუკეთესო ჩანთას შორის მოხვდა. ეს არის ქართული ხელნაკეთი აქსესუარების ბრენდი, რომელიც 2 წელზე მეტი უკვე საზღვრებს გაცდა და თავის სახელს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში აქტიურად იმკვიდრებს. მეტი დეტალის გასარკვევად სალომე ჭიპაშვილი კოსმოს სტუმრობდა. ოთხი წელიწადი და 6 თვე გავიდა უკვე, მას შემდეგ რაც კოსმოს პირველი ნივთი გამოჩნდა ბაზარზე. 2015 წლის აგვისტოს თვეში იყო ეს, აგვისტოს მიწურულს მე და ჩემმა დეიდაშვილმა გართობის მიზნით გავაკეთეთ პირველი ყალსაბამი. გამოიწვია ძალიან დიდი მოწონება და ამის შემდეგ გადავწყვიტეთ, მოდით რატომაც არა, გავაკეთეთ რამოდენიმე და შევქმნათ Facebook გვერდი. დაახლოებით 5 ლარის მასალა ვიყიდეთ, ეს იყო ყალსაბამისთვის თოკები და რაღაცა მასალა ძალიან წვრილმანი, ელემენტარული, რომლითაც დაიწყო ყველაფერი. ნელა-ნელა დავაგროვეთ კაპიტალი. დაახლოებით 9 წლის განმავლობაში ჩვენი თანხა რაც დაგროვდა, გადავწყვიტეთ, რომ ამითი უნდა გაგვახსნა პირველი მაღაზია. მთელი ჩვენი ენერგია და რესურსი ჩავდეთ იმაში, რომ შეგვექმნა ძალიან ძლიერი გუნდი, მოტივირებული, რომელიც შექმნიდა კარგ პროდუქციას, მაღალი ხარისხის ქართულ პროდუქტს და ასევე მაღალი ხარისხის სერვისს. 2 ადამიანი დაიწყო და დღეს უკვე 32 ადამიანი ვარ. მომხმარებლის მოთხოვნიდან გამომდინარე, ჩვენი პროდუქციაც მრავალფეროვანი გახდა. გვაქვს ხეის საყურეები, ასევე გვაქვს ჩანთები, ტყავის აქსესუარები და შემდეგ უკვე 30-ზე მეტი დასახელების პროდუქციას იცვლის კოსმო დღეს და საქართველოში ყველაზე მრავალფეროვანი ხელნაკეთი აქსესუარების კომპანია ვართ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გათვლილი ვართ საშუალო სეგმენტზე და გვინდა რომ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს ყველასთვის, აქსესუარების ხაზი, სამკაულები, ყალსაბამები და ასე შემდეგ მერყეობს ფასი 3 ლარიდან მაქსიმუმი 30-40 ლარის ფარგლებში, თუმცა მეორე ხაზი, რომელიც თქვით, რომ გვაქვს ჩანთების ხაზი, საფულეები და
ამის შემდეგ მათი ფასი იწყება 75 ლარიდან და დაახლოებით 300 ლარამდე ფარგლებში მერყეობს. 2 წლის წინ დავამატეთ ასეთი გამორჩეული ხაზი, ჩანთების ხაზი, რომელიც იქმნება ქართული თემატიკით, ეს არის ძველი ქართული ანბანის თემატიკით შექმნილი ჩანთები, დონი და თანი, ესეთი დასახელების ჩანთები გვაქვს. ასევე გვაქვს თამარ მეფის გვირგვინის ორნამენტებით შექმნილი ჩანთა. ჩვენი ჩანთები იყო ჰონკონგში საერთაშორისო გამოფენაზე და სწორედ დონი იყო ერთ-ერთი, რომელმაც მოიპოვა აღიარება საუკეთესო 10 ჩანთაში მოხვდა და ჩვენი ქართული კაკალის ჯიში არის ძალიან უნიკალური და მანაც დაიმსახურა დიდი მოწონება და ისიც იყო ერთ-ერთი 10 საუკეთესო ჩანთას შორის. შემდეგ ვიყავით გერმანიაში, მიგვიწვიეს ერთ-ერთ მაღაზიაში იმართებოდა ქართული პროდუქციის პრეზენტაცია და მას შემდეგ უკვე თანამშრომლობთ მათთანაც და ვაგზავნით ხოლმე ჩვენს ტყავის აქსესუარებს, ჩანთებს, საფულებს და ასე შემდეგ. ასევე რუსეთში გაგვაქვს უკვე ჩანთები, რუსეთი დაინტერესდა და გვუკვეთავენ ხოლმე ჩვენი ჩანთების კოლექციას. ახლა მიმდინარეობს უკრაინასთან მოლაპარაკებები და ამის გარდა ონლაინ სივრცეში ვიყიდებით ამერიკაში და ყოველდღიურად იზრდება გაყიდვები. სამომავლო გეგმებში შედის ის, რომ უფრო ფართო მასშტაბით ვიყოთ წარმოდგენილი საზღვარგარეთ, ეს რომელი ქვეყანა იქნება ჯერ არ ვიცით, თუმცა რამოდენიმე მოლაპარაკების ეტაპზე არის. წარმატებები კოსმოს ჩვენ ვაგრძელებთ საქმიანი დილას განათლების სამინისტრო მიმდინარე წელს ახალი სკოლის მოდელს აფართოებს პროექტი ჯამურად 300-მდე სკოლას მოიცავს სადაც 96000 მოსწავლე და 8000 მასწავლებელი ჩაერთვება ამ დროისათვის პროექტის ფარგლებში სკოლებისთვის 3474 ლეპტოპი 522 პროექტორი და 77 დამტენი კარადაა გადაცემული ახალი სკოლის მოდელის დანერგვა სამინისტრომ გასულ წელს დაიწყო 2019 წელს მასში 165 სკოლის 3400 მოსწავლე და 3096 მასწავლებელი იყო ჩართული. რა პრობლემები გამოიკვეთა პროექტის მიმდინარეობისას და როგორ გეგმავს უწყება მის დახვეწა სამინისტროს გეგმებზე ministris მოადგილე ეკატერინე დგებუაძე ისაუბრებს, რომელიც სტუდიაში გვერდება და ჩვენთან ერთად არის სტატია ჩაფუჩაძე დილომშვიდობის მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დილომშვიდობისა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სასკოლო სასწავლო გეგმის განვითარება და დანერგვა, სკოლის მართვის ეფექტიანი მიდგომების განვითარება და ციფრული ტექნოლოგიების ინტეგრირება სწავლა-სწავლების პროცესში. ეს არის ის სამი ძირითადი მიმართულება, რასაც ახალი სკოლის მოდელი ითვალისწინებს და რომელიც განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმის ნაწილია. პროგრამა როგორც უკვე აღინიშნა 2019 წელს დაიწყო 2021 სასწავლო წლიდან კი განხორციელების ახალ ეტაპზე გადადის, რომელიც უკვე 24 წლისთვის საქართველოს მასშტაბით ყველა საჯარო სკოლაში უნდა გავრცელდეს. მინისტრის მოადგილის განცხადებით, ექსპერტების ჩართულობით მუდმივად ხდება დანერგვის პროცესის, მისი ძლიერი და სუსტი მხარეების გაანალიზება, პროექტის იმპლემენტაციისთვის საჭირო რესურსებისა და მეთოდოლოგიების დახვეწა. რაზეა საუბარი უფრო ცლად, როგორც უკვე ბექამ დაანონსა სტუმართან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. ეკად გებუაძე, მინისტრის მოადგილე იმყოფება ჩვენთან და დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და იმისთვის, რომ ვსტუმრობთ საქმიან დილაში. მე ვეცადე, რომ მოკლედ განგვემარტა, რას ითვალისწინებთ ზოგადად ახალი სკოლის მოდელი, მაგრამ საინტერესოა თქვენი მოსაზრებაც, რა არის, რას უნერგავთ სკოლებში და რას აკეთებს ამისთვის სამინისტრო. პირველ რიგში მოგესალმებით, დაგეთანხმებით, რომ ძალიან სწორედ განმარტეთ. რას გულისხმობს ახალი სკოლის მოდელი, კიდევ უფრო გასაგები რო იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, ეს არის პროცესი, როდესაც განათლების სამინისტრო უბრალოდ ეხმარება სკოლას იმისთვის, რომ განავითაროს სასკოლო სასწავლო გეგმა და რას გულისხმობს სასკოლო სასწავლო გეგმა, მოგეხსენებათ არსებობს ეროვნული სასწავლო გეგმა, რომელზე დაფუძნებითაც სკოლა ინდივიდუალურად ქმნის სასკოლო სასწავლო გეგმას. წლების განმავლობაში გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ყველა სკოლას, ფაქტიურად ყველა სკოლას გააჩნდა იდენტური სასკოლო სასწავლო გეგმა და ეს ადამიანები და ეს სისტემა ერთმანეთს უზიარებდა სასკოლო სასწავლო გეგმას. ეს არის დოკუმენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ინდივიდუალურად არსებობდეს ყველა სკოლაში და სწორედ ჩვენი პროექტის მიზანი არის დავეხმაროთ სკოლას იმაში, რომ 2083 სკოლას ჰქონდეს თავისი საკუთარი ინდივიდუალური სასკოლო სასწავლო გეგმა. და კიდევ უფრო დეტალურად რომ ავხსნათ, ეს არის პროცესი, სადაც სკოლა თვითონ ზის, ფიქრობს იმაზე, თუ როგორი სასწავლო პროცესი ჭირდება მის სკოლას, რა არის პრიორიტეტი მისი სკოლისთვის, რა არის მნიშვნელოვანი ღონისძიებები, აქტივობები, სასწავლო პროცესები, ტექნოლოგია, რესურსები გამოყენებული იმისთვის, რომ სასწავლო პროცესი იყოს ეფექტიანი. ანუ უფრო მეტ თავისუფლებას აძლევთ სკოლებს, უფრო მეტი განვითარების საშუალებას და ერთნაირად ყველაში სტანდარტული სწავლების პროცესი აღარ იქნება.
ეს არის თავარი ვინ იმუშავებს ამ ყველაფერზე და ვინ დააკომპლექტო, ვინ განსაზღვრავს, რამდენად კვალიფიციური და კომპეტენტური ადამიანებისგან არის შემდგარი ის ჯგუფები, ვინც ამაზე მუშაობს. ჩვენ როგორც აღნიშნეთ, უკვე ერთი წელია მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული პილოტირება ამ პროგრამის. ჩვენ ეტაპობრივად გავდივართ ძალიან მნიშვნელოვან გზას, რადგან სწორედ დაკვირვება და მუშაობა ხდება არა სამინისტროში, არამედ უკვე უფრო ველზე, გაკვეთილზე, სკოლაში მასწავლებელთან ერთად, როდესაც ექსპერტები ზიან და თვითონ უშუალოდ საგაკვეთილო პროცესსაც აკვირდებიან მოსწავლეების ინტერესებსაც და საჭიროებებსაც და სწორედ მიზანი არის ის, რომ თითოეულ მოსწავლის შესაძლებლობაზე, ინტერესებზე, პროგრამაზე, იმ ეროვნული სასწავლო გეგმის მიღწევასთან მიმართებაში რა გზა გაიაროს მასწავლებელმა მოსწავლესთან ერთად. და სწორედ ამ პროცესში იხვეწება კიდევ უფრო მეტად მეთოდოლოგია, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ თითოეულ სკოლას, თითოეულ მასწავლებელს და იკვეთება ის, რომ ძალიან საინტერესო შედეგები გვაქვს, ეტაპობრივად მიმდინარეობს დაკვირვება, ანალიზი, კვლევა, რა თქმა უნდა, უკან ბრუნდებით და ამის გადამუშავება ხდება მეთოდოლოგიაში, მაგალითად თუ არსებობდა გარკვეული ფორმები, რომელსაც ვთავაზობდით ჩვენ სკოლებს და მასწავლებლები ამ ფორმების დახმარებით ავსებდნენ და იმზადებოდნენ გაკვეთილისთვის, დღეს ის ფორმა ისევ იცვლება და უფრო მეტად იხვეწება. ეს არის ჯანსაღი პროცესი, როდესაც სისტემა სკოლასთან, მასწავლებელთან ერთად ანვითარებს პროცესს. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ თვითონ სასკოლო კულტურა შეიცვალოს, რაც ასევე მნიშვნელოვანია და 21 საუკუნის ამ გამოწვევებს უპასუხოთ, რის წინაშეც დღეს სისტემა დგას. ასევე თქვენ ახსენეთ ის ტექნოლოგიები და ვფიქრობთ, რომ არა მარტო ტექნიკის შეტანა არის ღირებული და მნიშვნელოვანი სასკოლო ცხოვრებაში, არამედ მისი გამოყენება. მოგეხსენება წლებია უკვე განათლების სამინისტრო ძალიან დიდ ფინანსებს ხარჯავს იმისთვის, რომ პირველ კლასელებმა მიიღონ კომპიუტერი. თუმცა აქამდე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ კომპიუტერს არ ქონია შესაბამისი დატვირთვა და დღეს მუშაობთ ასევე იმაზე, რომ ელექტრონული საგანმანათლებლო პროგრამები შეიქმნას და ეს პროგრამები იქცეს ყოველდღიურ სასკოლო ცხოვრების ნაწილად. ამისთვის აუცილებელია, რომ თავად პედაგოგებმაც იცოდნენ მისი გამოყენება აქტიურად და თვითონაც იყვნენ ჩართულები, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში თავად პედაგოგების კვალიფიკაციაც არ არის ხოლმე საკმარისი. კარგია, რომ რაღაც ჯგუფები იქმნება, რაღაცები მუშაობენ, მაგრამ თავარი პრობლემა რამდენად მიგაჩნიათ, რომ პედაგოგების გაუმჯობესება ყველაზე მნიშვნელოვანი არის, თუ სკოლაში არ არის შესაბამისად მომზადებული, მოტივირებული მასწავლებელი, წარმოუდგენელია იმ შედეგებზე ვილაპარაკოთ, რისი მოლოდინის დღეს განათლების სამინისტროს აქვს. შესაბამისად, მე ვახსენებ პირველკლასელთა კომპიუტერები პარალელურად თქვენ თქვით, რომ მასწავლებლების თითოეულ კლასისთვის შევიდა თითო კომპიუტერი პროექტორი და სწორედ ეს ემსახურება იმას, რომ პარალელურად მასწავლებელი მოვამზადო და მზადდება არსებული პროგრამის ფარგლებში, როგორ გამოიყენოს და დაგეგმოს ელექტრონული რესურსების გამოყენებით საგაკვეთილო პროცესი და სასკოლო ცხოვრება. ამისთვის ასევე იქმნება ელექტრონული პროგრამები განათლების სამინისტროს მხარდაჭერით, სადაც UNICEF-ია ჩართული, თვითონ Microsoft-ის ოფისი არის ჩართული და ჩვენ ასე ვთქვათ, არა მარტო ინდივიდუალური თუ სასწავლო გეგმაზე ვმუშაობთ, არამედ გვინდა რომ მთლიანად დავინახოთ სასკოლო ცხოვრება და ის ყველა ღირებული პროექტი თუ პროგრამა თუ პროცესი, რაც არის მნიშვნელოვანი სკოლის. ჩვენაც წინა წელს პილოტირებამ რა იყო მთავარი ხარვეს და დღესდღეობით რის დახვეწაზე მიდიხართ და მე სამიზნე შედეგებზეც ვისაუბრებთ. უნდა ითქვას, რომ თვითონ პროცესი ვერ ვიტყვით, რომ თანაბრად ყველა სკოლაში ერთნაირად მიმდინარეობდა. რა თქმა უნდა, იყო განსხვავებული მიდგომები, მაგრამ აუცილებლად უნდა აღვნიშნო და მადლობა გადაუხადო ყველა იმ დირექტორს, რომელმაც აი ესე კარი გააღო, მზად არის იმისთვის და ჩართულია პროცესში, რომ ეს სასწავლო პროცესი უკეთესობისკენ შეიცვალოს მის სკოლაში და ეს კულტურა კიდევ უფრო მეტად განვითარდეს, მაგრამ არის სამწუხაროდ სკოლები, რომელიც მზაობაც ესე ვთქვათ, ნაკლებად არის მზად იმისთვის, რომ ეს სიახლეები მიიღოს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ახლა დავიწყეთ და მუშაობთ და ვამუშავებთ, ასე ვთქვათ, ახალ სატრენინგო მოდულებს, ეს არის საგნობრივი მიმართულებით, იმიტომ რომ დღეს აქამდე რასაც ატარებდა მასწავლებელთა პროფესიული ცენტრი, ეს იყო ასე ვთქვათ, სატრენინგო მოდულები, რომელიც წინათაობის ეროვნულ სასწავლო გეგმაზე იყო დაფუძნებული
განხორციელებული, თუმცა ეხლა უკვე საგნობრივი ექსპერტები, როგორც ანუ კურიკულუმის და სატრენინგო კურსის ექსპერტები ერთად ზიან და სწორედ ახალ მოდელთან მიმართებაში, მესამე თაობის ეროვნულ სასწავლო გეგმასთან მიმართებაში უკვე მუშავდება ახალი სატრენინგო მოდულები, იმიტომ რომ ძალიან რთულია, როდესაც ის მასწავლებელთა სახლი განახორციელებს სხვა კომპანიებსაც, გარეშე კომპანიებსაც ამაზეც მუშაობთ, ესეც არის ჩვენი ინტერესი, რომ მარტო მასწავლებლის სახლმა არ იყოს ერთადერთი პროვაიდერი, ასე ვთქვათ, მასწავლებლის სახლი, თუმცა ჯერ ვართ იმ პროცესში, როდესაც ხდება განახლება ამ სწორედ სატრენინგო მოდულების. და რატომ მინდა ამაზე ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ თუ მასწავლებლის მომზადებას ვიწყებთ, ჩვენი გამოცდილება არის ესეთი, რა თქმა უნდა, ყველა მასწავლებელს ეს არ ეხება, ვამზადებთ მასწავლებელს, მაგრამ როდესაც ის მიდის გაკვეთილზე და სკოლაში, მას უჭირს მიღებული ცოდნის უკვე ველზე განხორციელება, გადატანა, დაგეგმა და იმ სიახლეების შეტანა. ამიტომ სწორედ ახალი სკოლის მოდელი ეხმარება ასევე მიღებულ ცოდნას, როდესაც ტრენინგის სახით მიიღებს მასწავლებელი, უკვე საგაკვეთილო პროცესში, სკოლის სივრცეში ექსპერტები დაეხმარონ იმ მიღებული ცოდნის უკვე საქმიანობაში გადატანაში ეხმარება. და ასევე ურჩევს, დავალებას აძლევს, შემდეგ მიდის, ერთად განიხილავენ, ანუ კეთებით სწავლებაზე გადავდივართ, ამის თქმა მინდა, იმიტომ რომ აქამდე მიღებულმა პრაქტიკამ აჩვენა ის, რომ როდესაც ტრენინგზე მიღებულ ცოდნას შესაბამისი ხარისხით ვერ ასახავს საგაკვეთილო პროცესზე. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი, ანუ მენტორის გნებავთ, ნებისმიერი სიტყვა შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომელიც უკვე სკოლაშივე უწევს რეკომენდაციას და ეხმარება დანერგვაში, ეს არის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი ამ პროექტის. მიზანი რა გაქვთ და რამდენ წლიან პერიოდში უყურებთ, რომ შეიძლება უკეთესებისკენ შეიცვალოს ზოგადად საგანმანათლებლო სისტემაში პროცესები, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში ბევრი მინისტრი შეიცვალა, ბევრი მოადგილეები, ბევრი რეფორმა განხორციელდა, მაგრამ დაფინანსებაც გაიზარდა მათ შორის, მაგრამ შედეგები არ იცვლება პიზას და სხვადასხვა თუნდაც ადგილობრივი კვლევებით ვამბობთ, რომ არა თუ უმჯობესდება ხარისხი, არამედ უარესდება კიდევაც. რა არის სამიზნე მაჩვენებელი რა პერიოდში და თქვენ რა მიგაჩნიათ მთავარი გამოწვევა დღეს სკოლებისთვის რა? ნახეთ, ჩვენ ვთქვით, რომ არ ვიძახით, რომ ჩვენ 2093 სკოლაში ერთდროულად რეფორმას მოვახდენთ, იმიტომ რომ ეს გზაც გავიარეთ, ეს გამოცდილებაც აქვს განათლების სამინისტროს და ამიტომ ღირებული არის ის, რომ ეტაპობრივად შევდივართ სკოლებში და ნელ-ნელა გვინდა მოვიცვათ, ეს არის 2024 წელი, როდესაც ვიძახით, რომ ჩვენ ყველა სკოლაში შევალთ, როგორც ტექნოლოგიებით, ასევე მეთოდოლოგიის გამოყენებით და გარდა ამისა, მე ვახსენე სასკოლო კულტურა და ამას ემატება კიდევ სხვა მრავალი კომპონენტები, როგორიც არის მაგალითად არაფორმალური განათლება, როგორც არის სპორტული აქტივობები, მნიშვნელოვანი ხდება უცხო ენის სწავლება და კიდევ უფრო მეტად ეხლა უნდა მოვახდინოთ გადახედვა ინგლისური ენის სწავლების და ამ ქვეყანას როგორი ინგლისურის მცოდნე, უცხო ენის, არა მარტო ინგლისურის, ნებისმიერი უცხო ენის მცოდნე მოქალაქე გვჭირდება. ჩვენ ეხლა დავიწყეთ ამ პროექტის ფარგლებში კომპლექსურად ყურება. ამიტომ ძალიან რთულია, როდესაც ანვითარებ ინფრასტრუქტურას, როდესაც ანვითარებ მეთოდოლოგიას და როდესაც ვსაუბრობთ მასწავლებლის კომპეტენციაზე, ძალიან რთულია მოიცვა 50,000 მასწავლებელი ერთდროულად გადაამზადო და თქვა, რომ მე ყველა მასწავლებელს მოვამზადებ. ამ პროექტის ფარგლებში მე ვიძახით, მე ნაბიჯ ვივლი, ნელ-ნელა მოვამზადებ, მაგრამ პროცესში დავაკვირდები, არ დავტოვებ ბოლომდე, სანამ კეთებით სწავლებით არ ისწავლის. აი ამ ასე ვთქვათ, არ გამართავს სასკოლო ცხოვრებას და საკლასო ასე ვთქვათ, გეგმას არ შეიმუშავეს და ეს იქნება მოსწავლის საუკეთესო ინტერესები არ იქნება გათვალისწინებული, ჩვენ მას არ დავტოვებთ მარტო. ამიტომ გვირჩევნია, რომ ნელ-ნელა მოვიცვათ ყველა სკოლა, ვიყოთ ჩართული და ვხედავდეთ ყველა სკოლას, არსებობს პლატფორმა ელექტრონული, სადაც ყველა მასწავლებელი თავის საკუთარ გამოცდილებას, თავის შექმნილ მეთოდოლოგიასაც კი ატვირთავს და ყველა მასწავლებელს ექნება საქართველოს მასშტაბით შესაძლებლობა, რომ გადახედოს, გამოიყენოს ის მეთოდოლოგია, რომელსაც თითოეული მასწავლებელი იყენებს.
გექნებათ მასწავლებლების მხრიდანაც, სკოლების მხრიდანაც და რეალურად ერთობლივად რაღაცა გზა მოინახება იმისთვის, რომ მდგომარეობა გაუმჯობესდეს. ეს ბოლოს მინდა ვკითხოთ, საპენსიო სექტორის რამდენმა პედაგოგმა დატოვა დღეისათვის სკოლა და რამდენი ახალი პედაგოგი შევიდა, ახალი სისხლი, ასე ვთქვათ, სკოლაში, როდესაც ესეც არის ჩვენი ახალი, ესეც არის ერთ-ერთი მიმართულება იმ ბევრ მიმართულებასთან ერთად, რომელსაც ვანვითარებთ. საპენსიო ასაკის დაახლოებით 8000-მა ადამიანმა დატოვა, თუმცა როგორც 12,000-მდე იყო სულ, თუ არ მეშლება რაოდენობა 10-დან 12,000-მდე დარეგისტრირებული. და რა თქმა უნდა მიზანი არის ის, რომ გაჯანსაღება მოხდეს და ახალი მასწავლებლები შევიდნენ სისტემაში, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საუნივერსიტეტო პროგრამები და ის პროგრამები, რომელსაც უნივერსიტეტები ახორციელებენ, ის მეთოდოლოგია ასევე პარალელურად ვიწყებთ უნივერსიტეტებთან საუბარს, იმიტომ რომ ის მეთოდოლოგია, რომელიც ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში ვითარდება, იყოს ასახული საუნივერსიტეტო პროგრამებზე. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, სტუმრობისთვის და სხვა დროსაც სიამოვნებით გიმასპინძლავთ. ეგად გებუაძე განათლების მინისტრის მოადგილე იყო ჩვენი დღევანდელი სტუმარი. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს და მის სტუმარს. 54-დან 8%-მდე სწორედ ამ დიაპაზონში შემცირდა და ეს შემცირება არის დადებითი მოვლენა ქართულ თაფლში ანტიბიოტიკების ნარჩენების მაჩვენებელი, ახალი კვლევის შედეგები, ქართული თაფლის საექსპორტო პოტენციალი და დღევანდელობა. ამ თემებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ ჩვენ სტუმრებთან. ირინა ლორთქიფანიძე, საქართველოს მეფუტკრეთა გაერთიანების თანათავმჯდომარე და ანა გემაზაშვილი, სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის უნებლობის დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე შემოგვერთებიან სტუდიაში რამდენიმე წუთში. კვლევებით თალფში ანტიბიოტიკების ნარჩენები 54-დან 8%-მდე შემცირდა. ასეთია ორგანიზაცია Mercy Corps-ის დასკვნა, კერძოდ სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ რიგის ლაბორატორიაში გაგზავნილი 99 ნიმუშიდან მხოლოდ 8%-ში აღმოჩნდა აკრძალული ანტიბიოტიკების ნარჩენები. აღნიშნული მიღწევა მნიშვნელოვანია როგორც თაფლის მომხმარებლების უფლებების კუთხით, ასევე ხელს შეუწყობს ქართული თაფლის ექსპორტს. საერთაშორისო რეგულაციებით ნათქვამია გავრცელებული ინფორმაციაში, ამასთან როგორც Mercy Corps-ში აცხადებენ, აუცილებელია რომ თაფლმა დააკმაყოფილოს გარკვეული სტანდარტები, სადაც ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს თაფლის უვნებლობა წარმოადგენს. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ შემდეგ სტუმრებთან ერთად. ირინა ლორთქიფანიძე, საქართველოს მეფუტკრეთა გაერთიანების თანათავმჯდომარე და თანადამფუძნებელი და ანა გემაზაშვილი, სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის უვნებლობის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე არიან საქმიანი სტუდიაში დილომშვიდობის მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მობრძანებისთვის. ხალბატონო ირინა, ყოველთვის როდესაც ჩვენც მათ შორის ამ სტუდიის პარკლებში და სხვა ფორმატებში საუბრობდით ქართულ თაფლზე, იყო ხოლმე საუბრები, რომ იქ არის ანტიბიოტიკები, გარკვეული უვნებლობის სტანდარტები, რომელიც ევროკავშირში მათ შორის ექსპორტისთვის არის დასაკმაყოფილებელი. რამე გვიყვანა შედეგებამდე, რომელიც არის 8% ანტიბიოტიკების შემცველობისა 99 ნიმუშიდან. დიახ, პირველესად მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მინდა ვისარგებლო დღევანდელი დღით და სრულიად საქართველოს მეფუტკრეებს მიულოცო ეს დიდი გამარჯვება, რომ ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც ყოველთვის აი ესე ვთქვათ, ყმადაღებული იყო ევროპასა თუ საქართველოში, თაფლი ანტიბიოტიკის შემცველია.
დაძლეული იქნა. იოლი არ იყო ამ სტერეოტიპის დანგრევა, ნამდვილად მეფუტკრე რომელიც წლების მანძილზე მოიხმარს ანტიბიოტიკს და ამ თვალსაზრისით ფიქრობს, რომ ის მხოლოდ ანტიბიოტიკით გადაარჩენს თავის დაავადებულ ფუტკრის ოჯახებს, ჩვენ მოვახერხეთ დაინგრა ეს სტერეოტიპი, როგორც აღნიშნე და დღესდღეობით ძალიან დიდი რაოდენობა მეფუტკრეებისა უკვე გადავიდა ბიოლოგიურ პრეპარატებზე, როგორიც არის მჟავმჟავასა და ჭიანჭველმჟავაზე დამზადებული, ასევე თიმულზე დამზადებული პრეპარატები და ნამდვილად ეს შედეგი, რომელიც რიგის ლაბორატორიამ, სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან და მეფუტკრეობის საქართველოს მეფუტკრეთა გაერთიანების ძილის ძალისხმევით შედეგზე გავიდა, მისასალმებელია. დაახლოებით აი თქვენ რამდენი წელი ამ სფეროში ხართ ჩართული? იცით რა, მე ცოტა შორიდან დავიწყებ. ჩვენ ოჯახს 300-ლიანი და მეტი გამოცდილება აქვს ფუტკრის მოლამოშენების, ჩემი წინაპრები ჯერ კიდევ ჭიათურის რაიონიდან მექოთნეები და მეფუტკრეები იყვნენ. შემდეგ მესხეთში ჩასახლებული იმერლები ვართ 44 წელში, ჩემი ბაბუა ბებია და შემდეგ იქაც გაგრძელდა ეს. აი, აქედან გამომდინარე, მინდა კითხვა დაგისვათ, თქვენ, მათ შორის თქვენი ოჯახი ამდენწლიანი, ასე ვთქვათ, თაფლის წარმოების ტრადიცია, ბევრი ოჯახია, ხო თქვა, ან საქართველოს ეს ტრადიცია იყო. რამდენად კარგად ვიცნობთ აქედან გამომდინარე მომხმარებლები, ასევე მეფუტკრეები, რომლებიც ჩართული არიან ზოგადად თავს როგორც პროდუქტს. იცით, თაფლის ჩვენ ძალიან გათამამებული ვართ საუკეთესო თაფლით, ქართული თაფლი ეს ნამდვილად უნიკალური პროდუქტია. ამდენად სინთეზი და პატიოსანი მეფუტკრეები ყოველთვის ცდილობენ ბუნებრივი ძველი პრეპარატები. მე მაგალითად ბაბუიდან და მამიდან ყოველთვის ვიცი, რომ ნაკლებ ანტიბიოტიკს მოიხმარდნენ. ისინი უფრო ბუნებრივ პრეპარატებს იყო მაშინაც ძალიან ბევრი, ესე იგი მინიშნება, რითი შეგვეძლო გვემკურნალა და როგორ მივიღოთ სუფთა თაფლი. და ნამდვილად შეიძლება მივიღოთ ნამდვილად კარგი ბიოლოგიურად სუფთა თაფლი, რაც არავითარ პრობლემას არ წარმოადგენს და ამდენად ჩვენს ქართულ ბაზარზედაც უფრო დიდად მოთხოვნადი იქნება და უცხოეთში რა თქმა უნდა ძირადღირებული და შემოსავლიანი თემაა ნამდვილად. ანუ თქვენი სურსათის ეროვნული სააგენტოს ჩართულობა ამ შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი ლაბორატორიული კვლევები, რომელიც კომპანიებისთვის, მეფუტკრეებისთვის კეთდება ხელმისაწვდომობა ამ კვლევების და შესაბამისად უკეთეს შედეგებზე გასვლა. ხო, აქედან გამომდინარე, თქვენ ჩართულობა რაში გამოიხატებოდა აი ამ კონკრეტულ შედეგამდე, რომელიც მივიდა ქართული თაფლი 8%-იანი შემცველი. მე ვთვლი, რომ ეს ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკის სწორი მიმართულებით მუშაობის შედეგია, იმიტომ რომ 2015 წლიდან სერიოზულად ჩავერთვით ამ მუშაობაში. 2015 წელს შევიდა ძალაში თაფლის შესახებ ტექნიკური რეგლამენტი, სადაც გაიწერა მოთხოვნები თაფლისადმი და რას უნდა აკმაყოფილებდეს ეს თაფლი. აქედან დაწყებული ჩვენ სახელმწიფო კონტროლის ფარგლებში ვმუშაობთ და ვიღებთ თაფლის ნიმუშებს და ვიკვლევთ სახელმწიფო კონტროლის ფარგლებში არა მხოლოდ ანტიბიოტიკებზე, არამედ ყველა იმ ნარჩენ პრეპარატების ნარჩენ ნივთიერებებზე, რომელიც ანორმირდება, ან აკრძალული, ან გარკვეულ ნორმების ფარგლებში უნდა იყოს. დაახლოებით 46 მაჩვენებელზე მოწმდება თაფლი, მოწმდება ლატვიის ერთ-ერთ რეფერენს ლაბორატორიაში, რომელსაც შესაბამისი ცენზია აქვს და ანუ უტყუარი შედეგებს ვიღებთ და აქედან გამომდინარე სურათი შევქმნით, ანუ ვიცით რა ხდება ჩვენს ქვეყანაში. კერძოდ თაფლთან მიმართებაში რა პრობლემები ქონდა თაფლში, ეს იყო ძირითადად ანტიბაქტერიული პრეპარატები, არა მხოლოდ ანტიბიოტიკები, რომელიც არ უნდა ყოფილიყო გამოყენებული და ამ ჩვენ ვცდილობდით, რომ ეს ინფორმაცია ურთიერთთანამშრომლობა, ინტერაქტიული ურთიერთობა ქონდა ბიზნესთან, მეფუტკრეთა ასოციაციასთან და სხვა წარმომადგენლებთან, ამ ინფორმაციის მუდმივი გაცვლა ხდებოდა და გამოწვევების მიწოდება ბიზნეს სექტორისთვის, რომ რა არის საჭირო იმისთვის, რომ აი ესეთი კარგი ღირებულების მქონე საკმაოდ ხარისხობრივი მაჩვენებლები ჩვენი თაფლი ძალიან კარგია და აი ეს უნებლობის მაჩვენებელი, რომელიც რაღაცატომ აკნინებდა მის მონაცემებს, რა უნდა გაკეთებულიყო ამისთვის თანამშრომლობის შედეგად, ჩვენი და ბიზნეს სექტორის შედეგად, თანამშრომლობის შედეგად, რომ მიგვიღო ეს შედეგი, რაც გვაქვს დღეს. ხელმისაწვდომობა რამდენად გაზრდილია მეფუტკრეებისთვის, რომ ლაბორატორიული კვლევები ჩაატარონ, ეს ანუ მათი სურვილის შესაბამისადაც ხდება, ხო, მათი შეუძლიათ რომ მოგმართონ. როგორია ხელმისაწვდომობა დღეს? თავიდან ცით ძალიან ეძვერადღირებული კვლევებია საკმაოდ, როდესაც ხდება საზღვარგარეთ ამის გაკეთება. ვინაიდან ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ არ იყო იმ პერიოდში 2015 წელს ის ლაბორატორია, რომელიც აკრედიტებული იყო ყველა მაჩვენებლის კვლევაში, რაც საკმარისი იყო იმისთვის, რომ ევროპისთვის მისაღები ყოფილიყო. ამიტომ ხდებოდა კვლევა სახელმწიფოს მიერ მხოლოდ, მაგრამ დღეს მინდა გითხრათ, ჩვენს ქვეყანაში არსებობს უკვე ლაბორატორია, ეს არის სოფლის
მეურნეობის, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორია, რომელსაც ათვისებული აქვს და აკრედიტებული აქვს ყველა მაჩვენებელზე ის მეთოდები, რაც მისაღებია ევროპისთვის და უკვე დაინტერესებულ მხარეს, მათ შორის ბიზნესაც შეუძლია განახორციელოს ეს კვლევა უკვე საქართველოში. დიახ, ამას ჩვენ წელს ვაკეთებთ პირველად საქართველოში, ჩვენს სახელმწიფო კონტროლის ფარგლებში, ჩვენს ლაბორატორიაში ამ თაფლის მაჩვენებლების კვლევას და კიდე მინდა დავამატო ის, რომ მნიშვნელოვანია ის, რომ ბიზნესი იყოს აქტიურად ამაში ჩართული. თავადაც გამოიჩინოთ განკეთილი ნება, ჩაერთონ ამ პროცესში. მინდა გითხრათ, რომ აი ამ ჩვენი კონტროლის შედეგებს ჩვენ რეპორტის სახით ყოველ წელს ვუგზავნებთ ევროკავშირს იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა აღიარებული ყოფილიყო როგორც ერთ-ერთი ექსპორტიორი ქვეყანა ევროკავშირისთვის. და ამას ჩვენ უკვე მივახციეთ. ანუ საქართველოს აღიარებულია და გახსნილია თაფლი, საქართველოს თაფლი ევროპის ხო, აქ არ არის საუბარი მხოლოდ იმ მეფუტკრეებზე ალბათ, ვისაც საექსპორტო მიზნები აქვს, ადგილობრივი ბაზრისთვის როცა იწარმოება თაფლი, მათაც შეუძლიათ რომ ლაბორატორიულები ჩაერთონ. ეხლა ჩვენ 13 ასოციაცია, ადგილობრივი ასოციაცია შედის ჩვენს გაერთიანებაში და ჩვენ მოვამზადეთ ესეთი სუბსიდირების სქემა, რომელსაც წარუდგენთ სულ მალე სამინისტროს თაფლის საბჭო ესეთი და ალბათ განხილვადი იქნება ეს მიუთითებს ჩვენ მოვითხოვთ რომ აი სუბსიდირებასთან დაკავშირებით 140,000 ლარს ვითხოვთ, რითაც გავზრდით მეფუტკრეების ინტერესს და აი შეღავათი იქნება ნამდვილად მეფუტკრეებისთვის სახელმწიფო დახმარება ფუტკრის ანალიზების ესე იგი ნიმუშებზე პასუხების დადებასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად მთლიანად ვეწევით პროპაგანდას რომ მთავრობასთან ყველა მიმართებაში რომ ჩვენ მივიღოთ რაღაც დახმარება თუ შარშან 2500 ტონა თაფლი გავიდა წელს ვფიქრობთ თუ ეს სუბსიდირება იქნება აუცილებლად 30 ტონამდე მეტ თაფლს გაიტანს ჩვენი მომხმარებელი. რაოდენობა თქვათ ერთი გამოწვევა რომელიც ეს უწყვეტობა და მნიშვნელოვანია თქვათ ევროპის ბაზრის ამ შემთხვევაში, მაგრამ ბრენდირების საკითხიც თემაა, როგორ ხდება ქართული თაფლის ბრენდირება დღეს და რა ტიპის ასე ვთქვათ ცნობიერება ჭირდება დღეს ფერმერებს, რომ მათ კარგად მოახდინონ პოზიციონირება არა მხოლოდ საექსპორტო ბაზრებისთვის, როგორც წეგან აღნიშნე, შიდა ბაზრისთვისაც საქართველოს. დიახ, ბრენდირების დროს აუცილებლად გათვალისწინებული უნდა იყოს ეტიკეტი, როგორია რისია თაფლი, რისი შემცველობა აქვს, აქვე უნდა იყოს დაცული, ესე იგი, ვადა, მთლიანად ხდება უმეტესად მინის ჭურჭელშია ჩამოსხმული თაფლი და მეტნაკლებად მეტალის ჭურჭელში, თუმცა ეს უფრო შეზღუდულია, ასევე არის თიხის ჭურჭელში ჩვენს კომპანიას აქვს საინტერესო ბრენდი. დიახ, თიხის ჭურჭელში ჩვენ ძველი თემა გავიმეორეთ, უძველესი 5500 წლიანი და ყველაფერი ზუსტად ისე მოვახდინეთ, როგორც ჩვენი წინაპრები აკეთებდნენ და ნამდვილად არ ვიცი და რამდენადაც ბრენდინგმა გაამართლა. თვითონ აი BP შვეიცარიის ეს BPN ჯორჯია შვეიცარიის სააგენტო, რომელიც ჩვენთან იმყოფება, თავის ბუკლეტებში და თავის საინფორმაციო თემაში მთლიანად ჩადო ჩვენი ქოთანი როგორც საუკეთესო ბრენდინგი და ალბათ კი უნდა მიეხედოს ბრენდინგს როგორც საყურადღებო ბაზარზე მნიშვნელოვან თემას. კი ბატონო, ერთი ნაწილი გაბატონებინა, როგორია დღეს ფერმერების ცნობიერება, ანუ რამდენად კარგად იციან მათ თანამედროვე, ასე ვთქვათ, მიდგომების შესახებ, რომელიც თაფლის წარმოებაში გამოიყენება, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ ექსპორტი გავზარდოთ და მოცულობები შევიჭროთ. სურვილი არ არის მარტო ყავდეს ფუტკარი, აუცილებელია ვიცოდეთ მისი მოვლა მოშენება. ეს განსაკუთრებით ეკუთვნის დამწყებ მეფუტკრეებს. მე ახლა ჩემს გარშემო ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელსაც სურვილი აქვს, მაგრამ თუ ჩვენ არ ვისწავლეთ, თუ ჩვენ არ გქონდა პრაქტიკა, ისე ნამდვილად ვერავის ურჩევ, რომ შეიძინოს ფუტკრის ოჯახები, რადგან ეს კოლაფსამდე მიგვიყვანს. საჭირო არის მაგალითად ჩვენმა გაერთიანებამ დღემდე არ არსებობდა არც ერთი პლატფორმა, ინტერნეტ პლატფორმა და ჩვენმა გაერთიანებამ ორი პლატფორმა, ესე იგი Honey of Georgia და Jara Honey, ეს პლატფორმა ასევე პატარა ინფორმაცია დებს. მე 2000 წელს ვიყავი ინგლისში და შევეცადე ჩემი პირადი მოხმარებისთვის წაღებული თაფლი ერთ-ერთ ცნობილ ძალიან დიდ მარკეტში სენსბურში და მე გემოვნები ეს ინტერესიც იყო ჩემი როგორც დარგი სპეციალისტის, მაგრამ პირველ რიგში მათ მომთხოვეს გვაჩვენეთ ინტერნეტ ვებგვერდი, როგორ გავეცნოთ რა თაფლია, რა ფუტკარია და აი მაშინ მივხვდი რომ ჩვენ ძალიან შორს ვიყავით. და ნუ მარტო ეს არ მიუთითებდა, ჩვენ ვიყავით როგორც კავკასიური ფუტკარი
არის ცნობილი რუსეთთან დამოკიდებულებაში და მართალია ამ ბრმა დეგუსტაციამ მაინც მოიგო ჩვენ აი ყველაზე კარგი თაფლი მანუკა თაფლია მიჩნეული თან მსოფლიოში ახალზელანდიური თაფლი მაგრამ ზოგიერთმა თქვა რომ ის თაფლია ზოგიერთმა თქვა რომ უკეთესია მაგრამ მათმა დამიდეს 70 კომპონენტიანი სერტიფიკატი თუ თქვენი თაფლი ამ კომპონენტებს დააკმაყოფილებს ჩვენ შეგვიძლია შემოვიტანოთ მაგრამ ეს ზღაპარი იყო მაშინ და ჩვენ ვცდილობთ ზუსტად ეხლა რომ ნაწილობრივ მაინც გავიდეთ ევროპის ბაზარზე 2019 წელს მსოფლიო მეფუტკრეობის საერთაშორისო კონგრესი ჩატარდა სადაც პირველად სოფლის მეურნეობის სამინისტროს დიდი ძალისხმევით მოხდა ქართული თაფლი გამოფენაზე და ჩვენ ზუსტად აი აქედან გავედით იაპონიაში კახეთის ტრადიციული მეფუტკრეობის მიერ წარმოებული თაფლი ნენე და თვითონ კანადაში ტორონტოში ძალიან დიდ ქსელში შევიდა ჩვენი თაფლი. წარმატებები ქართულ თაფლს მე ვფიქრობ ცნობიერების და განათლების ნაწილში მნიშვნელოვანია თავად კერძო სექტორმა აიღო საკუთარ ხელში ინიციატივა სხვადასხვა გაერთიანება მათ შორის თქვენ და მათ იზრუნონ განათლებაზე და მომზადებაზე მომავალი ფერმერებისა ანუ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჩართულობა თქვა ამ მიმართულებით დარგების კუთხით არის და ალბათ ამ თაფლის ნაწილშიც იქნება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მაინც უფრო კერძო სექტორი უნდა იყოს ამ შემთხვევაში წამყვანი, რომ საკუთარი დარგი უფრო კარგად განავითაროს. მადლობა ჩვენ სტუმრებს, ირინა ლორთქიფანიძე, საქართველოს მეფუტკრეთა გაერთიანების თანათავმჯდომარე და ანა გემაზაშვილი, სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის უნებლობის დეპარტამენტის ხელმძღვანელიც მოადგილე იყვნენ ჩვენთან ერთად. მათთან ერთად ვასრულებთ საქმიანი დილას და გემშვიდობებით. საქმის კურსის ეთერებში შეხვდებით დღის განმავლობაში. დროებით.